Morgen sammeln wir mit Rollers Natalie Dreakit, Vincinatlis, Sasato Sakrelche, da ikit, Gai Natalie, Mziani Rame, so wird sie drunter, Rustaveli. Mziani Rames, Gisurut Rollers, Rame, Rushele, Mziani, aus Paradoxiera. Მოკლედ ისეთი ღამე, სადაც სინათლე ახლავს ამას გონებრივი სიმშვიდე და ნეტარება. კვირა ხო ყოველთვის არის განსაკუთრებულად გამოყოფილი, თორე ისე მთელი კვირა და დღე, თვე და წელი ერთის არის და კვირა უფლის დღეც მეტად პირველად ამას უთმობთ ხოლმე და მის სიტყვას მიყვებით, ვსწავლობთ, რომ მეტად აგვარიდოს იმ მოსალოდნელ საფრთხეებს, ცოდვილი ბუნება რომ გვიმზადებს ცოდვილი გარემოს მეშვეობით და არ გინდათ ამას გვერდი აუაროთ, ამას წუთიერი თქვათ სიბძნისა და ფილოსოფიით ვერაფერს ვერ დავაკლებთ. ამიტომ არის გზამკვლევი ამ ჯოჯოხეთში ქრისტიანი. ისე თუ ნეტარეს ამ სამოთხეში ვართ, გზამკვლევი საჭირო არ არის. იქ არის თანაზიარება და აქ გზამკვლევი ნამდვილად არის. აი როგორც უსიერ ტყეში, გაუვალ ტყეში ვჭირდება მეტყევე კაცი, რომელმაც იცის კარგად იმ დრო ტყე ისეთი ადგილ და გარემო არ არაფერი არა ჩანს იქ აღმოსავლეთი დასავლეთი სად რომელ მხარეზე არის საით როგორ წავიდე დაბურულია ხეების გამო მზით და თუ სპეციალური კომპასი არა გაქვს ისეთი რომ გზა გიჩვენოს საით მივდივართ ვერ გავიგენებთ გზას და დავიკარგებით და ვიწ წეს ამიტომ საჭირო არის ცოდნე გზამკვლევი აი ბინდბუნდით მოფენილი გარემოში, რომელსაც ტყე ხას უსმებს, გვჭირდება მეტყევე. სწორედ სამყარო ემსგავსება ამას, თქო, უდაბნოს, გაუვალ ტყეს. ამიტომ არის საჭირო ისეთი პიროვნების შემოსვლა არ ადამიანის, რომელმაც ეს იცის. სამყარო ესე იგი მისი ქმნილება არის და სამყაროს აი ეს დამახინჯებული ფორმები ჩვენს მიერ, რა თქმა უნდა, და აქედან გამოსავალს, გამოსვლას, გამოსავალ ესე იგი, აი ჩიხში რო ვართ, იქეთ მევედით ჩიხია, აქეთ მოვედით ჩიხია, გვერდზე კიდე ჩიხში ვართ. ჩიხი ყველა მიცის ხომ, იქით აღარ გავდივარ თუ კანონა დაბრუნდეს, მაგრამ თუ კანაც ჩიხია, გვერდზე ჩიხია, ჩაკეტილები ვართ. სწორედ ცოდვილი ბუნების გამო ჩვენ მიმყოფებით ამ ჩაკეტილ წუთი სოფლის ცოდვის გამო ამ სივრცეში, ჩაკეტილში. აა ეს კარები გააღო მაცხოვრება. რომ ეს კარგად გავიაზროთ, საჭირო არა ვიცნობდეთ მას, მოწოდებით ამ და ჩვენამდე მოღწეული ინფორმაციით საერთო წერილი რო ქვეს ფანატიკოსებისთვის კი არ არის დაწერილი ეს წერილი. რატომ აქ უცნაური არის აქ ეს მაგუნდება? აი სპორტსმენებს, შემოქმედ ხელოვნე მომღერლებს, მოკლედ ხალხი რო აღიარებს რა ამბავია ხო? ხალხის აღიარებით ეს არ აღიქმება რომ არის ეს ვიღაცა მომღერალი ან სპორტსმენი ფანატიკოსი. მაგრამ ქრისტეს მსახური რატომ ყაც ფანატიკოსად აღიქმება რა? ხალხი არ აღიარებს ამას, რომ იგი ღმერთს ემსახურება. მუსიკოსი მუსიკას ემსახურება და ფანატიკოსად არ არითვლება. ხალხი აღიარებს და არიტყვის ხალხი, რომ ეს ფანატიკოსია. ფანები არის ხალხი, თორე თვითონ მუსიკოსი ფანატიკოსი არ არის. ასევე სპორტსმენიც არ არის ფანატიკოსი, მისი ფანები არის, შემატკერები, აღიარებლები. და ისინი არასოდეს არიტყვიან, რომ ეს პიროვნება თავის სპორტული წარმატებების გამო ფანატიკოსი არის. ესე იგი, ემსახურება ფეხბურთს, ეს ფანატიკოსი არის. ღმერთი სამსახური რატომ ჩანს მოსახლეობაში როგორც ფანატიკოსი რა მოფშტვენილი ტიპი. ალბათ იესო ქრისტესაც ასე უყურებდნენ და არა მარტო მას, მის მიმდევრებსაც. და ეს არის დატანებული ამ საღვთო წერილში ხო? ადრე ვაპარკოდით იმას რომ ჩვენამდე ყველაფერი არის ისტორიული ანალებით მოღწეული ამა თუ იმ ისტორიული ამბების და პერსონაჟების მიერ. და ეს ადრეც რო ვთქვით რომ ისტორია არ არის მეცნიერება, ეს მეაკუთვნებენ, მაგრამ პირდაპირი გაგებით მეცნიერება, მეცნიერება რა ცთაში განმეორებადია და ცთა რო ამტკიცებს და ისტორიული ფაქტები ცთაში ვერ იმას იძენ შეამოწმოთ. მაგალითად, მაკედონელი ცთაში არ შემოდის. არც ედი ისტორიული ქართული ჟამგადასული ამბები ცთაში ვერ შეამოწმოთ. ამას ცდით ვერ დაადასტურებთ, რომ ეს კაცი იყო. ამდენად ეს მეცნიერება არ არის. დები დამხრევ, ზუსტი მეცნიერება. და თუ ეს მეცნიერება არ არის, თუ კი არ არის, მაშინ წმენასთან არის წინაყარი და თურ წმენა ჩართული არის ჩვენამდე დაშორებული 2000-3000 წელი ისტორიული გმირების ეს უცილობლად ყოველგვარი გამათის გარეშე გვჯერა იგივე არ არის ქრისტიანული ლიტერატურა. ე ამის რატო არ აღწამთ? ხო, ცთაში ესეც ხوار შემოდის. ხო, ასეთ მეცნიერულად რო დავამტკიცოთ აღდგომა და თუ ეს განმეორდება, ესე იგი სწორია. მოთხრობილია ამბავი, რომელიც ერთხელ მოხდა
მაგრამ ის თაში არ შემოდის. ბიბლია ამ თვალსაზრისით არ არის მეცნიერული ლიტერატურა. ეს არის ამბავი მოთხრობილი ღმერთის მიერ, რომელიც უნდა იწამო. და იმიტომ უნდა ვიწამოთ, რომ ყველაფერს დანარჩენს ჩვენ, გარდა ზუსტი მეცნიერებისაც თაში რო ტარდება და ცდის შედეგად რო ამას მე რწმენას უკავშირებთ. სხვა დანარჩენები, ვთქვათ, ლიტერატურა, ხელოვნება, მთელი ჩვენამდე არსებული ისტორია და საბუნებისმეტყველო ჰუმანიტარული დისციპლინები, სურწმენით მიიღება. აბა როგორ შევამოწმოთ, შექსპირი იყო თუ არა? როგორც თაში როგორ შევამოწმოთ ეს პიროვნება, იქნებ გვატყუებენ. ესე იგი, ჩვენამდე მოღწეული ამ ინფორმაციით თვითმხილველებმა ჩაწერეს, თავად ეს პიროვნება იყო. არქეოლოგიური გათხრები არ დადასტურებულა შექსპირის ყოფნა არ ყოფნა. ის დასტურდება იმ წერილობითი წყაროებით, რომელიც ჩვენამდე მოაღწია. ასევე რუსთაველი, როგორც ავტორი ვეფხვის ტყაოსნისა, ცთაში არ შემოდის. მაგრამ მისი ნაშრომი ჩვენამდე მოსული და სადაც იქ დაფიქსირებულია მისი პიროვნება, წერვინმე მესხიმელი მერუსთველისა და ამისად. აი ეს თავისი ნაწერი მივანიშნებს იმაზე, რომ მისი ავტორი რუსთაველია, მაგრამ არაფერი არ ვიცით ჩვენ. და ამას ჩვენ უეჭველად ვიღებთ და არანაირად არ ვაბათილებთ. არავინ არ კამათობს რუსთაველის არარეალობას და რეალობას არ კამათობენ. აი რატომაც ქრისტიანობაზე როცა ლაპარაკობთ, აქ ყველა კამათობს, იცი, იყო ესა? არ იყო? არა, თუ იყო, აი მაშინ ღმერთი არ იყო. მიეწერებ მას ღვთაებრივი თვისებები. ეს ადამიანის გაზვიადება, როგორც ისტორიული ადამიანებს ბევრ ამას მიაწერენ. თქვათ, ერთი ბომი მოიგო და დასახამენ როგორც რაღაცა ესეთი დაუმარცხებელი არსებას და მთელი ომებში გამარჯვებულ არსებას ესე მოიხსენება. ეს გაზვიადება არის. არის თუ არა გაზვიადების მცდელობა ბიბლიაში? არა და არა. არაფერი არ არის გაზვიადებული. განსაკუთრებით არ არის გაზვიადებული არც ერთი ბიბლიური პერსონაჟი. ისტორიული გმირები გაზვიადებულები არიან. კრიტიკულად უთგებიან, მაგრამ აზვიადებენ. აი გაზვიადებულია ნაპოლეონი, მაკედონელი, ქართულ სივრცეში დავით აღმაშენებელი, ვახტანგ გორგასალი, გიორგი ბრწყინვალე, ერეკლე მეორე და ასე შემდეგ. არ გვინდა ჩამოთვლა ხო? და გავალკი. ესენი ხო გაზვიადებულია. ცხოვრებაში ჩვენ გვიყვარს ადამიანის გაზვიადება. თუ ოდნა მაინც რაღაც სიმპათია გვაქვს ადამიანის მიმართ, ერთს, რომელსაც ჩვენ გვაწვდეს ეს პიროვნება რაღაც კარგს, მივაწერთ 100. ეს ახასიათებს ადამიანს. თუ ადამიანური გამოცდილებით მიუდგებით ბიბლიას, ესეც რა თქმა უნდა რაღაც უკვე აღარ აღიქმება ისე, როგორც მოწოდებულია, ხო? ამიტომ კითხვა ასე დგას. ბიბლიაში ჩაწერილია ამბები. თავად იესო ქრისტეს ცხოვრება და მოღვაწეობა, რომელიც დატანებულია 4 თავში, რომელიც კანონიკურია და არაკანონიკურში კიდევ ბევრია, ბევრი წერდა იესო ქრისტეზე, როგორც წერილობითი წყაროები, ასე ზეპირი გადმოცემებით და ძალიან ბევრი ბაძავდა და ბევრი ჩემულობდა ქრისტე ვარო და ეხლაც საქართველოში არის ქრისტე. ხო იცით, ვინ რო დადის ეს ბოთეკაცი? ხო ქრისტე ვარ, ღმერთი ვარ. და რუსულ სივრცეშიც არიან დებილები, ტყეში რო არიან ქრისტეობას ჩემულობენ და მანამდეც. ფაქტურად ეს ბიბლიით ხასიათებს როგორც ანტიქრისტეები. ანტი, ესე იგი მოწინააღმდეგეები და თავად ჩემულობენ პირველობას. ცდაში რო არ შემოდის ეს, ბევრისთვის დამაბრკოლებლად აღიქმება ეს წიგნი. და აქვე მაქვს რაღაც ესეთი კითხვა. თუ შენ ამას ცდაზე დამყარებით გინდა მიიღო, იგივე შემიძლია გითხრა, რომ ცდაში შემოდის დავით აღმაშენებელი? აბა რატო გჯერა მაგის? მეტყვის, აი ჩვენამდე წერილობითი წყაროები. ხო და იგივე არის ბიბლიაში. ბიბლიის წერილობითი წყაროები გაცილებით ძველი ისტორიაა და გაუძლო უამრავ იმას, მაგრამ საქართველოს ისტორიას ქართველების გარდა ბევრი არავინ არ იცნობს. თვით საქართველოსიც არ იცნობს ბევრი. ყოვლისმომცველი არ არის ქართული ისტორია ახლა ინგლისელებისთვის და გერმანელებისთვის, ხო? და კაცშვილმა არ იცის ეს, მაგრამ საღვთო წერილის ისტორია ქრისტეს შესახებ სულ ამიცის. ეს ინფორმაცია ყველგან მივიდა. და არა მარტო მივიდა, ამ ინფორმაციის საფუძველზე სახელმწიფო რელიგია შექმნეს და მისი ოპონენტი დენომინაციებიც. ესე იგი, ამას უფრო მეტი ის აქვს ამბიცია თქვას, რომ მე ვარ როგორც რეალობა. და მიუხედავად ამისა, ყველა წყარო რო ამას ადასტურებს მის ქრისტეს რეალობას, მაინც ეჭვის ქვეშ აყენებენ. რა არის რა ადამიანის გონება? ადამიანის ტვინი რა არის? ესე იგი, საბუთებს ითხოვენ. იესო ქრისტეს პერიოდში იგივე მდგომარეობაში იყო იმ სოციალურ გარემოში იესო, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ. იესო ქრისტეს თხოვდნენ: აბა დამისაბუთე, რომ ღმერთი დანახარ. სულ ამას ეუბნებოდნენ: აბა დავისაბუთე, ვინ ახარ შენ? და 22 ისაა, რომ იესო ღმერთს შეუძლია ცთა ჩაატაროს და ცთის მეშვეობით
უნდა მიიღო ხო? მაგალ ერთად ერთი პიროვნება მაცხოვარი იესო ქრისტე რო ცდას ჩაატარებს და ყველაზე მეტი სასწაულები იგივე სამეცნიერო ტერმინით რო თქვა ცდა არის და მკვდარს აცოცხლებს. დამბლა დაცემულს აჯამრთელებს. ბრმას თვალებს უხერს. ეს ცდა არ არის. მაინც არიღებენ. რა უცნაურია. ჩვენ ახლა დაშორებულად 2000 წლით. ახლა ასე კონკრეტულად იესო ჩვენთან არ არის რომ ცდები ჩაგვიტაროს და ამ ცდების მეშვეობით ვიწამოთ, მაგრამ არი კი ცდა იმის საშუალება რომ მერწმენა შევიდე? თუ ეს ასია, მაშინ ყველა ისტორიული ის პერსონაჟი რომელიც იესო ქრისტეს ცხოვრების დროს თან ახლდა ამას, რატო არ იწამეს? არ იწამა ფარისევლებმა, წიგნობრებმა, აიყოლეს მთელი ხალხი. ისინი თვითმხილველები იყვნენ ყველაფერი იმასა, რასაც ასენი აკეთებდა იესო. გასულ კვირას მეორე თავის ბოლოში გახსოვთ ხო, შაბათის დარღვევაზე იყო ლაპარაკი და მეორე თავის ბოლოს გაგრძელება არის მესამე თავში, რომელსაც დღეს განვიხილავთ და იგივე შაბათის დარღვევაზეა ლაპარაკი. ესე იგი, ღმერთი რომელიც კანონს ადგენს, კანონის ცვლილება ხო ის შეუძლია, ვინც ადგენს. ის არის უფალი. ასე რომ კანონი ადამიანისთვის შეიქმნა, ადამიანი კი არ არის იმისათვის შექმნილი რომ კანონს ემსახუროს, აი პირველი არის ადამიანი. შაბათი არის კაცისთვის, თუ კაცი შაბათისათვის. და უცნაურია თავად ეს რელიგიის წარმომადგენლები ხომ და კარგად იცნობდნენ იმ კანონებს, რომელიც ღმერთმა მოსეს ხელით ჩაწერა ხომ ლევიტელებში მეორე შულის კანონში და ბრალსდებენ შაბათის დარღვევაში. აბა ცადოთ, მართლა დაარღვია მან კანონი, თუმცა მას აქვს უფლება ღმერთს თავისი კანონი თვითონ დაარღვიოს. ჩვენ ვერ შევძლებთ ამის დარღვევას. მაგრამ აი ეს რაღაც ფარისევლები ეუბნებიან რომ თითქოს ამხილეს შაბათის დარღვევაში, კერძოდ შაბათს რატო განკურნე ადამიანი, ხომ? შაბათს რატო თქვათ შენი მოწამფეები შევიდნენ ყანაში და ხორბალი მიირთეს, ხომ, შევრებ. ხედავთ, მათ უცოდენერობა გამოამჟღავნეს ბიბლიის ცოდნაში. ისინი ხომ წიგნობრები და ფარისევლებს ეს ჯულის კანონი მაგარ უნდა ცოდნოდათ და უცნაურია ნახეთ ღმერთი იესო უპირისპირდება ისევ ბიბლიით და იცით რომ დავითმა რა გააკეთაო რომელმაც მართლა დაარღვია ის იმიტომ რომ სიკეთე არის უფრო გასაკეთებელი ამ შაბათს თუ თქვათ მოროტება რა უფრო სწორია აი რა დაარღვიეს მათ იმიტომ რომ თალმუდის განმარტება არასწორი იყო იმისა რაც ძველ აღთქმაშია მოცოდებული. მაგალითად, ჯერ ერთი არ იყო სწორი, როცა მოწაფეები შაბათს აი რომ მოშიბდათ შეჭამეს, მათ ნამგლებითა და თოხებით არ შეძლო ყალაში. 23 თავი, ლევიტელების 24-25 მუხლი, ხო თუ არ ცდები, ეგ არის ხო? იქ გარკვევით არის წერია ის რომ როცა მოყვასის ვენახში შედიხარ, ჭამე ის, ვთქვათ, რაც არის იქ, მაგრამ არანაირად სანოვაგე არ ჩაალაგო რაღაც კალათაში და არ წაიღო. ეს იკრძალებოდა. ასევე რომ შედიხარ ხორბლის ყანაში, ნამგლით არ უნდა შეხვიდე. ხოლო ეს ვარდაურღვევია იესო ქრისტეს და არც მის მოწაფეებს. რატომ არის რომ ისინი ბრალდებენ შაბათის დარღვევაში და ჩაუთვალეს ეს შრომათ. ხოლო რას ესე ბაუჭებოდნენ ისინი რომ 6 დღე იმუშავე, მე-7 ღმერთის არის, მე-7 დღე. ამ დროს, ესე იგი, შაბათს ითხოს რომ იესო ქრისტე სიკეთის ეთება უფრო მისაღებია თუ თქვათ ბოროტების ან სულისხნა და დაღუპას რომელი უფრო სწორიაო ისინი გულში კი ამას იძახიან თორე ხმა მაღლა ვერ ვედავენ ეშინიათ ამასთან კამათი რამდენჯერაც ხმა ამოიღეს ხილებული იყვნენ უაზრობაში ამიტომ დუმილით ფიქრობენ და დუმილი და ფიქრების წამკითხველი იესო ქრისტე იყო და იმიტომ გამოიტანა მაგან გარეთ ისინი რასაც ფიქრობდნენ ახსოვთ ხო ვის ძალუც ერთი ღმერთის გარდაცხოვების მიტევება ლაპარაკი არის როდესაც აი სახლში 4 მეგობარს მიყავს თამბლა დაცემული და განკურნავს ცოდვების მიტევება და მე ორივე ძალაუფლებას რო ღმერთი ფლობს მიმართავს ამ ფარისევლებს და წიგნობრებს ადგეს და გაიაროს იმან რომელი უფრო ადვილია თქმა იმისა ცოდვები მოგეტეოს თუ ადექი და გაიარე ახლა ყველა შეუძლია ადვილად თქვას რომ ცოდვები მოგემატა თუმცა ერთ შემთხვევაში ფარისევლები და წიგნობრები მართალი იყვნენ რომ ცოდვების მიტევა მარტო ღმერთს აქვს მაგრამ არ იცოდნენ რომ მათ წინ ღმერთი იყო ამ ხრივ ცოდვების მიტევების უფლება მე ღმერთს აქვს მაგრამ მე იესო ქრისტე ღმერთი არ არის და ნახე ამას მიაბამს იმ სასწაულს რასაც აკეთებს იესო ქრისტე და ამით გააჩერებს ყველას ესე იგი მოგეტევა ცოდვების შენი ადექი და გაიარე აი საწოლი და წადი და გააჩერეს ყველა მე ვხედავთ ამისა მაინც ჯერათ მას და უფრო იკრიბებიან და აწყობენ რაღაც თათბირს როგორი იმით მიუდგნენ ამას და რა გააკეთონ და თათბირის შედეგად
პირველი რაც გააკეთეს, ხმა დაარხიეს, რომ ეს ჭუაზე გადავიდა იესო ქრისტე. ეს ხმა მიწვა ოჯახის წევრებს. მეორე იყო ის, რომ იერუსალიმიდან ამოვიდნენ ექსპერტები თავიანთი გაგებით. და ამოწმენ ხათ თაცენ ეს სასწაულებს რო ახთენს, ეს ბელზებულით არის თუ ღერთიდან არის და თავად დასკვნა გააკეთეს, რომ რასაც ეს აკეთებს, ეს ბელზებულით დევნის ეშმაკებს. არაწმინდა სულებს რო დევნით. აქაც იესო ქრისტე იგავით ძალიან იგავური ფორმით ამხილებს ამათ უცოდინარობას, რომ თუ სატანა თავის წინააღმდეგ წავა, იგიღო დამარცხდება, დაიშლება და აგძლებს ამ შედარებას სამეფოზე, სახლზე. თუ სამეფო თავის წინააღმდეგ დაიღო, ის ვერ გაძლებს. ასევე სახლი. მერე ასეთი იმით იმაშება, თუ კაცმა გადაწყვიტა სახლის გაქურდვა, ჯერ მეპატრონეს ძლიერ მეუწოდეს, რომ გათოკავს ხომ, ისე ვერაფერს ვერ გაიტანს. ნახეთ, როგორი მოკლე და ძლიერი იგავებით აბათილებს იმ სისულელებს, რასაც უყენებენ იესო ქრისტეს ეს ფარისევლები. ეს არის ლოგიკისა და ჭეშმარიტების ძლიერი დემონსტრირება იესო ქრისტეს მიერ. და რა უსუსური არის ოპონენტები. ისე თანამედროვე ცხოვრებაში თუ გადახედავთ, ყოველთვის წავაწყდები ჩვენ ორმოკამათე ადამიანს და ჩვენ ხვიბლებს ადამიანს, რომელიც ძლიერი ლოგიკური ოპერაციით ამხილებს ადამიანს და იმის მაგივრად, რომ ფარხმალი დაყაროს, ისევ შეტევაზე გადადის და ფიზიკურ და ვერბალურ შეურაცხყოფას აყენებს ოპონენტს. მსგავსი რამე არ არის ავტოწელში, ნახეთ, ისინი გაჩერდნენ და ჩუმად არიან. არ უნდათ, რომ სამარცხვინო მდგომარეობაში ჩაიყენონ თავი. მოკლედ, ლოგიკით ვერაფერს ვერ აკლებენ იესო ქრისტეს და პირველი მოთათბირები შემუშავდა ესეთი ის, რომ მოდი ამას ჯერ ფსიქიკური დარტყმა მივაყენოთ და როგორც გიჟე ეს ხმა გავცელდა. ვერაფერი არ გამოუვიდათ. ასევე იერუსალიმიდან როგორც თავში აღნიშნე მოდიან პიროვნებები და ამოწმებენ და ბელზებული ახლა წარმართული იმის ღვთაება იყო, რომელიც დემონებისა და იმის ის იყო მუფალი უფრო და როგორ შეიძლება ახლა თავის საწინააღმდეგოდ იმოქმედოს სატანამ. ისე თანამედროვე დღეს ცხოვრებაში დემონიზმი და ოკულტიზმი ფართოდ არის გავრცელებული დასავლეთში და მე მგონი არც საქართველოს ჩამორჩება მის ერთ-ერთი ფორმა, ძლიერი ფორმა მკითხაობის ყველანაირი მიმართულება რო არის მანდ ასტროლოგიური, კარტზე მკითხაობა, პიროვნული, უფოლოგია, აღრეულია ყველაფერი საქართველოში. ძალიან თვალსაჩინოდ ჩანს და პროპაგანდას ტელევიზიაც უწევს ამ კრეტინებს. და დასავლეთს აღარაფერს აღარ უწევს, აქ ფართოდ არის ეს კულტივირება ოკულტიზმის. დემონიზმის, სატანური ეკლესიები ახლა საქართველოში ჯერ არ არის კონკრეტულად სატანური ეკლესია, სადაც იკრებებიან ადამიანები და სატანას განადიდებენ. აქ არის დასავლეთში, ევროპის ქვეყნებში, აქეთ არის სატანური გაერთიანება, ეკლესია, დაძახებადი სატანა რო უძახის და არც მალავენ ესენი. საქართველოს ამხრივ ჯერ მაგამდე არ გასულა, ხო? მაგრამ ყოფი ცხოვრებაში თავს იჩენს სატანური ინდივიდუალური გამოვლინებები, მკითხაობის სახით, ჯადოქრობის სახით, ჯადოს მოხსნა, აქსესუარები ჯადოსნური, ისინი ცრურწმენები, ნალის გაკვრა, თილისმები, იქ რაღაცა ნახშირწყლები, ბავშვის დაბადებული ბავშვის რაღაც ჩამოკიდება საძილე იმასთან თილისმებისა და თავქვეშ რაღაცა რაღაცების დადება, როგორც პატარა ჯაყვადანისა. მოკლედ, ეს მაგარი კულტივირებული არის საქართველოში. იმ ფონზე ვითო მართმადებული ქრისტიანობა როქვია. და მთლიანობაში ეს ხომ მოწონებული არ არის ღმერთის მიერ, როგორც აღარ საღთოწერილი გვეუბნება და ძველი აღთქმის კითხვის პროცესში ჩვენ ნახეთ, რამ დააღუპა ისრაელიერი. ისრაელიერი დააღუპა იმ რომ შეურია ცოცხალი ღმერთის წმინდას ცრურწმენის წარმოდგენები და ძალიან მაგრად გაფართოვდა ეს. რის შედეგადაც რის ხვა დაიტეხეს, როგორც ერთმა ჯერ ერთად რომ გაიყო ერთი სამეფო ორად და მერე იმის გამო რომ ღმერთი თავის აღთქმას არ ღალატობს იესო ქრისტეს მოსულისათვის, ამას უტევდა სატანა. როგორც იესო ქრისტე მოვიდა და მან ცოდვილი ბუნება გამოისყიდა, აქ უკვე ყველაფერი დამთავრდა. უკვე აღარ ვართ ჩვენ დამოკიდებული არანაირ გაერთიანებაზე. ჩვენ არ ვართ დამოკიდებული წესებზე. ჩვენ არ ვართ დამოკიდებული ცერემონიალებზე, პროცედურებზე. სახელმწიფოს დაარსებული ეკლესიის მიერ, რომელიც დიქტატს გვიკეთებს ჩვენი რწმენის გარკვეული წარმოჩენისათვის. თუ ჩვენ იმ მითითებით რწმენას არ წარმოვაჩენთ, ჩვენ ურწმუნონი ვართ მათი გაგებით. საქართველოში ეს ოფიციალური პოლიტიკურ-რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც დიქტატს უკეთებს მოსახლეობას, იმ შემთხვევაში ჩათვლის მოსახლეობას მორწმუნე, თუ მის მიერ მითითებული ინსტრუქციებით აგრძელებს რწმენის წარმოჩენას. ეს კი სრულიად ეწინააღმდეგება საღვთოწერილს. ამიტომ ქართველი, როცა ღმერთზე ლაპარაკობს, აუცილებლად მისი რწმენა უნდა ჩართოს ცოცხალ ღმერთთან,
ამისთვის არაფერი არ არის საჭირო გარდა რწმენის ავტორიტეტის გაცნობა არის აუცილებელი. ეს კი ღმერთია. Და ეს კი დატანებულია ბიბლიაში. აი რატომ არის უფრო მეტად ყურადღება მორწმუნე ადამიანებმა თავისი რწმენა სტიქიური მოაქციონ წესებში და ნებელობითი რწმენა ინტელექტუალურსაც დაუქვემდება რომ და სინთეზერება მოახდინონ ნებისა და ინტელექტისა და არ იყოს გახლეჩილი. Да, შესაბამისად, პიროვნების ფორმირება სულიწმიდა მოახდინოს და ასე ვიქცეთ ჩვენ ახალ კარგ ადამიანად, რომელიც იმიტომ ვართ კარგი, რომ ღმერთმა დაგვაწესა და გაგვაჩინა ასეთი. და არა იმიტომ, რომ ხახმეტაში დამიკარას. ახლის თვალში ჩვენ ვერასოდეს კარგი ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ხალხი ჭრელი არის და ერთი ჯგუფისთვის თუ კარგი ხარ, მეორე ჯგუფისთვის მიუღებელი ხარ. ამიტომ არასოდეს არ უნდა გავწორდეთ ხალხზე. ჩვენი დაღუპვა არის ხალხზე გასწორება. არც ერთი ადამიანი მეორე ადამიანს არ ქმნის. ჩვენ შემქმნელი და ავტორი სიცოცხლის არის ცოცხალი ღმერთი და ამის შესახებ ინფორმაცია ბიბლიაში დატანებული კარგად უნდა ვიცოდეთ. და აღარ არის საჭირო გაუთავებელი ასეთი ინსტრუქციული კითხვები, ვიმარხულო, ზიარება გავაკეთო, რა ვქნა მე შევიდე იმასთან მავანი და მავანი კითხვებს იმისთვის ხომ დამღლელი ეს კითხვები კაცო რა, რა უნდა აუხსნა? რატო დაკაბალდი ამ წესებით და საზეპირვებით, როცა თავარია მიღება იმისა, რომ იესო ქრისტე უნდა მიიღო როგორც ცოცხალი ღმერთი და ეს ცერემონიალები აღარ ადასტურებს შენ რწმენას. აღარ არის ეს შენი გული ადასტურებს რწმენას და შენი სულიერი ნაყოფები, რომელიც შენიდან გამოდის. სულიერი ნაყოფები ჩამონათვალე არის გალატელთა წერილში, რომელიც სამონა გადავხედოთ და ამოვწეროთ. და ეს როგორც ტესტი, როგორც სამედიცინოს ტესტებით მოწმება ადამიანის ფეხმძიმობა ქალებში, კოვიდ ტესტით მოწმება, როცა არ იცი რა ჯანდაბა არის ეს და ტესტი შემოვიდა ალბია ცუდია მე ეს არ ვიცი სწორია, მაგრამ ტესტი ხოლმე ბევრისთვის არის მისაღები, როცა სიცხის დოზა განიზომება თერმომეტრით, თერმომეტრი სითბოს გასაზომი ხელსაწყო და გარკვეულ პერიოდში გიჩვენებს რამდენია. რატომ არ შეიძლება ჩვენი ქრისტიანული დონე შევამოწმოთ ბიბლიაზე დაყნობი და არის თუ არა ტესტი მოცემული ჩემი ქრისტიანობის სასახთო წერილში? კი არის. და ამას წაკითხვა უნდა და როცა ამას არ წაიკითხავ და ინსტრუქციებით გინდა შეამოწმო შენი ქრისტიანობა, არაფერი არ გამოდის, მაინც ცოტა თახალ. მაინც კი ინსტრუქციას ასრულებ, მაგრამ გულიდან გამოდის შური, ბოღმები, რისხვა, ტყუილი, ქურდობა, მოუთმენლობა. ეს ყველაფერი ძველი ადამიანის ხორციელი არსის გამოვლენა არის და როდესაც ადამიანი უკვე იღებს იესო ქრისტეს როგორც მისი მხსნელი და გამართლებელი, სულიერი ნაყოფებით ჩამონათვალე და ეს არის ჩვენი ტესტი. თუ ჩვენთანგანის ტესტი დატანებული არის ახალ აღთქმაში და ერთი თავია მიწყვლილი, თავი ერთი გამოხლები ხომ გალატელთა წერილში, რომაელებში. განსაკუთრებით ყველგან გვხვდება, მაგრამ კაფიოთ პავლეს გზავნილი გალატელის მიმართ ძალიან კარგად ასახავს ამას. სულიერი ნაყოფები რა არის და რა არის ხორციელი? აი ეს არის ორი ტესტია. თუ გინდა შეამოწმოთ თქვენ ხორციელი ხართ ძველი ადამიანი, აღარ არის ჩამონათვალე. თუ გინდა შეამოწმოთ თქვენ დაბადებული და სულიერი ადამიანი, აღარ არის ჩამონათვალე. მორჩა აღარ არის საჭირო სანთელი, ხატი. ხატი რომელიც რომელიღაცა მხატვრის მერ არის ნახატი და ვერ გაიგებთ ეს რა არის. ინსტრუქცია ესაღაც. ამას ასრულეთ თუ გინდა რა პრობლემაა ხლა? ირბინა ზიარებას აღდელთან. ეს მოდელი კიდე აჩვეულებრივი ადამიანი რომის წარსული შენ არიცი. წარსულში ვინ იყო, რა იყო, რატო შევიდა მან? რას აკეთებს იგა? ვინ განაწესა ეს ჩემი სულის ხსენისათვის? ჩემსავით ადამიანი, ჩემსავით გზაყვალარეული არის. რატომ მხოლოდ იმით არის უპირატესი, რომ დაამთავრა განსხვავებული რაღაცა სამეცნიერო დაწესებულება თუ სასწავლო? მე დავამთავრე თქვათ რომელიღაცა ჰუმანიტარული უნივერსიტეტი, ამან დაამთავრა სასულიერო. ვინ დაყო ადამიანი სულიერად და რაღაცა ხორციელად ამიხსენით ერთი? და რატო დაინერგა ესეთი ტერმინები სასულიერო მოღვაწე? თქვენ არა ხართ სულიერები? აი სასულიერო მოღვაწე რატომ არის მაგათად რომელიღაცა შიოლაშვილი? რატო გონიათ რომ ის სულზე მოღვაწობს? იცის სული სად არის? ვინ იცის რა არის სული? შეუძლია ადამიანმა რომელიმე განსაზღვროს რა არის სული? მოკიდებთ ხელ სულს? ამიტომ ამებმა რომ დაიადეს ეს შეიქმნეს ისეთი გარემო რომ აი სასულიერო მოღვაწეები და შეყრილი არის ხალხი რომლებიც წუთისოფლის გაეგცნენ, შეინიღნენ და წუთისოფლის საქმეებს ფარულად აკეთებენ. და ამის მხილება რომედეს გაბრაზებული მრევლი აჯაგრულია განაიმათ მიმართ, მამხილებლის მიმართ, ვინც ამხელს. არადა ბევრი ამის ისენი. მოკლედ რა არის საჭირო ამისთვის?
ამისთვის საჭირო არის შენ ერთმენა შეამოწმო საღთო წერილთან. საღთო წერილის ცოდნა საჭირო და კითხები საღთო წერილიდან უნდა დამისვა და არა იმიდან რა ხორცი და ის რაღაცა ზიარებას მოყვება ესა და ეს მერე მარხვა ერთხელ ორჯერ სამჯერ როგორ ასიტყვით ამაზე. ამას რა მნიშვნელობა ეს წესებია. წესები და საზეპირეები რა თმიდა. ერთი პირველი მე ისმინდა რომ ავიგო რამდენად თავარ მე ახალი ადამიანი რომელსაც იესო ქრისტე ხატაკებს ხო ახალი ადამიანი. რაც ნიშნავს ახალი ადამიანი? განახლება რა არის? განახლება არ არის თვისებრივად სრულად ძველის წაშნა და ახალის ქმნილება. განახლება არის რაც მივატოვე ის განვაახლე. ესე იგი არსებითი ჩემი რაობა კი არ იცვლება განახლებას აწარმოებს და ამას სხვა სინონიმური სიტყვა აქვს დაბადება. სულიერი. სულიერი დაბადებას არ ჭირდება ამ ეტაპზე ახალი თქვათ სხეული მიწიდან აღებული. არა. სულიერი დაბადებას გრძნობს ადამიანის სულიერი ნაყოფებით და გარდაცვალების დროს იმოსება ახალი სხეულით. ეს კი ცთაში არ შემოდის. ხო, ალბათ ერთ მშვენიერ დღეს ალბათ კი არა აუცილებლად იქნება, როდესაც მეორეთ მოცულის წინა პერიოდში, დიადიურის ხანის წინა პერიოდში ადამიანები დაბადებული სულიერად ადამიანები ყისერად შეიცვლება მათი სხეული, ისე რომ სიკვდილს არ გაევლიან, არ დაიშლება მათი სხეული. ეს დატანებულია ბიბლიაში და იქნება რაღაც თაობა, რომელიც ამას განიცდის, მაგრამ ჩვენ იმედით უნდა ველოდებოდეთ ნებისმიერ დროს ჩვენს გამოცვლას სხეულებრივს, რასაც 2000 წელს უკან პირველი ქრისტიანებიც პავლეს სახითაც ელოდებოდნენ. და თუ გარდავიცვლებით, იმრწმენით ვიცვლებით, რომ აღვდგებით. თუნდაც ეს დაშლის პროცესი ძალიან ძნელია და ძალიან საშინელი არის. მაგალითად, ესეთი ილუსტრაციით. დაავადებული ადამიანი თუ ექვემდებარება ეს თერაპიულ კურნალობას, რომელიცაც იწვევს მედიკამენტები ძალიან უწყინარი, გახარებულია, მაგრამ თუ ეტყვიან, რომ აი ამ მედიკამენტები თარშილებს და ოპერაცია აუცილებელი, ცოტა შეწუხებულია. რატო? ოპერაცია შეიძლება არ იყოს საშიში, მაგრამ გაურკვეველი მდგომარეობა ოპერაციის დროს, განესთეზირება, მთელი რიგი ნარკოზის ქვეშ ყოფნა და ეს ცოტა აფიქრებს ადამიანს და არჩევანი რო არის, არჩევანი, რა თქმა უნდა, მედიკამენტოზურ საშუალებებს უფრო იჩევს ის. რაც ამდაგვარი არის, ჩვენ კი ამოსყიდულები ვართ, მაგრამ ახლა რა არის? დალოდება არის პერიოდი, თუ ამ წუთში მოხდა დიადიურის ხანის დასაწყისი, ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი მსოფლიოში, ვინც ქრისტიანები არიან დაბადებული, ისინი ამ თერაპიული იმით განიკურნებიან. არ გაივლიან იმ ოპერაციას, გარდაცვალება რო ხვდებით, რას ვლაპარაკობ, რატო შევატარე? საოპერაციოში შევდივართ ჩვენ, მაგრამ ჩვენ უცებ წყდიათში შევდივართ ნარკოზის გამო. რა ხდება არ ვიცით და მე გამოვდივართ და გახარებულები ვართ. აი ესეთი რამე არის გარდაცვალება ქრისტიანისთვის. და უკეთესი არის რა თქმა უნდა მარტო ღმერთმა იცის, ოპერაცია არ გავიარო, ისე განვიკურნე პრეპარატის მიღებით. დავლი რაღაცა ერთი მიქსტურა რაღაც და ოპ, ოპერაცია აღარ დამჭირდა. ხო? ეს უკიდურესი ფორმა ოპერაციისა და გვაშინებს ჩვენ რწმენა თუ არა გვაიმე, დარჩები მაგიდაზე თუ გამოვალ. ეხლა მორწმუნეებიც როგორ არიან? კი, გარდავიცვლე, მაგრამ ავდგები? პრობლემა აქ არის. აი და არ ავდგები. აი ახლა ჯობია რა, აი გამიგეთ რომ მოვიდეს ეს და ჰოპ და შევიცვალოთ უცებ, ხო? Ну, ამ წმენით რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, პირველი საუკუნის ქრისტიანები აი ამ წმენით იყვნენ ახსილნი და ეს არ გამორიცხავდა იმას, რომ არ მოხდა ეს იმ წუთში მარტო ღმერთმა იცის ეს გარდაიცვლენ, მაგრამ დარწმუნებულიყავით, რომ ისინი სულ ყველა კუდრეთით აღდგომას ექვემდებარებიან. ეს იესო ასეთი გზა გაჭრა. ესე იგი იესოში ყველა გარდაცვლილი აღდგება. ამიტომ უნდა გავაძლიეროთ ეს და აი ეს რიტუალები, ინსტრუქციები, ადამიანის მიერ მოწოდებული, რომელიც გაიარა გარკვეული კურსები, 4-წლიანი წრთნა მოხდა და ტრენინგება ინგლისურად წრთნა, ინსტრუქტაჟის ჩატარება, ეს გამოდის ახლა და ჩემი სულიერი мама რატო უნდა იყოს ამიხსენით? ეს ღმერთს არ აურჩევია. და აკვირდით, არჩევა როცა ხდება მოწაფების, მიაქციეთ ყურადღება ახლა, აი მესამე თავშიდაც არის, მოციქულებს ქრისტე როგორ არჩევს? სიმბოლურად კი არ არჩევა, მანდამანის 12 და აუცილებლად 12 უნდა იყოს, თორე ისე არის. ამას რიცხვითი სიმბოლიკური მნიშვნელობა არ აქვს, რომ მანდამანის 12. ხდებით იქ, მოციქული იყო 12-ის 70 მოწაფე, მაგრამ ეს 12 მოციქული თვითმხილველი იყო. თვითმხილველი 3 წლინახევრის განმავლობაში თუ რას ამბობდა, ლაპარაკობდა იესო და რას აკეთებდა და მოქმედებდა. აქედან ორი განუყრელი მისი
მოციქული მოწაფეები არიან ავტორი ოთხთავისა მათე და იოანე და ის ორი უშუალოდ ერთი პავლესთან იყო მეორე პეტრესთან მარკოზი გულისხმობა და ლუკა და პეტრე და პავლე ვიცით ვინც არიან ასე რომ ეს არის უტყუარი საბუთი რომ ჩვენი რწმენა დაეყვნოს აი ამ ინფორმაციას რომელიც ჩვენამდე მოვიდა და ცდა საჭირო არ არის იმიტომ რომ ცდაში ბევრი რამე არ შემოდის ისეთი რომელსაც აპრიორი ვიღებთ მაგალითად ისტორია ნებისმიერი ისტორია ბრიტანეთის ამერიკის საფრანგეთის საქართველოს რუსეთის ამას თქვენ რწმენით იღებთ თუ გეზიზღებათ რუსეთი იმის ისტორიას არ იღებთ თუ გიყვართ საქართველოს ყველაფერი მიღებულია საქართველოს ზღაპრებიც კი ხედავთ სახეზე არის წმენა წმენა ისტორიული გმირებისა რომელიც ცთაში არ შემოდის და არ ვიცით ნამდვილად იყვნენ ასეთი მე 12 და 15 კაცი არადასტურებს იმას ნამდვილად იყო დავით აღმაშენებელი თუ არა ამას ადასტურებს ერთი ოჯახის წარმომადგენელი ხო როცა ის წერს აბა გადახედეთ რამდენი მოწმე ყავს იესო ქრისტეს ისტორიულ რეალურ პიროვნებას რამდენი მოწმეა უამრავი აქედან არჩეული იქნა მხოლოდ ისეთი ციკულები რომლებიც წინააღმდეგობაში არ მოდიან საღთო წერილთან იმიტომ რომ ავტორი ადამიანი კი არ არის ღმერთია ამიტომ საღთო წერილის ავტორი არის ღმერთი გამოცხადების ნიადაგზე და ეს ურყევი ჭეშმარიტება არის ჩვენი რწმენაც ამას ეფუძნება და ცთა როგორც ასეთი არ არის საჭიროებას არ ექვემდებარება იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ დარწმუნებული ხართ რომ ვახტანგ გორგასალი იყო როგორ დაამტკიცებთ მითხარით რა ბიოლოგიური რაღაცა კვლევაზეებით მიაგნებთ ამას თუ გათხრების შედეგად იპოვეთ ის ნანგრევები სადაც წარწერები ვახტანგ გორგასალის ნანგრევების შედეგად უფრო მეტი მასალები არის ქრისტიანობაზე უფრო მეტი მასალებია იესო ქრისტეს რეალობაზე რო იცოდეთ გაცილებით მეტი დოკუმენტური ვიდრე რომელიმე პერსონაჟის და როცა არიღებთ ამას ეს ახირებას ასე იგი სატანა აკეთებს ამას ხო გაცილებით უფრო ადვილია სატანამ დაგაჯეროთ ადამიანის რწმენა ჰუმანიზმი ვიდრე იესო ქრისტე იმიტომ რომ იესო ქრისტე თქვენი სული სახსნელად მოვიდა და თუ ეს დაიჯერე უკვე შენ სატანას შორდები ამიტომ სატანა ყველაფერს გააკეთებს რომ არ მოგიშოროს და მასთან ერთად ჯოჯოხეთში ამოყოთ თავი ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ დაიჯერეთ რომ თქვენი რწმენა არ არის დამოკიდებული არც რომელღაცა ბოთე მღვდელზე აი გუშინელ ნახიშტარზე ნაყაჩაღარზე თავშესაფარი რო იპოვა იქა და გადაირჩინა ეს ბინძური ყოფიერება და მამაოთ რატოაცხადეთ ამას გაოცემული ვარ საკუთარ მამას არ ეძახით ბიოლოგიურს და დედას აგდებული დამოკიდებულება ბევრის ბავშვის ახალგაზრდის ბიოლოგიური მამისდან სახელით რომ იხსენ და იმასთან ისეთი მოწწებით არიან თქვენი მოწონებული ეს რა არის ამიხსენით мама და დედა შეიძლება უკეთესი ადამიანები იყოს სახში ვიდრე ის ბინძური მგლები სავსე რო არის აი ამა იმაში ერთმა პიროვნებამ ისეც მითხრა რომ შემეძლო ბევრი რამე მეთქვა იქრო ვიყავე სამღვდელოებაში მაგრამ საქართველოს მაინც და ყველა ერთმანეთს იცნობსო და მე არ მინდა თქვა გარდაცვლილი ახალგაზრდაო რომელიც სექსუალურ კავშირში იყო მოძღვართანო ერთმანეთი უყვარდათო და მე მან თავი მოიკლავა ახლა ეგრო თქვა გარდასახელი საქართველოს მაინცო და ამას აღარ ვიტყვიო რა მესმის რა თქმა უნდა სწორი არის ეგა რა თმინდა ახლა მე ჩაბუთები ახლა რა ხდებოდა რა ხდება აი ამ აყრულებულ გათახსირებულ ორგანიზაციაში რომელიც იყენებს წმინდა სახელის იესო ქრისტესაც და წარმოიდგინეთ мама როგორი განრისხებული იქნება რომ შვილი შერყვნილი არის ამ ქართულ სივრცეში და მაინც რისხვის რაღაც მსუბუქ ფორმას იყენებს საქართველოში და საქართველოს როგორც სახელმწიფო ნახეთ რა დღესია ეს ქვეყანა არის ეს ქვეყანა ჩაითვლება დაწყებული ეკონომიკით პოლიტიკური სივრცით ფსიქოლოგიით სასწავლო ინსტიტუტით ეს ხო ქვეყანა არ არის გაედინება ხალხი მანდეტან ამოვიდა ტყელში რა ეს გაუთავებელი სისულელეები დღესაც წავაწყდი ერთ გადაცემას რომელიც რაღაც აი უფრო დავდე ფეისბუქზე და ზემოთაც ეს გარკვეულის მივაწერე ბჭო ამ საქართველოსი აი ეს გადაცემები ეს ხო დაცინვა მოსახლეობის სტილი რა ჩავიცვათ როგორ ჩავიცვათ ხო ვილაპარაკეთ ამასთანაც ერთმა პიროვნებამ Skype-საც ხო გითხრა რომ ინტერნეტი გააძვირეს ციციბურა გაძვირებულია სტაფილო გაძვირებულია ეს გადაცემა ვის ემსახურება თან გადაცემის ყველა მონაწილე წარსულში მიყრუებული სოფლებიდან ჩამოიყარენ თბილისში და უნახავ მარანახაო ჩაჯდნენ მაგაში. არ მინდა და საწყენია რომ ერთ-ერთი ჩემი სტუდენტი იყო თუ და სტუდენტარი არ ვიცია. რა არის ეს გაგიჟება ამ ტანსაცმელზე? დიზაინერი ყავთ ყველა სტილი ღამე რა ჩავიცვა, დღე რა ჩა. აი ეს გაღატაკებული ქვეყანაში ეს გადაცემა.
ეს სამარცხვინო არ არის და დაცინო არ არის მოსახლეობი ეს. აი ეს როგორც ნიმუში გადმოვიტანე ფეისბუქზე დავდი და კიდე ერთხელ რომ ტვინი გავანძრო და გავიაზროთ. იმიტომ კი არავდებ რომ ერთმანეთს ვაგინოთ ანიმას არაშვაში ეგა. აი ეს რა არის? მოკლედ გავაანალიზოთ რა. ანალიზი მჭირდება მე დავშალოთ, კანონზომიერება მჭირდება, არის ეს, გინებით არ ვერ უშველით წადიშენი დედა. რატომ არის ეს ფენომენი? რა არის ეს? აი რა არის ასეთი გაკერპება ამერიკისა, ევროპისა? ცხოვრების დონე საქართველოში ახლა ისეთი დიდია, რომ იზღადაგვჩენია ახლა ერთმანეთს ვასწავლოთ, რა ჩავიცვათ, როგორ ჩავიცვათ, რა სტილია და დილით ესე უნდა მოვიდეთ, საღამოს ისე უნდა მოვიდეთ, შევარჩიოთ სტილი, გამოსახდეთ. აი ეს რა არის თუ არა? აი ეგეთ ტერმინი ჩაგვენ მარიაჟობა. მერე მეჯღანუაშვილები ცავსე ყოფილა საქართველოს ხალხო. მეჯღანუაშვილი ხო ის ვინ არის? აი რო არ არის შინაგანად ადამიანი ჯერ კეთილშობილი და კეთილშობილებას ცდილობს მოიპოვოს კეთილშობილება ფულით. საქართველოს ამგზას დაადგა რა. გაუთავებელი მომხვეჭელობა, ერთმანეთის ხილება მირასახლები დადგა. ამას წინათ იმ შაბათის გადაცემაში ნოდარი კომალეძეს რომ იყავდა, ახლა 100% ტყუილები ხო არ არის ახლა? შინაგან საქმეთა მინისტრი გომელაური თავის სველზე აფორმებს ყველაფერს იმდიდრეებს. და ეს ხო რეალობა არის? ყველაფერი ტყუილია, კაცო. ამხილეთ მაშინ, რა დაიჭერეთ ტყუილებს სატუარცელებს? 6000 ლარი შეიძლება 200000-იანი ღირებულების სახლი დოლარი გულისხმება? შეიძინო 1 2 3 ტოტალური ქურდობაა საქართველოსში რა. აი ეს არის მეჯღანუაშვილება. თაგროება, თაგროება, აი მეჯღანუაშვილი აგროებს. მაგარ კოტრიაშვილი აგროებს. ლიტერატურული პერსონაჟებია, მაგრამ ეს ხო რეალური იდეა, რომლის ხატრული სახე მწერალმა შემოგვიტანა და დაგვაფიქრა. თითოეულ ჩვენთაგანში მეჯღანუაშვილი არ არის? საქართველოს მეჯღანუაშვილის რესპუბლიკა ხო? თავად ბიძინა მეჯღანუაშვილი არ არის? იყო რაღაცა სოფლელი, სოფელიც მიატოვა, აირია, კოლაფსი მოხდა საბჭოთა კავშირში, დაახვია, წავიდა რუსეთში, დააგროვა რაღაცები, შემოვიდა მან და უნახა, მაგრამ ანახავს ვარიანტი, აი გოემი რაღაცა ხეები დააგროვა და ზოოპარკი, იქ რაღაც პიკასოს ურათები, ახლა დიდი ხელოვნება მცოდნე მყავდეს ესა, ხა დაიღლიევა ყველაფერი და ყველა მაგას ბაზავს. ახიკალაძე გოემი არ არის? ესეც რაღაცა მიყურებული იმიდან, აი რა, აი ეგეც დაი მომხვეჭელი. მეჯღანუაშვილი არის მომხვეჭელი. ერთი გაქვს 2 გინდა, 2 გაქვს 3 გინდა, 3 გაქვს 4 გინდა, მილიონი გაქვს მილიარდი გინდა. აი ეგ არის მეჯღანუაშვილი. და როდეს ავიღებ თან ესეთი გადაცემები კანადაში ცხოვრობ და აქ ახლა ჩაცმაზე და იმაზე საერთოდ არ არის აქ გართულება ხახო. არავინ არ უყურებს აქ ჩაცმებს და ამხრივ დავისვენე როგორც იგივე შემიძლია ვთქვათ სხვა სფეროში ჩაცმა. დავისვენე რა, რასაც მითხა იმას ჩავიცმე. კაცისული ამას არ უყურებს აშკარა ხო ჩა? არ გაქცევენ ყურადღებას. არანაირად. არ მიიღებ ეს. არის უნიფორმები იმის და მიხედვით ვისაც მუშაობს. ამას გეუნებიან. ამ სამსახურში ესეთი ფორმაა საჭირო. მორჩა. აქ არის ფორმებით სიარული. სამსახურებში და სამსახურის გარეთ რაც გინდა ჩაიც, აი რაც გინდა. რა სტილი, რის მოდა? მოდაში რა არის? იმას აქ არავინ არ ისმებს. გეუნები დიდი, აი დიდი რაოდენობით. და ვისაც ეგ ხურუში აქვს, ესეც დატოებულა. საქართველოს ხურუშიანთა რესპუბლიკა ამხრივ. ერთმანეთს დაჯდები და გუშინდელი, აი გუშინდელი დაუბანელი ხალხი. უნახამარა ნახა რაღაც, აი ამერიკაში ისე ის. ამერიკაში ყოფილა ვინმე და იქ ჩაცმას მიაქცია ყურადღება ჯოგში, გასულ ხარ. ესე დადიან მან საქართველოს ერთმანეთს მარიაჟებენ რაღაც, აი მანქანებით, ტანსაცმელით, სახლები, სახლები, სახლები. ო დედა ბიჭო რა. რა ამიტომ მოდი რა გადავარქვა საქართველოს მეჯღანუაშვილების რესპუბლიკა არის. ამიტომ მათ ქრისტიანობა რა არის სადა. თვითონ გვდლები რომ მეჯღანუაშვილები არიან. რა გონიათ ეგენი არ არიან მაკარკოტრიაშვილები? იმდენი სიხარული თქვენ რამდენი მგვდელიც მაკარკოტრიაშვილი არის. ამა გადახედეთ როგორ არის გაჭიმულები, გაჯგემულები და ბიზნესებში და სასახლეებში, იმიტომ რომ ხელფასი არა აქვთ ხო ესეთი იმით როგორც თავრობის. რათუნდაც ხელფასი რა. რათუნდაც, რაც უნდა გადმოირიცხება, ვი როგორი ნაწილებს, მამულებისა და მიწების პატრონები არიან, ბიზნესებში არიან. დიდი უმრავლესობა, დიდი უმრავლესობა. ყავთ ბოთეები, დებილები და ღატაკებიც, საჩვენებლად. ღატაკები მგდელი, იმიტომ ახათ რა ბატონო, აი ნახე, აი ჩვენ სულიერები ვართ. ის ჯგვა შეშლილია. არა, აბა გადახედეთ ძლიერი ისენი, რომელი სინოდის წევრი არის ღატაკი. სინოდის წევრი, აი ეპისკოპოსები, რელიგიური რაღაც აპარტამენტებს როფლობენ, კუმურდოსა და იმას, ვინ არის ღატაკი? აი ვინ არის ღატაკი მითხარით, მაჩვენეთ ოფიციალური მაღალი რანგის ჩინოსნები?
ასე ახლა საქართველოს სეკულარულ სივრცეშიც არიან ძალიან მდიდრები და არიან ძალიან საშუალო პიროვნებები სახელმწიფო სტრუქტურებში მომშავენი. სახელმწიფო სტრუქტურა 350.000-ია კაცი დაკავებული, ყველა მილიონერი კი არ არის, მილიონერი კი არა. 2000 ლარზე არიან ხუთუნდაც მერიაში თანამშრომლები. მაღაზი კი არ არის ლაპარაკი, მაგრამ აბაზემო თავიხედოთ იქ ზემოთ და ზემოთ მინისტრები ცხოვრობენ ისეთ დონეზე, როგორც ცხოვრობენ რომელიღაცა საკრებულოს რიგითი თანამშრომელი, რომელსაც ხელფასი 2000 ლარი აქვს. რა ახლას იმას ხოლმე მოიპარავს რაღაცას ხო, ხელფასი არის. ამიტომ შინაგან საქმეთა მინისტრის ხელფასი არის 3000 ლარი თუ 4000. 4000 ლარით 20 წელი ძრუაგროვო. მაინც ვერ იყიდი იმას, რასაც ადგილი ქონდა აი ამ გომელაურის იმაში და გადააფორმა სხვაზე. იცით რამდენია ასეთი? ამიტომ საქართველო ყველა არ უწოდებას მაკარ კოტრიაშვილებისა და მეჯღანუაშვილების რესპუბლიკა. ამიტომ სირცხვილი არის პარალელზე ქრისტიანობას რო შემოვლოთ. ქრისტიანობა ხო ეს განთავისუფლებაა ნივთებისაგან და აუცილებელი ყოფნა არის. აუცილებელი კი ყველას უნდა ქონდეს. აუცილებელი კაცო, რას ლაპარაკობთ? ტალახში არ უნდა ვიყოთ რეალოთ. უნდა ქონდეს ყველაფერი აუ და არ გავსწორდეთ აი ესეთი ჩემი დიზაინერი, ჩემი სტილისტი, გუშინდელი რაღაცა დანსროვერი ბანდა დიზაინერი ყავს. ის ასწავლის ცალცალი როგორ უნდა ჩაიცვას რა ჭრელი. მე ეს რა არის? მე რა ჩემი ფეხებია დასაცმელი? აი რა გამაგებინეთ ადამიანს დასაცმელი შეიძლება განიზომებოდო ეს. დასაცმელი სუბტად გეცვას ტანი შეიმოსე. რატო უნდა ვიცვალო ხოლმე დილა საამო შვადღეზე და მაგის პირობები თუ არის საქართველოში და თუ ყველა გამართული ცხოვრობს. ისღა დაგჩენ ახლა საყოფაცხოვრებო დიზაინით ვიყოთ დაკავებული და ვიცვალოთ დასაცმელები. ეს არის დაცინვა უკვე მოსახლეობის ხალხო. აი ეს გადაცემა რაც იყო მეაქცეთ ყურადღება და ნახეთ. ასე რომ 2000 წლის უკან იესო ქრისტე დიზაინერი ყავდა? მოციქულებს დიზაინერები ყავდა. არ მითხრათ ახლა რომ იქ ბნელი იყო ხალხი, თორე გავგიშდები რა. აგა პლასმასები როაცვია ყველას და ქიმიური საღებავებით დასაცმლეთ, იმიტომ არის დაავადებული ყველა. იმათ ეცვათ რაც ეცვათ, მაგრამ მოკრძალებული იყო მათ მთავარი სამოსი ქონდათ. სხეული სადაც სული იყო ღვთაებრივი, აი დასაცმელი. დასაცმელს მაშინ ამშვენებს ადამიანი, როცა სხეული დასაცმელი პირველ რიგში და მერე სიმოსება იმის გამო, რომ ცოდვილია შენი ის, მაგრამ როცა სული არის მასში განახლებული, შენი დასაცმელი სხეულის ვირფასი არის და რა შემოაცმევ ამას, დიდი მნიშვნელობა არ აქვს. გავყვეთ ახლა ჩვენ მესამე თავს, ჩემოკარგებო მარკუზისა და გავაანალიზოთ ეს, ალაპარაკოს ჩვენ რა გამოგვილებს, როცა ასეთი თემა ძირითადი და ღმერთ მარც გამოგვილიოს ალაპარაკო, რომლის ცენტრში თავად მაცხოვარი იქნება ჩვენი სულის სახსნა და ჩემოკარგება. დიდი მადლობა მოსმენისათვის და ჩავთვალოთ მესამე თავი მარკუზის. თავი მესამე. კვლავ შევიდა სინაგოგაში და იყო იქ კაცი, რომელსაც ხელი ჰქონდა გამხმარი. უთვალთვალებდნენ მას, განკურნავს თუ არაო შაბათ დღეს, რომ ბრალი დაედოთ მისთვის. უთხრა ხელგამხმარ კაცს, შუაში დადექი. მათ კი მიმართა. შაბათ დღეს კეთილის კეთებაა ნებადართული თუ ბოროტისა, სულის ხსნა თუ დაღუპვა. ისინი დუმდნენ. იესომ რისხვით გადახედა მათ, მათი გულქვაობით დამწუხრებულმა და უთხრა იმ კაცს: გაიწოდე ხელი. მანაც გაიწოდა და მოურჩა იგი. იქიდან გამოსულმა ფარისევლებმა მაშინვე მოითათბირეს ჰეროდიანელებთან ერთად მის წინააღმდეგ, როგორ დაეღუპათ იგი. იესო კი თავის მოწაფეებიანად ზღვისკენ გაემართა. უამრავი ხალხი მიყვებოდა მას გალილეიდან და იუდეიდან, იერუსალიმიდან, იდუმიადან, იორდანეს გაღმიდან. მრავალნი მოვიდნენ მასთან ტვიროსისა და სიდონის სანახებიდანაც, როცა ესმათ რა მოიმოქმედა მან. უთხრა თავის მოწაფეებს, რომ ნავი გაემზადებინათ მისთვის, რათა ხალხს არ შეევიწროვებინა იგი. რადგან ბევრი განკურნა, ყველა, ვისაც რაიმე სნეულება სჭირდა, ზედა წყდებოდა და ცდილობდა შეხებოდა მას. როცა კი არაწმინდა სულები დაინახავდნენ, ეცემოდნენ მის წინაშე და ყვირილით ამბობდნენ: შენახარ ძე ღვთისა. იესო მკაცრად უკრძალავდა მათ, რომ არავისთან გაეცხადებინათ იგი. შემდეგ მთაზე ავიდა და მოიხმო ვინც სურდა და წავიდნენ მასთან. 12-ნი აერჩია და უწოდა მათ მოციქულნი, რათა მასთან ერთად ყოფილიყვნენ და საქადაგებლად გაეგზავნა ისინი და რომ ჰქონოდათ განკურნებისა
და ეშმაკების განდევნის ხელმწიფება. სიმონი, რომელსაც უწოდა პეტრე, იაკობ ზებედესას და იოანეს, იაკობის ძმას, უწოდა ბანერგეს, რაც ნიშნავს ქუხილის ძეებს, ანდრია და ფილიპე, ბართლომე და მათე, თომა და იაკობ ალფესი, თადეოს და სიმონ კანანელი, და იუდა ისკარიოტელი, რომელმაც გასცა იგი. მივიდა სახლში და კვლავ იმდენმა ხალხმა მოიყარა თავი, რომ პური ვეღარ ჭამეს. მისიანებმა გაიგეს და წამოვიდნენ მის შესაპყრობად, რადგან ამბობდნენ შეშლილიაო. იერუსალიმიდან ჩამოსული მწიგნობრები ამბობდნენ, ბელზებული ჰყავს და ეშმაკთა მთავრიც დევნისო ეშმაკებს. დაუძახა მათ და იგავებით უთხრა. როგორ შეუძლია სატანას სატანის განდევნა? თუ სამეფო თავისივე თავის წინააღმდეგ დაიყოფა, ის სამეფო ვეღარ გაძლებს. თუ სახლი თავისივე წინააღმდეგ დაიყოფა, ის სახლი ვეღარ გაძლებს. და თუ სატანა საკუთარ თავს აღუდგება წინ და დაიყოფა, ვეღარ გაძლებს და აღსასრული დაუდგება. ვერავინ შეძლებს შევიდეს ძლიერის სახლში და გაიტაცოს მისი ნივთები, თუ ჯერ ძლიერს არ შებოჭავს, მაშინ ხა გაძარცვავს მის სახლს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ყველა ცოდვა მიეტევება კაცთა შვილებს და გმობა, რამდენსაც უნდა გმობდნენ. მაგრამ ვინც სული წმიდას დაგმობს, მას არასოდეს მიეტევება, არამედ მარადიული მსჯავრის თანამდებია. რადგან ამბობდნენ, არა წმიდა სული ჰყავსო. მივიდნენ მისი ძმები და დედა, გარეთ დადგნენ და გაგზავნეს მის დასაძახებლად. მის გარშემო ხალხი ისხდა, როცა უთხრეს. გარეთ დედა შენი და შენი ძმანი და დანი არიან და გეძებენო. მან კი პასუხად უთხრა, ვინ არიან დედა ჩემი და ჩემი ძმები და გადახედა რა გარშემო მსხდომთ, თქვა. აჰა, დედა ჩემი და ჩემი ძმები, რადგან ის, ვინც ღვთისნებას შეასრულებს, ისაა ჩემი ძმაც, დაც და დედაც. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. მადლობა ღმერთ წმიდა წერილისთვის, რომელიც დაიწერა მისი სიტყვის შემსრულებელთა გადასარჩენად, ხოლო მისი სიტყვის უარყოფელთათვის სჯანდასადებად. მარკოზის სახარების მესამე თავი იწყება რელიგიური ადამიანების მხრიდან, რომლებიც იმდენად არიან დაკავებულნი სხვის თვალში ბეწვის აღმოჩენით, რომ მათ წინ მდგარი ღმერთი ვერ შეიძლება და შაბათის დარღვევაში დადანაშაულებას ცდილობდნენ. ჯულის მცოდნეებსა და საკუთარ თვალში მართლებს სულ დაავიწყათ ლევიტელთა წიგნის 19 თავის 18 ბოხში ჩაწერილი უმთავრესი მცნება. გიყვარდეს მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. მე ვარ უფალი. სწორედ ამ მცნებაზე აფუძნებს იესო ქრისტე თავის მოძღვრებას. ესაა ჩემი მცნება, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. კითხულობთ იოანეს სახარების 15 თავის 18 ბოხში. რამდენი ადამიანი ვარ ფრთხილებული უფალო შენი სიტყვით. ჩვენ ხომ ძალიან გვიადვილება სხვისი ცხოვრების ქექვა, მაშინ როდესაც უმთავრესი გვავიწყდება ხშირად. იესო ქრისტე, გთხოვთ, შეგვაძლებინე, რომ ღვთიური სიყვარული, რომელზეც დაფუძნებულია მთელი ქრისტიანული დოქტრინა, გახდეს წარმმართველი ჩვენი ცხოვრებისა. მუდამ იდიდოს შენმა წმიდა სახელმა ღმერთო, მამაში, ძეში და სული წმიდაში. ამინ. გვაწყდეთ. მოგესალმებით. მარკოზის სახარებაში მესამე თავში გვაქვს შემდეგი საკუთარი სახელები. იესო ნიშნავს უფალი იხსნის. იუდეა ებრაელების ადგილზე მიანიშნებს. იერუსალიმი ითარგმნება როგორც მშვიდობის ქალაქი, მშვიდობის უფლობა. იდუმია წითელს ნიშნავს. იორდანე მდინარე სახელი. პირდაპირად გადმოთარგმნოთ, ნიშნავს ზემოდან ქვემოთ ჩამომავალს. სიმონი მოსმენას ნიშნავს. პეტრე იესო რომა სახელი გადაარქვა, ითარგმნება როგორც ქვა, კლდე. იაკობი, ჩამნაცვლებელი, ძბიერი, ქუსში ხელის წამულები. ზებედე, ღმერთის საჩუქარი. ანდრია, ბაშკაცური. ფილიპე, ცხენების მოყვარული. ბართლომეო, ბარ ძეს ნიშნავს ებრაული სიტყვა, ხოლო თუ ამ სიტყვას გადავთვალთ, ბარ თოლომეი ნიშნავს ტალმაის ძეს. თვითონ სიტყვა ტალმაი არის ხნული, ასე რომ სახელი შეგვიძლია თარგმნოთ როგორც ძე ხნულებისა, ან კიდე ხნელის ძე უბრალოდ. ბერძნულად ბართოლომაიოსი. მათე უფლის საჩუქარს ნიშნავს. თომა ბევრჯერ გვიქვამს ტყუპის ძალიან
თადეოსი, რამდენიმე თარგმანი მოვიძიეთ. ღმერთის წვენი, ხნენგული, კიდევ დედის გულის შვილი. იუდა, განდიდებულს ნიშნავს, დე იყოს ის ქებული, რა თქმა უნდა, ღმერთი მოიასრება, ხოლო თავად სახარების ავტორი, სულიწმინდით, მარკოსი არის რომაული სახელი. იოანესი, ამდენმას უფრო იოანე მარკოს უწოდებენ და მარკოზი ნიშნავს კედლის ჩამომგრევს, უროს. ლათინურად მარკუსი ნიშნავს შედევის იარაღთა კომპლექტს ან კრებულს. ეს რაც შეეხება საკუთარ სახელებს. როგორც აქ უკვე ითქვა, მეცამეტე, ესე იგი მესამე თავის დასაწყისში, ჩვენ გვაქვს ფაქტიურად იმის გაგრძელება, რაც მეორე თავის ბოლოს იყო და მისი მთავარი თემა ღვთიური საჩუქარი ჭეშმარიტი თავისუფლების ბოძებისა. მერთი გვაძლევს ჩვენ თავისუფლებას და უკვე ქრისტიანებს არ გვჭირდება დავიცვათ ესა თუ ის რიტუალები თუ შაბათობები, ესენი ყველაფერი უკვე მოძველებულია იესომ აღასრულა. თავის დასაწყისში გვაქვს ჩვენ ძალიან მარტივი სიუჟეტური ფონი, რომელთაც ჩვენ გვეძლევა სულიერი გაკვეთილი. იესო კლავ შევიდა სინაგოგაში და იყო იქ კაცი, რომელსაც ხელი ჰქონდა გამხმარიო, კითხულობ პირველ მოხში. ამის პარალელური ადგილი ჩვენ გვაქვს ლუკასთან და ლუკა როგორც პროფესიით ექიმი უფრო დაწვრილებით გვაგებინებს, რომ ამ კაცს მარჯვენა ხელი ჰქონდა თურმე გამხმარი. ახლა უთვალთვალებენ იესოს და ინტერესებს ხალხს როგორ მოიქცევა იქ. მოთვალთვალეების განმარტება თუ ვინ მოიაზრება ამ სიტყვის მიღმა, ისევ ლუკა მოგვაწოდა მეექვსე თავის მეშვიდე მუხში, რომ ესენი იყვნენ წიგნობარნი და ფარისევლები, რომელთაც სურდათ ენახათ თუ განკურნავდა იესო შაბათღეს თუ არა. რათა საბაბი ეპოვათ, აი ეს არის მათი ბოლოდული ჩანაფიქრი, რომ ბრალი დაედოთ მისთვის. ხო როგორ იქცევა იესო? პირდაპირ მოურიგებლად შეტევაზე გადადის და ფარისევლებს უპირისპირდება მათ მიერ გაკერპებული შაბათის კანონით. ხელგახმარ კაცს ეუბნება. შუაში დადექი. ასე რომ ყველას თავის თვალით ნაინახა თუ რა საბრალო და სავალო მდგომარეობაში იყო ეს კაცი. იქნება ამით მისი მომზირვალნი სიბრალულით მაინც გამსჭალულიყვნენ. შეცოდებოდათ იგი და როცა განიკურნებოდა, ღმერთი განედიდებინათ და რა ის გაეხსენებინათ, რომ ის დღე თურმე შაბათი დღე იყო. ახლა იესო რასაკეთებს? ჯერ არ კურნავს, მაგრამ სიტყვით მიმართავს და პირდაპირ ესაუბრება მათ გულის თქმებს. იესომ ხომ იცის, რას ფიქრობენ წიგნობრები და ფარისევლები მის შესახებ? მოთვალთვალეებს ასე მიმართა იესო. შაბათ დღეს კეთლის კეთება ანება დართული თუ ბოროტისა? სულის ხსნა თუ დაღუპვა? ახლა ყველასთვის ხომ გასაგებია, რომ ბოროტება და სიკვდილი არ იღებენ შესვენებას. შაბათსაც ხდება საშნელი ბოროტებანი და სიკვდილი შაბათსაც მძვინვარებს წუთისობელში. მაშ რატომ არ შეიძლება შაბათ დღეს კეთილის კეთება და სულის ხსნა სიკვდილისგან? ეს ხომ ძალიან მარტივი კითხვა დასვა იესო. ორი კითხვა: ბოროტებაზე, სიკვდილზე, განკურნებაზე, სულის ხსნაზე. ისინი კი დუმდნენ. არის სურვის იესოსთვის პასუხის გაცემა. მეხუთე მუხში, რასაც ამოვიკითხავთ, ეს ახალახტმაში მხოლოდ აქ გვხვდება. წერია: იესომ რისხვით გადახედა მოთვალთვალებს. სიტყვა მათ წერია და მოიაზრება ეს მოთვალთვალე მწიგნობრები და ფარისევლები რისხვით. მაგრამ იმ აქციად ყურადღება, რომ იესო რისხვით გადახედავს არა ადამიანებს, არამედ მათ გულქვაობაზეა დამწუხრებული იესო. ესე იგი, ცოდვა ის, რაც მას არისხებს და ახლა შეტევაზე გადადის რა კაცეუბნება მათ თვალწინ ხელგამხმარს გაიწოდე ხელი, მანაც გაიწოდა და მოხდა სასწაული. მოურჩა ხელგამხმარ კაცს თავისი დაუძლურებული კიდური. ახლა ხელის გაწოდების თემა ძველად თქმაში ბევრ ადგილას გვხვდება. ბევრს გაახსენდებოდა გოდება იერემიასას, რომ კითხულობდნენ ისინი სისტემატურად ყოველ წელს ერთხელ მაინც. იერემიასთან გოდებაში წერია მესამე თავის მე-40 მოხლიდან: გამოვცადოთ და გამოვიძიოთ ჩვენი გზები და მოვბრუნდეთ უფლისკენ. გულები და ხელები აღვაპყროთ ზეცაში მყოფი ღმერთისკენ და ვთქვათ: ჩვენ დავაშავეთ და გეურჩებოდითო. ნახეთ, ხელები აღ, ხელები გავიწოდოთო. ეს წერია იერემიასთან გოდების წიგში. გაიწოდე ხელი, იესომ როუთხრა. ეს არის იმაზე მინიშნებაც, რომ ხელგამხმარ ადამიანს უნდა თავი დაემდაბლებინა, უნდა ეღიარებინა, რომ მას რაღაც ცოდვა სჭირს, დაავადება გასაჭირშია და ის ითხოს შეწევნას. ადამიანის მიერ ხელის გაშველა ხომ თვინიერებასთან არის
წელნაყარი. ხოლო როდესაც ჩვენ გულებს და ხელებს ღმერთისკენ აღვაპყრობთ, ეს არის ჩვენი თავმდაბლობა უფლის წინაშე და ღმერთი გამოვიდის ჩვენგვე ხელს და გვიხსნის. ვინახეთ, ესეთი ლამაზი აზრი არის აღჩადებული. იესოს შეძლო ხელის გაწოდების გარეშეც განეკურნა ხელგამხმარი ადამიანი, მაგრამ მას უნდოდა რომ ეს ყველაფერი ადამიანებისთვის თვალნათელი ყოფილიყო და ამის მიღმარაც მოიაზრება, ესეც ვინძლო შეეგნოთ. ახლა ჩვენ სულიერად განაყველას ხელები გამხმარი არა გვაქვს, მანამდე სანამ ღმერთისთვის სათნოს არ ვაკეთებთ. და ღმერთი გვეუბნება, განსაკუთრებით კი მარჯვენა ხელი, რომლითაც ჩვენ მოქმედებთ, რომელიც ჩვენ საქმიანობაში ასე აქტიურად ჩართული. სულიერად რომ ხელი გვაქვს გამხმარი, ღმერთისკენ გავიწოდოთ და მასზე მინდობილები ჩვენ განვიკურნებით. პირველ ტიმოთეს წერილში პავლე მოციქულს მეორე თავის მეორე მუხლში ესეთი რამ უწერია: ჩემი სურვილია, რომ ყველგან ლოცულობდნენ კაცები და აღაპყრობდნენ წმინდა ხელებს რისხვისა და ეჭვის გარეშეო. ნახეთ, როგორი პარალელი ადგილია, არა მარტო ხელის გაწოდებაზე, არამედ რომ ადამიანს რისხვა არ უნდა ჰქონდეს. რისხვა ღმერთს ახასიათებს, მას შეუძლია რომ რისხვით დასაჯოს ბოროტეული, რისხვით მიმართოს მან ცოდვილობას, გულგაქვავებულობას, მაგრამ ჩვენ ღმერთი გვეუბნება: წმინდად გაიწოდეთ ხელები ეჭვის გარეშე, წმენაში რომ შეგვეპაროს არანაირი ეჭვი და რისხვის გარეშეო. პირველი ტიმოთე 2:8. ხა როგორი ქცევიან ფარისევლები, იმის მაგივრად რომ ეს სულიერი გაკვეთილი შეეგნოთ და ფიქრებული იყვნენ, ინახოთ რომ ნახეთ, განიკურნა ხელგამხმარი, მოხდა სასწაული ისეთი რამ, რაც მაშინელე ქიმბაშებს და არც ეხლანდელებს არავის არ შეუძლია ესეთი რამ გააკეთოს. მოხდა აღდგენა კიდურისა, ესე იგი შეიქმნა ახალი კიდური მეხსეულად ამ ადამიანის ხეულზე. ის რაც გამხმარი დაპატარებული, მოჩვარული და დაუძლურებული იყო, ჯანსაღ კიდურად გადაიქცა. ეს კიდე დაინახეს მათ, არამედ ეხლა თავისი თანამოაზრეები მოიწიეს. ფარისევლები და ჰეროდიანელები ერთმანეთს საშლად მდრობდნენ იმ პერიოდში. ჰეროდიანელები იყვნენ ისეთი პოლიტიკური წრის წარმომადგენლები, რომელიც მეფე ჰეროდეს ემხრობოდნენ. ფარისევლები კი კაცრად ძველი აღთქმის წესებში იყვნენ, გაკარპებული ჰქონდათ ეს და ჰეროდიანებს ამ სვეტური საზოგადოების მეფის მომხრებს ვერ იტანდნენ. მაგრამ მეექვსე მუხლში ვგებულობთ, რომ ეს ორი პარტია, ეს ორი დაჯგუფება ერთმანეთს დაუახლოვდა და რაც გაერთიანა მათ, ეს იყო იესოს მიმართ სიძულვილის განცდა. იესოს წინააღმდეგ იყვნენ და ამითი ახლობლები გახდნენ. იესო კი თავის მოწაფებიანად ზღვისკენ გაემართა. ვკითხულობთ, რომ უამრავი ხალხი მიყვებოდა მას გალილეიდან, იუდეიდან და სხვა გეოგრაფიული ადგილებია ჩამოთვლილი. იდუმეა, იორდანეს გაღმა ადგილი, იერუსალიმიც მრავალი მოდიოდნენ, ტვიროსისა და სიდონის სანახებიდან ოწერია. როდესაც ამ ამბავს მარკოსის სახარებაში ჩაწერილს რომის მოქალაქეები წაეკითხავდნენ, მოხდებოდა გაიგივება იმ ადამიანებთან, რომლებიც იესოს ეძებდნენ, უნდათ მისი პოვნა მოსმენა. უამრავი ამ ხალხში იქნებოდა ისინი, ვინც უბრალოდ ცნობის მოყვარეობით იყვნენ აღზრუნნი, ან კიდე დაავადების განკურნება სჭირდებოდათ. მხოლოდ მცირე ჯგუფით აღმოჩნდებოდა, ვისაც მართლა სულიერი გაკვეთილები აინტერესებდა. ხო, როგორ იქცევა იესო? ებრალება ისინი და ბევრი განკურნა უწერია მეათე მუხლში. ყველა, ვისაც რაიმე სნეულება სჭირდა, ზედაწყდებოდა იესოს და ცდილობდა მას შეხებოდა. ხოლო ვინც რწმენით შეეხებოდა, ჩვენ ვიცით ამის პარალელური ადგილი, რომ ინგორნებოდა კიდეც. ხლა მსახური ღვთისა იესო, ეს არის მარკოზის სახარების მთავარი თემა. იესო უფლის მსახური, მხოლოდ ცნობადი სახე რომ ყოფილიყო და პოპულარული პიროვნება, მაშინ ის იზრუნებდა, რომ ჯგროს მრავალრიცხოვანი თავყრილობანი წაეხალისებინა, რომ მათი რაოდენობა გაზრდილიყო, ან კიდე ხალხის მასების ყურის მაამებელი სიტყვები ეთქვა და მათთვის სიამოვნება მოეგვარა. რა თქმა უნდა, იესო უფლის მსახურია და არა ჯოგისა. ის ასე არ იქცევა. პირიქით, იესო გაურბის ხალხმრავლობას და სალოცავად განმარტოვებულ ადგილას არჩევს. როცა კი არაწმინდა სულები დაინახავდნენ იესოს, ეცემოდნენ მის წინაშე და ყვირილით ამბობდნენ: შენახარ მზე ღვთისაო. ნახეთ, ვერ იკავებდნენ თავს, აკანკალებდათ, შიშისაგან თრთოდნენ ბოროტის სულები და ყვიროდნენ. ეს არის ბოროტებისთვის დამახასიათებელი, ეს ხაზგასმულია ეს ცოლა. ახალ აღთქმაში ბევრ ადგილას ხვდება ასეთი მათი საქციელი: ისინი ყვირიან შენახარ მზე ღვთისაო, იესო კი მკაცრად უკრძალავს არაწმინდა სულებს ეს განაცხადონ. იმიტომ რომ იესოს
არა წმინდასულების მიერ პოპულარიზაცია არანაირად არ სჭირდება. მათი რეკლამა არ ამისთვის საჭირო, რომ იესოს ცათა სასუფეველზე სათქმელი აქვს ხალხის ყურამდე მისატანი, ეს არის მისი მთავარი მიზანი. ხოლო ამას როლ თანდახვება, ადამიანთა განკურნება, აი კიდე როცა ხალხისთვის საჭიროა მათი დაბურება. ისე საოცარია რომ დავფიქრეთ, მარკოზის სახარებაში პირველ რიგში მამა ღმერთი ამოწმებს, რომ იესო არის მისი ძე. ახლა ხვდებით ამ ადგილას, რომ არაწმინდა სულები აღიარებენ, რომ შენახარზე ღვთისაო. და მხოლოდ და მხოლოდ მე-15 თავამდე რომ მივართ მარკოზის სახარებაში, იქ ხვდება ადამიანი, რომელიც პირველი გახსნის ბაგეებს და იტყვის: ჭეშმარიტად ღმერთის ძე იყო ეს კაციო. და ჰოი, სირცხულო ებრაელებრო, ამას იტყვის ასისთავი რომაელი, რომელიც დაინახავს იესო როგორ განუტევა სული და ის აღიარებს, რომ ჭეშმარიტად ღმერთის ძე იყო ეს კაციო. ეს რაც ეხება მარკოზის სახარებაში ჩაწერილს. ჩვენ შევხვდებით იმ ადგილს მარკოსთან, სადაც პეტრე აღიარებს, რომ შენ ხარ მესიაო, მაგრამ ის ფრაზა, რომ ძე ღვთისახარო, მარკოსთან გამოტავებულია. ესეც იმით, რომ გაძლიერეთ ეს აქცენტის დასმა იმაზე, რომ ნახეთ, რომაელი იტყვის: ჭეშმარიტად ღმერთის ძე იყო ეს კაციო. მეცამეტე მუხლიდან საუბარი უკვე იწყება იმ შეპირისპირებაზე და ურთიერთობაზე, რომელიც აქვს ღვთისმსახურს იესოს ხალხის დაჯგუფებასთან, ამ ჯგროსთან, რომელიც მას სულ ფეხდაფეხდ აყვება, და მის მთავარ მიზანთან, რომ იქადაგოს უფლის სამეფოს დაახლოება, ცათა სასუფეველი. ახლა აქ კიდევ უფრო დაძრულებით რო ქვესათაურები წამოვწიოთ, საუბარი არის იმაზე, რომ იესომ შექმნა ახალი ხალხი და მოიაზრება სულიერი ღვთის ხალხის ჯგუფი, რომლებიც ჭეშმარიტად სულიერად არიან იუდეველები, ღვთისთვის მოსაწონი. ეს რომელთა მიმართ წერილის პირველი თავის ბოლოშიც ამაზეა საუბარი, რომ უკვე ჩვენც ქართველები იქნებიან თუ სხვა არის წარმომადგენლები, ვინც იესოს შეიყვარენ, სულიერად ხდებიან უფლის ხალხი. ეს არის 13-19 მუხლებში მარკოსთან. შემდეგი ქვეთავი არის იმაზე, რომ იესომ საფუძველი ჩაუყარა არამარტო ახალ ხალხს, არამედ ახალ ოჯახს. ეს არის მე-21 მუხლებში და ამ თავის დასასრულს 31-35 მუხლებში. თუ რა არის მნიშვნელოვანი და რა გვხდის ჩვენ ქრისტიანებს ახალი ღვთიური ოჯახის წევრებად. და მესამე ქვეთავი, რომელიც ყურადღება არის მისაქცევი მარკოზის მესამე თავში, ეს არის ის, რომ იესომ განგვიცხადა ახალ სამეფოზე, ზეციურ სამეფოზე, რომელიც იქ ადამიანებთან იყო დაახლოებული მისი იესოს სახით და რომელიც უკვე ხდება ჩვენი ადგილსამყოფელი სულიერად. იმიტომ რომ ჩვენ უკვე ზეცის მოქალაქეები ხვდებით, მაგრამ მერე დადგება დრო, რომელიც უკვე პირდაპირი გაგებით აღსრულდება და ჩვენ, როგორც ახალ სხეულ ნაჩუქრები, გავხდებით ამ სამეფოს მკვიდრნი. ახლა დავიწყოთ 13 მუხლში რაზია საუბარი. იესო თაზე ავიდა და მოიხმო ვინ სურდა და წავიდნენ მასთან. მაგრამ ისევ ლუკა ექიმს თუ დავესაცხებით, რომელსაც დაძრულებითი ფაქტების მოწოდება ახასიათებს, ასეთ რამეს გვეუბნება 6 თავის 12-13 მუხლებში ლუკასთან. იმ დღეებში მთაზე ავიდა საოცავად იესო და მთელი ღამე ღმერთისადმი ლოცვაში გაატარა. ნახეთ, ამას უსმოს ექიმი ლუკა ხას. მთელი ღამე ლოცულობდა იესო და დილა რომ გათენდა, მოიხმო თავისი მოწაფეები და მათგან 12 ამოირჩია, რომელთაც მოციქულები უწოდა. რომელი ჩვენთაგანი ვიტყვით, რომ ჩვენ შეგვიძლია ვივოცოთ მთელი ღამის განმავლობაში მზის დასაზე, რომ ჩაესვენება იქით ამოყოლებული გათენებამდე? ჩვენ არ შეგვიძლია უძლურები ვართ, მაგრამ ხო შეგვიძლია რომ ეცადოთ, მივბაძოთ იესოს? და ეს არ უნდა იყოს მექანიკური სიტყვების გამეორება, რომელიც ღმერთს არ მოსწონს, არამედ გულის მდგომარეობა, რომელიც შეიძლება ერთი ამოხურაც იყოს და ეს ღვთისმოსაწონ ლოცვად ჩაგვითვალოს. ხლა იესო ასე გულმოდგინებით სწორედ იმ ღამეს ლოცულობდა, როდესაც მეორე დღეს მას გადაწყვეტილება უნდა მიიღო და სულიწმინდით 12 ადამიანინა დაესახელებინა როგორც თავისი მოციქულები. ახლა მიოქციოთ ყურადღება ასეთ ორგანიზირებას, ესეთ დაქვემდებარებულობას, რომ ჯერ ისინი მოხმობილნი იყვნენ როგორც მოწაფეები, როგორც მოსწავლენი. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც ოსტატის შეგირდები არიან და საქმით სწავლობენ. შეგვიძლია ვიხმაროთ თანამედროვე სიტყვა სტუდენტი. ისე იგი, თავიდან მათეთეოს
ეს პიროვნებები იყვნენ იესოს მოწაფეები, მაგრამ დადგა დრო, როდესაც ისინი უკვე უნდა გამხდარიყვნენ არა მოწაფეები და შეგირდები მხოლოდ, არამედ აღმატებულად აპოსტელო. აპოსტელო პერსონული სიტყვა ნიშნავს უკვე წარგზავნილს, შიკრიკს. ებრაული სიტყვა, რომელიც არამეულიდან იღებს ძირებს, არის შელიახ. და შელიახ ნიშნავს ოფიციალურ წარმოგზავნილს, ოფიციალურად ხელმწიფო ბოძებულს, რომელიც უფლებებით არის აღჭურვილი და აქვს მას პრივილეგია, რომ წარადგინოს ის, ვინც მიერაც არის ის გამოგზავნილი. ესე იგი, მოწაფეები გახდებოდნენ აპოსტოლები, ოფიციალური წარმოგზავნილები იესოს მიერ. ამ გრადაციას, ესე იგი, როდესაც მოწაფეებიდან ისინი უნდა აპოსტოლები, ანუ მოციქულები გამხდარიყვნენ, ხუთი ფაზა ახასიათებს. და ეს არაგვერიოს. შეგვიძლია ჩვენ ამ სიუჟეტურ ხაზს გავყვეთ, გავიხსენოთ მთელი რიგი ისტორიული ამბები და ჩვენს გონებაში დაალაგდებათ რა მოიაზრება ამის მიღმა. პირველი ფაზა. ეს არის, როდესაც მამა ღმერთი თითოულ ის გულში აღძრავდა იმის სულს და სურვილს, რომ გაყოლოდნენ იესოს. ნახეთ, იესო მოინათლა, იონათლის ცემალმა მოუწოდა და იყვნენ რამოდენიმე, ვინც იესოს გაყოლნენ. მეორე ფაზა არის, როდესაც ისინი თუმცა თავიან ხელობას და საქმიანობას მიუბრუნენ, უკვე იესო წარდგება მათ წინაშე, მოუწოდებს გამომყევითო და მათ გულში და სულში აღძრულ სურვილს უკვე მოწოდებაც რომ დაერთვება, ისინი ყველაფერს ტოვებენ და მიყვებიან იესოს. აი ეს არის მეორე ფაზა მოწაფეობისა. ამ თავში, როდესაც ისინი უკვე მოწაფეებიდან უფრო მაღალ დონეზე აპოსტოლის ან მოციქულის დონეზე ადიან, ეს არის მესამე ფაზა, როდესაც უფალმა ისინი გამოხო სხვა მოწაფეებისაგან. სახარებაში ნახსენები არის 30 მოწაფე, რომლებიც ასევე მისიით იყვნენ იესოს მიერ წარგზავნილები სხვადასხვა გეოგრაფიულ ადგილას, მაგრამ ყველა მოწაფეთა შორის იესომ გამოხო 12 მათგანი და მათ უწოდა მოციქულები. და ესენი გახდებოდნენ ისინი, ვინც 24 საათის განმავლობაში კვირის 7-ივე დღეს სულ იესოსთან იქნებოდნენ და მისი ცხოვრების მაგალითზე ისწავლიდნენ. აი ეს 12 ადამიანი გახდება იესოს მოციქული, რომლებიც იესოსგან ბევრამეს ყოველდღიურობაში შეისწავლიდნენ. ეს არის მესამე ფაზა. მეოთხე ფაზა იქნებოდა, როდესაც ამ ინდივიდუალური ან მოციქულების სწავლების მესამე ფაზის შემდეგ იესო მათ გააგზავნა პირველ ეტაპზე საქადაგებლად, იესოს დედამიწაზე ყოფნის პერიოდშივე და ბოლო საბოლოო ფაზა, მეხუთე ფაზა არის, ეს არის დიდი მისიის მიწოდება, საქმეთა მოციქულთა პირველი თავის მერვე მუში ხდება, როდესაც იესო ეტყვის წადით და მთელ სამყაროს, მთელ მსოფლიოს გააგებინეთ ამ სახარების შესახებო. აი ეს ხუთი ფაზა. მაგრამ ამ შემთხვევაში მე-14 მუში ვკითხულობთ კონკრეტულად, რაც იესოს აინტერესებდა, ეს რომ 12 მოწაფე სულ მას დაყოფილიყო, შემდეგ საქადაგებლად გაეგზავნა და მესამე იესომ აღჭურვა 12-ვე, მათ ქომოდათ განკურნების ნიჭი და ეშმაკების განდევნის ხელმწიფება. ხლა, გავიხსენოთ ის მომენტი, რომ იესომ როცა ღამის განმავლობაში და 12-თაგან მას არანაირად შეცდომა არ მოსვლია, მე-12-ე იუდა ისკარიოტელი იყო იესოს მიერ დასახელებული, ისკარიოტელი, რომელმაც საბოლოოდ იესო გასცა. იესოს შეცდომა არ მოსვლია, ეს არისო რაღაცა, უი, ეს რა დამემართა, ეს როგორ მომივიდაო, არანაირად. ეს იყო წინასწარ ჩაფიქრებული, თავისუფალი ნება ჰქონდა იუდა ისკარიოტელს, მაგრამ მან ისე გაიქვავა გული, რომ იმის და მიუხედავთ, რომ ასეთი დიდი პრივილეგიით იყო დაჯილდოვებული ისკარიოტელი, სამი წელიწადი სულ იესოს დახვებოდა სასწაულები იხილა. იესოს თავდაგდება სიყვარული და მაინც მოღალატეობა არჩია. ახლა, როგორები იყვნენ მოციქულები? ისინი არ გამოირჩეოდნენ რამე ერუდიციით, არ იყვნენ ცოდისობის მიერ აღიარებული გენიოსები ან განათლების შუქურა წარჩინებული პიროვნებები. არა, ისინი იყვნენ ძალიან ჩვეულებრივი, ცხოდვილი ადამიანები. ამის შესახებ პავლე მოციქული კარგად წერს პირველ კორინთელთა მიმართ, პირველი თავის 20 მუხლში. სად არის ბრძენი? სად არის მწიგნობარი? სად არის ქვეყნიერების მოკამათე? განა სისულელა და რაქცია ღმერთმა ქვეყნიერების სიბრძნეო? ხოდა 12-თაგანი არცერთი ბრძენი არ ყოფილა. ამ 12-თაგან არცერთი ფარისეველი ან მწიგნობარი არ ყოფილა. შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ მე-12-ეს ჩაენაცვლება მატათია, ხოლო საქმე მოციქულთას მეორე ნახევარში უკვე სცენაზე გამოდის სულიერ სცენაზე პავლე მოციქული, რომელიც ადრე სავლე ფარისეველი იყო
და მასაც ღმერთი დააკისრებს მისიას, რომ წარმატებს უკადრეკოს. საქმე მოციქულთაში მეოთხე თავის მეხუთე, მეექვსე და მეცამე მუხლიდან ამონარით იმ გამზადებული და ამას გაგანდობთ. თუ როგორ ახასიათებდნენ მსმენელები და თვითმხილველები იესოს მოციქულებს. აი ამას ვკითხულობთ ჩვენ მეოთხე თავში საქმე მოციქულთაში. იერუსალიმში შეიკრიბნენ მთავრები, უხუცესები და მწიგნობრები, ანამღვდელმთავარი და კაიაფა, იოანე და ალექსანდრე, აგრეთვე სხვები მღვდელმთავრის გვარი და ნახეთ, ჩამონათვალი არის მათი ზეპური ნაღები საზოგადოებისა. და როგორი გაგრძელებაა ამას? ისინი მიხვდნენ, რომ უწიგნური და მდაბიო ადამიანები იყვნენ მოციქულები, პეტრე და იოანე, და გაუკვირდათ, თან იცნეს, რომ იესოსთან ერთად იყვნენ. მოდი ახლა მთელი დატვირთვა ამ ბოლო სამ სიტყვაზე გადავიდანო. იმითი განსხვავდებოდნენ მოციქულები, რომ იესოსთან ერთად იყვნენ. ჩვენ თუ სულიერებაში რაღაცას წარმოვადგენთ, ერთადერთი თუ იმით შეფასდებით, რომ მთელი გულით და სულით დრო გვაქვს დაყოფილი იესოსთან, იესოს შესახებ ბიბლიის კითხვისას. აი ამითი გახვდებით ჩვენ გამორჩეული, განსხვავებული, არა წუთისოფლის ბრძენი მეცნიერები და გენიოსები, არამედ თუნდაც უგუმურები წუთისოფლისთვის, მაგრამ ღვთიური სიბრძნით აღჭურვილები. ჩვენ შემდეგი მუხლიდან, მე-16 მუხლიდან დაწყებული გვაქვს ჩამონათვალი 12 მოციქულისა. რატომ 12? ხომ შეიძლება და ყოფილიყო 7 მოციქული, ან 10, 16, ან 20? ფადვილი არ იქნებოდა 20 მოწაფის მოციქულის განაწილება ისრაელის ტერიტორიაზე? საქმე იმაში, რომ 12-ის არჩევანის მიღმა იმალება ის, რომელიც უკვე ბიბლიის შემსწავლელებს ალბათ შეგვიძლია ამოვიკითხოთ. ეს არის ღმერთის რისხვა ისრაელიანებზე, როდესაც უფალმა უარყო მათი ესეთი აღმატებული სხვადასხვა სულიერი იარიარქიები, მათი შამღვდელოება, მათი აღმსარებლობა, რომელიც გააკერპეს ძველი აღთქმიდან ფრაზების ამოგლეჯით, და იესო ამკვიდრებს ახალ იერარქიას, სულიერ იერარქიას, რომელიც იქნება 12 სიმბოლურად ისევ მთელ ისრაელთა ხალხზე განაწილებული და სამაგალითო მთელი კაცობრიობის მორწმუნე ქრისტიანებისთვის. ეხლა ლუკას ახარებაში 22 თავში გვაქვს 1000 წლეულზე მინიშნება, რომელიც ამ 12 მოციქულს ეხება და წავიკითხავ ამ მუხლებს 27 მუხლიდან დაწყებული ლუკასთან 22 თავში. ვინ არის უფრო დიდი? მეინახე თუ მსახური? განა მეინახე არა? მე კი თქვენ შორის როგორც მსახური ვარ, ამბობს იესო. თქვენ კი ისინი ხართ, რომლებიც ჩემთან დარჩით ჩემს განსაცდელშიო, მიმართავს იესო თავის მოწაფებს, რომლებიც მოციქულები გახდნენ. და მეც ისევე გაძლევთ სამეფოს, როგორც მე მომცა მამაჩემო. აი ეს 29-ე 30-ე მუხლები ლუკასთან 22 თავში უკვე არის მინიშნება 1000 წლეულზე, რომ იესო მოციქულებს აძლევს სამეფოს, მამა ღმერთმა მისცა იესოს ამისი ხელმწიფება, ახლა იესო გადაულოცავს 12 მოწაფეს, რომ ჭამოთ და სვათ ჩემს სუფრაზე, ჩემს სამეფოში და დასხდეთ ტახტებზე ისრაელის 12 ტომის განსაკითხავად. ნახეთ, ლუკას ახარებაში 22 თავში უკვე ჩაწერილია, რომ იესოს 12 მოციქული დადგება დრო და თასლოს პერიოდში დასხდებიან ტახტებზე და ისრაელის 12 ტომის განკითხველი მსაჯულები გახდებიან. გამოცხადების წიგში 21 თავში ასეთ რამეს კითხულობთ: დიდი და მაღალი გალავანი აქვს, ლაპარაკიაზე ციურ ქალაქ იერუსალიმზე, 12 კარიბჭე და კარიბჭეებში 12 ანგელოზიო, წერია მე-12 მუხში გამოცხადების 21 თავში. და ზედ დაწერილი სახელები, რომლებიც ისრაელთა 12 ტომს ეკუთვნისო. ციგმი აქციეთ ყურადღება. გამოცხადებაში კარიბჭეებზე საუბარია, რომ ისრაელთა 12 ტომის სახელები არისო დაწერილი, ხოლო მე-14 მუხში, ისევ ამ 21 თავისა გამოცხადების წიგნისა, ქალაქის გალავანზია საუბარი და ქალაქის კედლის საძირკველი უკვე დახასიათებულია როგორც 12 მოციქულის სახელით. ესე იგი, დავკითხავ, ქალაქის გალავანს 12 საძირკველი აქვს და მათია კრავის 12 მოციქულის სახელებიო. ის 12 პიროვნება, რომელიც იესომ იმღამეს ამოირჩია და იუდა ისკარიოს მათათია ჩაენაცვლებოდა, აი მოციქულთა სახელები იქნება ცადასასუფეოში, ზეციურ ქალაქ იერუსალიმში, ქალაქის გალავნის კედლის საძირკველზე.
წარმოიდგინეთ, ეს არის ისტორიული მომენტი, ღმერთმა უბრალო ადამიანები აირჩია, მაგრამ ისინი სული წმინდით აღზარდა, წამოაყენა ფეხზე სული შთაბერა და მოხდა სასწაული, რომ უკვე ერთი უფალი ღმერთისგან, ზეროღვთისგან გადაეცათ სახარება 12-ს, ხოლო 12-მა კი სული წმინდით მთელ დედამიწაზე განავრცო ეს. პავლე მოციქულის ეფესელთა მიმართ წერილში ასეთ რამეს ვკითხულობ, მე-19 მოხლიდან წავიკითხავ. პავლე მიმართავს ეფესოში მცხოვრებ ქრისტიანებს. ესე იგი უკვე ჩვენც მოგმართავს, იმიტომ რომ ეფესოში წარმართები ცხოვრობდნენ. თქვენ უკვე აღარ ახართ ხიზნები და უცხონი, არამედ წმიდათა თანამოქალაქენი ხართ და ღვთის სახლეულნი. შენდებით რა მოციქულთა და წინასწარმეტყველთა საძირკველზე, სადაც თვითონ ქრისტე იესოა ქვაკუთხედი, რომელზეც მთელი შენობა ერთად შერწმული იზრდება წმინდა ტაძრად უფალში, რომელშიც თქვენც შენდებით, რათა იყოთ ღვთის სამკვიდრებელი სულში. ნახეთ, ჩვენ მოგმართავ სული წმინდა და ჩვენ გვეუბნება, რომ ჩვენ სულიერ წმინდა ტაძრად უნდა ავშენდეთ უფალში და ეს არის დაფუძნებული საძირკველზე მოციქულთა და წინასწარმეტყველთაო. სწორედ ამ მოციქულებზეა საუბარი მარკოზის მესამე თავში, მე-16 მუხლიდან დაწყებ. ათასნარი დაჯგუფება არსებობს მოწაფეების ჩამონათვალისა. ზოგი ასე განიხილავს, ზოგი სხვანაირად. ეს ჩამონათვალი ჩვენ სახარებაში გვაქვს მოცემული მათესთან, მარკოსთან, ლუკასთან და საქმე მოციქულთა ციკში, პირველ თავში. იოანესთან არ არის. მე ყველაზე ძალიან მომეწონა მაგართურის მიერ დაჯგუფება, რომელიც ასეთ რამაზე ამახვილებს ყურადღებას და მართლაც რომ ჩაუფიქრდებით ასია, რომ 12-ის დაყოფა შეიძლება სამ დაჯგუფებად. ესე იგი პირველი ოთხეული, ესენი არის სიმონ პეტრე, იაკობი და იოანე ზებედესთენი, ანდრია. ეს არის პირველი ოთხეული. შემდეგ მოდის მეორე ოთხეული. იწყება ფილიპეთი და ის მეორე ოთხეულის თითო თავკაცია. მოსდევს მას ბართლომე, მათე, თომა. ეს არის მეორე ოთხეული. ხოლო შემდეგ არის მესამე ოთხეული და ამით სრულდება 12 მოციქულთა ჩამონათვალი. სადაც კი არ უნდა მოიკითხოთ ჩამონათვალი, ყველგან ეს ოთხეულები ერთი და იგივე პიროვნებით იწყება. მაგალითად, აქ მესამე ოთხეული იწყება იაკობ ალფეს სახელით, მოსდევს მას თადეოზი, შემდეგ სიმონ კანანელი, სულ ბოლოში ყოველთვის ნებისმიერ ჩამონათვალში არის იუდა ისკარიოტელი. თუ ამის პარალელურად გიგებს ჩვენ ჩაუკვირდებით მათესთან, ლუკასთან, ან კიდე საქველმოციქულთას პირველ თავში, სადაც იუდა ისკარიოტელი მათათიათ არის ჩანაცვლებული, ყოველი მეოთხედის დასაწყისში იგივე პიროვნება, მაგრამ დანარჩენთა თანმიმდევრობა შეიძლება შეცვლილი იყოს. კიდე თუ ასეთ რამეს დავაკვირდებით, ჩვენთვის სახარების წამკითხველებისთვის ყველაზე უფრო მეტად ცნობილი ისტორიული ფაქტები, რაც სიუჟეტურად ჩვენთვის მოყოლილი არის პირველი ოთხეულის შესახებ. სიმონ პეტრეზე გვაქვს ბევრი ცნობები, მის შესახებ იაკობსა და იოანე ზებედეებზე ვხვდებით რამოდენიმე ადგილას და ანდრიაც სიმონ პეტრეს ძმად რომ გვეცნობა ჩვენ, იქაც ვიცი. ამ პირველ ოთხეულთან შედარებით უფრო ნაკლები ცნობები გვაქვს ჩვენ ფილიპეზე, ბართოლომეზე, მათეზე და თომაზე. თუმცა მათ შესახებ ეს პროფესია იქნება, თუ მათი თვისება მაგალითად თომას რომ ორჭოფობა ახასიათებდა და ბართოლომე რომ იგივე ნათანაელია, უფრო მეტი ვიცით ვიდრე მესამე ოთხეულში შემავალ პიროვნებებზე. თითქმის არაფერი ვიცით ჩვენ სიმონ კანანელზე გარდა იმისა რომ მისი სახელი მოშურნეს ნიშნავს. იაკობ ალფეს შესახებ უფრო ის ვიცით რომ მას ყავდა დედა მარიამი, ვიცით მისი ძმის სახელი, იმიტომ რომ იქ სადაც მარიამი იაკობ მცირის დედა არის ნახსენები, იოსიაც არის ნახსენები, ესე იგი მისი ძმის სახელი. ხო, რაც შეეხება იაკობ ალფესთან დაკავშირებით, ასეთი რამ გავიგე ჩემთვის, რაც ესეთი სიახლე იყო ბჭყალებში. ეს ამოვიკითხე მეთი ჰენრისთან, რომ თუ დავესესხებით მუხ, სადაც წერია რომ მათეს თავიდან ერქვა ლევი ალფესი, არ არისო გამორიცხული რომ მამით მათე მეფაშე, იგივე ლევი ალფესი და იაკობ ალფესი ძმები ყოფილიყვნენ. თუ დედმამიშვილი ძმები, შესაძლებელია მამით მაინც ყოფილიყვნენ ძმებიო. ან კიდე თუ ამას გამოვიცხავთ, მაშინ უნდა დავუშვათ, რომ უბრალოდ მათი მამები, ლევის მამა, იგივე მათე მეფაშის მამა და იაკობ ცირეს მამა, უბრალოდ სეხნიები იყვნენ. ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, უბრალოდ ესეც საინტერესო იქნებოდა, რომ ორი წყვილი ძმის გარდა, პეტრე და ანდრია, რო ვიცით რა, იაკობი და იონეს ზებედესთენი, აგერ შესაძლებელია მესამე წყვილი ძმაც ყოფილიყო. ეს რაც
მეთი ჰენრისთან ნახე. ახლა რაც შეეხება მეორე სახელი, კნინობითი უფრო მოფერებითი სახელი, იაკობ ალფესი არის იაკობ მიკროს. ეს არის ბერძნულად მიკროს, ცირე. შესაძლოა ტანმორჩილი ადამიანი იყო. იაკობ ალფესი, დაბალი, ჯუჯაპიროვნებასაც ეძახნა შესაძლებელია. და ასეთი სახელი დარჩა მას, იაკობ მცირე. მეორე ახსნა მისი ამ ზედმეტი სახელისა შეიძლება ყოფილიყო, რომ იაკობ ალფესი, იაკობ მცირე არ აგვრეოდა იესო ქრისტეს ნახევარძმასთან, იაკობთან, იმიტომ რომ იაკობი შემდეგ საფემოცი კულტას თანახმა გახდება იერუსალიმში ქრისტიანთა ეკლესიის წინამძღოლი. ესე იგი, ის იქნებოდა ნახევარძმა ქრისტესი, რომელიც იაკობის წერილის ავტორი გახდა. იაკობ დიდი, თუმცა დიდად ის არ მოიხსენიება, ხოლო იაკობ ალფესი აქ ნახსენებია როგორც იაკობ ცირე. ეს უბრალოდ ამ მისახალთან დაკავშირებით. ახლა შემიძლია ძალიან მოკლედ ჩამოთვალო თუ რა ცნობები გაგვაჩნია ამ პიროვნებების შესახებ. იაკობ ზებედესე და იოანე ზებედესე, ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტესთვის დეიდაშვილები იყვნენ, იმიტომ რომ მოძიებული გვაქვს ჩვენ სახარებაში ის ადგილები, სადაც ნახსენებია, რომ ზებედეს ცოლი იყო მარიამის და. დეიდაშვილები გამოდია, მაგრამ მათ იესო უწოდა ბანერგეს, რაც ნიშნავს ქუხილის ძეებს. ნახეთ, იესო თავად არქმევდა სახელებს თავის მოციქულებს. ჩვენ ვიცით, რომ სიმონს გადაარქვა სახელი და პეტრე უწოდა. ხოლო აქ მხოლოდ მარკოსთან წერია, რომ მათ იაკობსა და იოანეს ქუხილის ძეები დაარქვა. ხლა, აი ამ ზედმეტ სახელებსაც რომ ჩაუკვდეთ, რომელიც მათთვის უკვე გახდა როგორც გვარი, ესე იგი სიმონ, პეტრე, როგორც თქვათ ნათანაელ, ბართლომე, ბართლომეოსი. აი ეს სახელები, რომელიც მათ დაერქვა, შესაძლოა ორ მნიშვნელობას ატარებდნენ. პირველი, პეტრე უწოდა რა იესომ სიმონს, მოუწოდა რომ რწმენაში მტკიცე ყოფილიყო. ხოლო როდესაც იაკობ ზებედეს ძეს და იოანე ზებედეს ძეს ქუხილის ძენი უწოდა, ამით იესო ყოფილიყო შეხსენება, რომ მათ ქუხილობისთვის თავი დაენებებინათ, როგორმე მოეთოგათ თავისი თავი და შეეგნოთ თუ რა სულისანი არიან. და ამის შესახებ ჩვენ შეგვიძლია ლუკას ახარებაში ამოვიკითხოთ. მეცხრე თავში სიუჟეტური ამბავი არის ჩვენთვის მოყოლილი, როგორ შეეძნენ სამარიელთა სოფელში, რათა იქ ადგილი გაემზადებინათ იესოსთვის, მაგრამ ისე მოხდა, რომ იმ სოფლის მოსახლეებმა, სამარიელებმა არ მიიღეს იაკობი და იოანე. და როგორ იქცევიან ისინი? იესოს უთხრეს: უფალო, გინდა, ვიტყვით, რომ ცეცხლი ჩამოვიდეს ციდან და მოსპოს ისინი, როგორც ელიამ გააკეთა. ნახეთ, მე ვიცით, ყურადღება ცუდი ადამიანს რო ახასიათებს, სხვას გადააბრაოს. აქაოდა ელია წინასწარ მიწყოს: მიბაძოთ და ცეცხლით ამობუგოთ ეს სამარიელებიო. მაგრამ იესო ასე უპასუხებს: გაუჯავდება მათ, არ იცით ვისი სულისანი ხარ, ვინაიდან ზეკაცისა ადამიანთა სულები დასახლებად კი არა სახსნელად მოვიდა. და წავიდნენ ისინი სამარიელთა მეორე სოფელში, წერია ეს ლუკას მეცხრე თავში. ისე ნახეთ, ზედმეტი სახელები და ესეთი კნინობითი სახელების მოწოდება ამ ჩამონათვალში ჩვენ უფრო გვაახლოვებს მათ, უფრო შინაურს გვხვდის მათთან, უფრო მეტ ინფორმაციას გვაწვდის მათ შესახებ. მაგალითად, ანდრია პეტრესე ყოველთვის ჩრდილში იყო, მაგრამ ის ამას არ თაკილობდა და მას უფრო აინტერესებდა სხვებს მომსახურება და ან სხვები მიეყვანა იესოსთან. ახლა ფილიპე, თვითონ სახელიდან რომ გამოვიდეთ, ითარგმნება როგორც ცხენების მოყვარული. ფიქრობ რომ სახელიდან თუ გამომდინა, შესაძლებელი ის ყოფილიყო გაბერძნებული, ესე იგი ჰელენიზირებული ებრაელი. შესაძლებელია. ფილიპე შესახებ ვიცით, რომ ის ბეთსაიდან იყო, ანდრიასა და პეტრეს ქალაქიდან. აქედან ვასკვით, რომ რადგან მეთევზეთა სოფლიდან იყო, ისიც მეთევზე იქნებოდა და ალბათ ფილიპე იცნობდა არა მარტო ანდრიასა და პეტრეს, არამედ იოანესა და იაკობ ზებედეს ძეებს. ახლა კიდევ იმასაც მივაქციოთ ყურადღება, რომ ბერძნები, რომლებიც დღესასწაულზე თაყვანისცემად ჩადიან იერუსალიმში, ბერძნები სწორედაც რომ ფილიპესთან მივლენ, ამის შესახებ იოანეს მე-12 თავში ვკითხულობთ და ეუბნებიან, რომ ბატონო იესოს ნახვა გსურსო. ესეც რაღაცა მოკლე ცნობა, რა ჩვენ გვაქვს თქვათ ფილიპეს შესახებ, რომელიც მის ხასიათს ხსნის, რომ თავიდან შეიძლება ჰელინიზირებული ყოფილიყო, მაგრამ მას უკვე მახარების ეს ფუნქცია დაეკისრა, რომ ღმერთთან მიეყვანა წარმართები. მათემებაში შესახებ ვისაუბრეთ, რომ მას ადრე ლევი ალფესი ერქვა, მებაშე იყო, საკმაოდ თანხებს ფლობდა, მაგრამ ეს ყველაფერი მან
მეხსოვლად მიატოვა და თავისი სახსრები არ დაინანა, რათა თავისი მეგობარი მებაშები მოეხმო და თავისი უფლისთვის გაეცნო. ახლა თომა არის პიროვნება, რომელიც ბორძიკობს, ეჭვიეპარება, ამითი ჩვენ გაიგიობას ვახდენ, რადგან მას მეცახლა ტყუპისცალი ქვია. ვარაუდობენ, რომ მას ეს სახელი შეარქვეს, იმიტომ რომ მას ალბათ ტყუპისცალი და ან ძმა ჰყავდა. და უკვე, როგორც ეს ადრეც აღნიშნე, ერთ ქადაგებელთან მოვისმინე, რომ ჩვენ ხვდებით მერყევი და დაეჭვებული თომას ტყუპისცალებიო სულიერად, თუ მასავით რაღაცაში ეჭვი შეგვეპარება. მაგრამ ღმერთი ისეთი მოწყალია, რომ სპეციალურად მას მიმართავს მეორედ გამოცხადებისას იესო, აღადგენს თომას და რწმენით აღჭურავს. ხლა თადეოს რაც შეხება, ესეც მეცახელი არის. მაგარტუთან ასეთი რამ ამოვიკითხე, რომ თადეოს სხვა თარგმანებთან ერთად აქვს კიდე ასეთი თარგმანი: დედის ძე. ან ქართულად თუ მიტყოდით, დედიკოს ბიჭი. შეიძლება ეს ყოფილიყო ზეცახელი, ზეცართავი სახელი, რომელიც მას ბავშვობაში ჰქონდა. როდესაც პიროვნება წამოისდება, უკვე შეურაცხყოფილია მას დედიკოს ბიჭი უწოდო, მაგრამ თადეოსი მოფერებით ამას ნიშნავს. თადეოს კიდე აქვს სხვა სახელიც, რომელიც ასე ჟღერს: ლებეოსი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ლებეოსის თარგმანი ძალიან ახლოს არის პირველთან, რომელიც უკვე აღნიშნეთ: დედის ძე. ხომ არის თადეოსი? საჩუქარსაც ნიშნავს, ღვთისაჩუქარს. და ლებეოსი, ლევ, ეს გულს ნიშნავს ებრაულად და ითარგმნება როგორც შვილი გულის, ანუ გულით საყვარელი შვილი. და ამ პიროვნებას, ამ მოციქულს მესამე სახელიც აქვს. ეს არის არა ისკარიოტელი. ესე იგი იუდას სახელსაც ატარებს, ოღონდ არა ისკარიოტელი. ესე იგი აქვს სამი სახელი, მაგრამ ის შესახებ მხოლოდ წირი ცნობები გვაქვს. ესე იგი კიდე გავიმეორებ: თადეოსი, იგივე ლებეოსი, იგივე იუდა არა ისკარიოტელი. ერთად გლას იუდა ნახსენებია როგორც იუდა იაკობისა და ბიბლიის გამჩევები ბჭობენ, რა მოიაზრება აქ: იაკობის ძმა თუ იაკობის ძეო? და ასევე დატოვეს: იუდა იაკობისა, იგივე იუდა არა ისკარიოტელი. სიმონ კანანელი მას კიდევ სხვანაირად ზელოტი დაარქვეს, არანაირად არ მოიაზრება ქანაანის მკვიდრი. არა, საქმე იმაშია, რომ სიტყვა ქანახ ებრაულად მოშურნეს ნიშნავს. მოშუმე, ზელოტიც ამის თარგმანია, მათ კიდევ სიკარიელებს უწოდებდნენ. სიკარი, სიკარიელები იმიტომ ეწოდათ მათ, ამას ჩვენ იოსებ ფლავიუსი მოგვითხოვს, რომ წარმოადგენდნენ ისეთ პარტიას, რომლებიც რევოლუციონერები იყვნენ და თან სულ მოკლე ხანჯალს ატარებდნენ. დაშნიანები, ასე ითარგმნება სიკარიელები. და სადმე თუ მოეხელთებოდათ ებრაელ მოღალატებს ან რომაელებს, ასე დაშნით უმასპინძლებოდნენ და პარტიზანული ბრძოლა ჰქონდათ დამპყრობლებთან. თქვენ წარმოიდგინეთ, სიმონ კანანელი რო იქნებოდა ერთ-ერთი მოციქული და მათე მებაშე. ამ პროფესიის წარმომადგენელი ალბათ ერთმანეთს ვერ იტანდნენ თავიდან, მაგრამ შემდეგ ღმერთმა ისე შეცვალა სიმონ კანანელიც და მათე მებაშე ხომ მთლიანად გამოიცვალა და ყველანაირი რაც ფულებთან თანხებთან იყო დაკავშირებული გადაყარა, რომ ისინი უფრის მოციქულები, მოციქულები გახდებიან. ახლა მოციქულები, როგორც აღნიშნეთ, არ იყვნენ გამორჩეული, კეთილშობილი, წესიერი, აღმატებულად ღვთის მოთაყვანე პიროვნებები. ისინი იყვნენ ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებსაც ახასიათებდათ მაგალითად ცირედ მორწმუნეობა. ერთ ადგილს დავიხმარებ, სადაც იესო პირდაპირ ეუბნება მათ: რატომ არ გაქვთ თქვენ რწმენა? ეს წერია მარკოზის სახარების მეოთხე თავის მე-40 და უფრო დაცულებით მომავალ კვირას გავეცნობით. წამოდგა იესო, შერისხა ქარი და უბრძანა ზღვას: დადუმდი, ჩადეგ. ქარი დაცხრა და დიდი მყუდროებია. ჩამოდგა უთხრა მოწაფეებს იესომ: რატომ გეშინიათ? ნახეთ, რატომ არ გაქვთ რწმენა? ამ სიტყვებით იესო ჩვენც მოგმართავს და გვეუბნება: თუ კი ჩვენ ნებისმიერ სიტუაციაში ქარიშხალი იქნება, თუ რაღაც უბედურება ჩვენ თავზე დამტყდარი, თუ ჩვენ შიშს, პანიკურს, წუთისუფალთან წინახ არ შიშს გამოვამშხავნეთ, გამოდის რომ რწმენა არ გქონია. და ასე მოგმართოთ და აი ესეთი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ მოწაფეებიც. კიდევ მათე სახარების 17 თავიდან ჩვენ ხვდებით, რომ ესენი იყვნენ თუმცა იესოს მოწაფეები თავიდან, შემდეგ მოციქულებად ამორჩეულები, მაგრამ მათ ახასიათებდათ ძალის ნაკლებობაც, უძულურებაც, რომელიც ცირეთ წმენასთან იყო ძიონაყარი, ანუ ურწმუნოებასთან. გაბრაზებული თუ გახსოვთ ერთ ადგილას, რომ ვერ შეძლეს თუ
მთვარეულის განკურნება მოწაფეებმა, მიუყვანეს მოწაფეებმა, იესოს ეს მთვარეული წერია მათ ესახლების მეჩვენებთა თავში, იესო როგორ მიმართავს მათ. იესომ თქვა, ჰოი, ურწმუნო და უგუღმართო თაობავ, როდემდე ვიქნები თქვენთან, როდემდე გითმინოთ აქ მომიყვანეთო. ზოგი იგამათებს, რომ იესო ხალხს მიმართავს, მაგრამ თუ ჩაუკვირდები ტექსტსა, რა გარემოებაში ამბობს იესო, ფიქრობთ, რომ იესოს ეს მკაცრად ნათქვა მის სიტყვები ცირედ მორწმუნე და უძლურ მოციქულებს ეხებათ, რომელმაც ვერ შეძლეს მთვარეულის განკურნება. და შემდეგ იესო, როგორც მოსიყვარულე მასწავლებელი, მათ განუმარტავს, რომ ეს მოდგმა, ეს ტიპი ბინძური სულებისა, განიდევნება მხოლოდ და მხოლოდ ლოცვითა და მარხვითო ასე აღხსნის. კიდე ისე ამ უარყოფითვისების ჩამონათვალი, იმიტომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ და ჩვენი გაიგივება რომ ხდეს, რომ ჩვენს ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები ღმერთმა ამოგვირჩია, მოგვიწოდა, რომ იესოს მიმდევრები გავხდეთ. და თუ მოციქულებს ახასიათებდათ მცირედ რწმენა, ურწმუნოება, ძალის არქონა, სულიერი ძალის ნაკლებობა, კიდევ ის, რომ ისინი არ იყვნენ თავმდაბლები და თვინიერები. გახსოვთ ერთი ადგილი, წერტმენ შეხურებდნენ აბა ფეხს ვინდა ბანდა მეორეს და იესომ თავად აიღო თავის თავზე ეს პროცედურა. შემდეგ მოწაფეები ვიცით, რომ დაუდნენ უფრო დიდი ვინ იყო მათ შორის. ნახეთ, თავმდაბლობასთან ეს საერთოდ არ არის წინაპარი. აი ესეთები იყვნენ მოწაფეები. ასეთი რომ არ ჰქონდათ მათ შებრალების განცდა, როგორც მოიხსენი ეს ადგილი, რომ ცეცხლი ჩამოვიდეს ციდან, რომ იძახდნენ, სიბრალური არ ჰქონდათ, თანაგრძნობა და ასეთი ჩვეულებრივი ცოდვილი ადამიანები ღმერთმა გადაასხვაფერა და სული წმინდით სულ სხვანაირები გახადა, როდესაც სული წმინდა შტაბერა ასწავლიდა რა მათ 3 წლის განმავლობაში თავის ყოველდღიურ მაგალითზე. აჩვენა თუ როგორები უნდა ყოფილიყვნენ და დაგვიტოვა მაგალითად, რომ მომბაძეთ მეო, პავლე მოციქული ამბობს, როგორც მევბაძავ იესოსო, და უკვე ტრადიციული გადმოცემით ჩვენ ვიცით, როგორ დაამთავებენ მოციქულები თავიანთ ცხოვრებას. ჩვენ ვიცით, რომ გამონაკლისი ცხოვრების დასასრულის სახით მხოლოდ იოანე იქნება, იოანე ზებედესე, რომელიც მოხუცებულობით გარდაიცვალა, ლავ ამბობენ, პატმოსის კუნძულზე იყო გადასახლებული და საკმაოდ უკვე ხანმოყრილი თითქმის 100 წლისა მას გამოეცხადება იესო ქრისტე და გამოცხადების წინს მისცემს. იოანე იყო გამონაკლისი. პეტრე მოციქულზე ჩვენ ვიცით, ეს გავრცელებული ტრადიციული ცნობა არის, რომ მან თავად მოითხოვა თავდაყირა დაეკიდათ. ევსებე კესარიელი ამოწმებს ამაზე. ანდრია პეტრე მოციქულის ძმა ციქნა ჯვარცმული, ონ განსხვავება ტრადიციულად ის არის, რომ ის კი არ მიალურსნეს, არამედ თოკებით მიაბესო ჯვარს და ამით იმას ის ტანჯვა წამება, რომელიც ჯვარცმასთან იყო დაკავშირებული, უფრო გაუხანგრძლივა და ასე მოწამეობრივად გარდაიცვალა. ერთადერთი მოციქულის იაკობ იოანეს ძმის იაკობ ზებედეს ძის მოკვდინება არის ბიბლიაში აღწერილი. ეს არის ერთადერთი გამონაკლისი, რომელზეც წერია, რომ მეფე ჰეროდემ მახულით მოაკვლევინა იაკობი, იმიტომ რომ ფიქრობდა, რომ ამით იუდაველებს აამებდაო. ეს ჩაწერილი არის საქმე მოციქულას მე-12 თავის მეორე მუხში. ფილიპე ცხენების მოყარული იქნა ქვით ჩაქოლილი ცირი აზიაში, ესეც გადმოცემებით ვიცით. ნათანაელ ბართოლომეოსის შესახებ რამოდენიმე სხვადასხვა ცნობაა. თითქოს ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან, მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმ გაგებით, რომ მხოლოდ ღმერთმა უცხის ეს როგორ მოხდა. ზოგი ამბობს, რომ ის გაკოჭეს და ზღვაში გადააგდესო, ზოგი ამბობს, რომ ისიც ჯვარცმული იქნა რომაელების ჯვარზეო, ხოლო მიქელანჯელო სიქსტეს კაპელას ნაწარმოებით ჩვენ ვგებულობთ, ეს ტრადიციული კათოლიკური გადმოცემა, თითქოს ნათანაელ ბართოლომეოს ცოცხლა ტყავი გააძრეს და ტრადიციით თითქოს მას თავიც მოჰკვეთესო. მათე მებაშე ცოცხლად იქნა დამწვარი. თომა შუბით იქნა განგმიული, ესეც გადმოცემებით ეს მაგათთან მოვისმინეთ, თქვენც მოგაწოდებთ, როგორც ესე გავრცელებული ამბავი დასტური იმისა, რაც ხალხში შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ყოველმა მოციქულმა იოანე იყო მხოლოდ გამონაკლისი, ასე მოწამობრივად დაამთავრა თავის სიცოცხლე. იაკობ მცირეც ქვებით იყო ჩაქოლილი, როგორც სხვა მოციქული ფილიპე. შემდეგ სიმონ კანანელი ეგვიპტეში, ჩრდილოეთ აფრიკასა და სპარსეთში ქადაგებდა, სახარებას აწვდიდა ხალხს და ისიცო მოწამობრივი სიკვდილით იქნა დასჯილი და შედარება არის ესაია წინასწარმეტყველთან. როგორც ესაია იქნა ტრადიციულად ჩვენთვის ცნობილია, რომ
მენაშე მეფის მიერ იქნა მისი ბძანებით გადახერხილი შუაზე, ასე გადახერხესო სიმონ კანანელი. თადეოსი, რომელსაც ესე დედის გულის ძეს სახელი ქვია, კმილობითი სახელი, იგი კომბლებით დაასახიჩხეს და სიკვდილამდე სცემდნენო იმას შემდეგ, რაც ის სახარებას ქადაგებდა თანამედროვე თურქეთის ტერიტორიაზე. ხლა ეს ჩამონათვალი ჩვეულებრივი ადამიანისთვის სევდის მომგველი იქნება და ამოვიოხრებ და ვიტყვით, როგორ საწყვადი იღუპებოდნენო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის სადაც მათი სისხლი იღვრებოდა, ასე მხატვრულად იქნა შეფასებული, რომ მათი სისხლიდან აღმოცენდებოდა რწმენის თესლები და ძლიერი რწმენა, ისე იგი ხალხი რო უყურებდა როგორი შემართებით იყვნენ ისინი და არაფერს არ უშინდებოდნენ, ეს ბეორისთვის იყო უფრო ხნეობის მომგველი და უფრო წამახალისებელი, რომ ნახეთ, სულიერება არის და ისინი რასაც შეხურებენ, ეს უფრო აღმატებულია და ძლიერია, ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანური სიცოცხლე. ახლა იოანესთვის რომ კითხვა დაგესვათ, ის ისე დაიტანჯა პატმოსის კუნძულზე, მისია რომ არა, რომ იესო ქრისტე უნდა გამოცხადებოდა მას და უნდა ენახა მას გამოცხადების მთელი რიგი ხილვები, ალბათ იოანეს არჩევდა, თუნდაც ახალგაზრდობაში ან თავის მოციქულობის ასაკში თავი დაედო იესო ქრისტესთვის, მაგრამ თითოეულისთვის, რაც იყო განკუთვნილი, ისე მიიღეს და მათთვის უფლისთვის თავგანწირვა იყო როგორც დაწინაურება, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩემთვის მონაგები არის სიკვდილიო. ჩვენ ხვიჩით, რომ პავლე მოციქულსაც თავი მოკვეთეს და ამით იმან კიდევ დაადასტურა უფლისადმი ერთგულება. ახლა მე-19 მე-20 მოხს მივახლოდი და ქრონოლოგიურად ამ უხლებს შორის მოხდა მთის ქადაგება, რომელიც თქვა მათე სახარებაში უფრო დაწვრილებით არის მოწოდებული. მარკოსთან საოცარია საკურველი ერთი შეხედვით, მაგრამ მთის ქადაგების ტექსტი გამოტოვებულია. ეს აიხსნება უბრალოდ იმ ფაქტით, რომ მარკოზის სახარებაში მეტი ყურადღება ექცევა იმას, რაც იესომ, როგორც ღვთის მსახურმა, ღვთის მონამ მოიმოქმედა, საქმეებით აღასრულა და რაც მან იესომ იქადაგა ან ისაუბრა. აი, რაზე არის აქცენტი უფრო დასმული. მეოცე მუხლიდან საუბარი არის იესოს მიერ საფუძვლის ჩაყრაზე, უფრო წინწამოწეული არის ახალი ოჯახის თემა. რა მიიჩნევა და ვინ არიან იესოს სულიერი ღვთიური ოჯახის წევრები? და დაპირისპირებაში მოვდივართ იესოს ბიოლოგიურ ნათესავებთან, მის დედასთან თუ ნახევარძმებთან. 21 მუხში ერთი სიტყვა ნახსენები, მისიანებიო. და ამ სიტყვაში მისიანები მოიაზრებიან იესოს ნაზარეთის ოჯახის წევრები. ახლა ჩვენ თუ წავიკითხავთ მათესახარების 13 თავს, 59, 56 მუხლებს, ისიც კი შეგვიძლია გავიგოთ, ვინ იყვნენ იესოს ნახევარძმები მარიამით, რომ დედაში დედმალი მშვილები იყვნენ. აი ამ მუხლიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ მარიამს იესოს გარდა კიდე სხვა შვილები წყავდა და სულ მცირე მარიამ ღვთისმშობელი 7 შვილის დედა იყო. რა თქმა უნდა, იესო ქრისტე არის მარიამის პირმშო, იეშუა, და შემდეგ ძმები არიან იაკობი, რომელიც გვევლინება იაკობის წერილის ავტორად, იოსე, მის შესახებ არ გვაქვს ცნობები, სიმონი, იუდა. იუდაც არის იუდას წერილის ავტორი. ნახეთ, აი ამ პერიოდისთვის ქრონოლოგიურად ძმები არ აღიარებდნენ იესო ქრისტეს და ჩამოსულები არიან ნაზარეთიდან კაპერნაუმში, რათა შეიპყრონო, წერია 21 მუხში, ესე იგი ძალით წაიყვანონ იესო, იმიტომ რომ მათ დაიჯერეს ხალხი, რომ ავრცელებდა იესოს შესახებ შეშლილი არისო. მაგრამ შემდეგ გავიგებთ ჩვენ, რომ იესოს ჯვარცმისა და გაცოცხლების შემდეგ, მამა ღმერთმა რომ გააცოცხლა, მკვეთრად აღადგინა იესოს ძმებიც მორწმუნეები გახდებიან და ისინიც თავს დასდებენ უფლის სიყვარულით. და მეაქციეთ ყურადღება, როცა კი იაკობის წერილს ან იუდას წერილს წაიკითხავთ, რომ ისინი არ ტრახობენ ჩვენ იესოს ნახევარძმები ვართო. ორივე, იაკობითა და იუდას წერილს იწყებენ, რომ მე ვარ მონა უფლისაო, ესეც ქრისტიანული თანდაყოლობა. და რომ თქვი, რომ სუმცირე 7 შვილის დედა იყო მეთქი მარიამი, წერია, რომ მას იესო ქრისტეს დები ცხრამდა, რადგან მრავლობითში არის მოხსენებული, სუმცირე 2, შესაძლებელია 3 და ცხრამდა, და კიდევ გამომდის, რომ მარიამი 5 ვაჟისა და სუმცირე 2 ქალიშვილის დედა იყო. და ეს პიროვნებები, ოჯახის წევრები, იესოზე რომ წერია მისიანებიო, მოდიან, რათა უშველონ თავიანთი გაგებით შეშლილ ოჯახის წევრს, პირველ შვილს ოჯახისეს. ეხლა ეს იყო სტრატეგია, არჩეული
იერუსალიმიდან შემოსული მწიგნობრებისა. როდესაც მათ ვერანაირად ვერ უარყვეს ის ფაქტი, რომ იესო სასწაულებს ახდენდა, აიჩემეს, გული გაიქვავს, რომ ამას თითქოს აკეთებდა იესო ბელზებულის მეშვეობით. ბელზებული ხავს და ეშმაკთა მთავარი ცდებმისო ეშმაკებს. ამ სიტყვასაც თავისი ისტორია გააჩნია. პირველად ეს სახელი ბელზებული მოხსენიებული არის მეორე მეფეთას პირველი თავის დასაწყისში. ჩამოვარდა ახაზია თავისი ზედათვალის სარკმლიდანო წერია იქ სამარიაში მეფეზე, მაშინელ მეფეზე ახაზიაზე და გაგზავნა მოციქულები. თან დაავალა მოციქულებს ამ ურწმუნო მეფემ ჩრდილოეთ სამეფოსი. წადით დაეკითხეთ ბაალ ზებუბს, ყეკრონის ღმერთს. გამოვჯანსახდები თუ არა სნეულებისგან. უთხრა უფლის ანგელოსმა ელია თიშპალს, ეს ელია წინასწარმეტყველია. წადი დახვდი სამარიის მეფის მოციქულებს და უთხარი, თუ აღარ არის ღმერთი ისრაელში, რომ ყეკრონის ღმერთთან, ბაალ ზებუბთან მიდიხარ საკითხავად. თუ ჩაუკვირდებით სიტყვათა წყობას და მათ მარცვლებს, ნახეთ, ძველად თქმაში არის ბაალ ზებუბი, მაგრამ ახალ თქმაში ნახსენებია ბაალ ბელზებელი. ეს იყო განზრახ იუდეველების მიერ დამახინჯებული სიტყვის წარმოქმნა. ეხლა ამას თავისი დანიშნულება და თავისი ახსნა აქვს. საქმე იმაშია, რომ ყეკრონელი წარმართები თავიანთ ღვთაებას უწოდებდნენ ბაალს, რომელიც იყო მაღლობთა უფალი. და შემდეგ ერთი ასოს შეცვლით უკვე მივიღეთ ჩვენ არა მაღლობთა უფალი, იმიტომ რომ ცოცხალი ღმერთი არის მაღლობთა, დაბლობთა და მთელი მსოფლიოს ბატონ-პატრონი, არამედ უკვე მათ გადაასხვაფერეს ეს სახელი და ბელზებელი გამოვიდა როგორც ნეხვის უფალი. ბუზები რომ მეხვევა, აი ნეხვს, აი ამისი ღვთაება და ამიტომ განზრახა მოკვდნენ და უკვე იმდროინდელ საუბარში ბელზებელი იყო სატანის სინონიმი. და წარმოიდგინეთ, ძეღვთისას, მესიას, მათთვის აღთქმულს და მათთვის გამოგზავნს, მათი სულების ახსნალად ისინი სატანას უწოდებენ. ეს არის არნახული ღვთისგმობა, რომელიც მათ არ ეპატიებათ. ეხლა რატომ არ ეპატიება ადამიანს ამგვარი გმობა იესო ქრისტესი, რომელთაც ისინი ფაქტიურად სულიწმინდას შეურაცხყოფენ? იმიტომ რომ მათ წინაშე იყო ყველანაირი მტკიცებულება იმისა, რომ ამ სასწაულების ჩადენა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს შეეძლო. ისინი იტყოდნენ, რომ ღმერთმა როგორი უნარი მისცაო, ადამიანსო, აქცენტს ადამიანზე გააკეთებდნენ და შემდეგ რადგან შეიძულეს იესო, მას უკვე სატანის მოციქული დაარქვეს ბელზებული. აი ესეთი ცოდვა უკვე ადამიანს არ ეპატიება. ეს მე მაგალითად მოვისმინდა, ძალიან მომეწონა ამისი ახსნა, რომ ის რაც ამ უხლებში არის მოცემული იმ ცოდვისა, რომელიც ადამიანს არ ეპატიება, ეს ჩაიწერა ჩვენთვის, რათა პირველი შეაძრწნოს თავდაჯერებული, სულიერ კომფორტში რომ არიან და შინაგანად გაამაყებულები არიან. ისინი ამბავს რომ მოისმენენ, უნდა შეცრუნდნენ და შეეშინათ, რომ ემად უფალი არ შეუვარაცოთ, მისი სახელი არ შევაგინოთო. მაგრამ ამავე დროს ეს მუხლები ჩაიწერა ჩვენთვის, რათა ნუგეში მოგვაროს შეშინებულებს, რომლებიც თამდაბლად ვკანკალებთ, ემად მე ხوار წამოწ და ისეთი რამე რომ სულიწმიდა შეუვარაცხავიო. ის ვინც ქრისტიანულად თავის რწმენას ახალ აღთქმაზე აფუძნებს, არანაირად არ უნდა ეშინოდეს ამოხლებისა. იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრებაში თუ იყო ისეთი მომენტი, როდესაც იესოს არ ვაღიარებდით, ადრე წასულში არ ცნობით მას უფლად, ეს ყველაფერი ჩვენ ღმერთმა გვაპატია. და მას შემდეგ რაც სახარებას გავეცანით, ტკიცებულობას, რომელიც 4 წიგნად არის ჩვენთვის მოცემული: მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე. შემდეგ ამ სახარებების განმარტებებსაც გავეცანით, რომელიც წერილებშია ჩვენთვის მოცემული და გამოცხადებაში და ყველაფერს ამას რომ გაეცნობი და უფლის სახელ შენს უფლად აღიარებ, მანამდე ყველაფერი რაც ჩადენილი ან გამოთქმული ან გაფიქრებული ქონდა, ღმერთის მიერ გეპატიება. მაგრამ ის პიროვნებები, თუნდაც ბჭყალებში რელიგიური ადამიანები, რომელთათვის ცნობილია ის რა ახალ აღთქმაში ჩაწერილი, მაგრამ ისინი მაინც აიჩემებენ, რომ იესო იყო ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი, კეთილი მოძღვარი, რომელსაც შეძლო სასწაულების მოხდენა და ადამიანთან განმარტება, ის ვინც მხოლოდ ამაში დარჩება, ან სხვანაირ ახსნა განმარტებას მისცემს იესოს პიროვნებას, გარდა იმისა, რაც ახალ აღთქმაში მოცემული, რომ ის არის ძეღვთისა, თავად ღმერთი, ჰიპოსტაზი და ჭეშმარიტი უფალი, ის ვინც სხვა განმარტებას მისცემს, ის უკვე სულიწმინდის მგმობელი გამოდის, იმიტომ რომ ყველანაირ ტკიცებულობას ის გაეცნო და მაინც გული გაიქვალა. ახლა თუ დავესესხებით ერთ ქრისტიან მწერალს,
C.S. Lewis-ი არის ინგლისურად და მან ძალიან მარტივი განმარტება მოგცა. Clive Staples Lewis-ის თქმით, ადამიანებს ჩვენ სამი არჩევანი გაგვაჩნია: ან ის რომ ესო იყოს შეშლილი, როგორც ეს დააბრალეს და ოჯახის წევრები მივიდნენ რომ შეშლილი გამოეყვანათ, ძალით წაეყვანათ სახლში, რომ დაღლილი რომ გადაღლილი რომ იყო მას დაესვენა და გონებაზე მოსულიყო, ან ესე უნდა აღიარო, ან ის რომ ესო იყო შეგნებულად მატყუარად არაშეშლილი, ან კიდე უნდა მიხვიდე იმ დასკვნამდე რომ ესო არის ზეხვთისა დაპირებული მესია თავად ღმერთი. ესე იგი სამიდან ერთ-ერთი არჩევანი უნდა გააკეთო. აქედან ორი არის მცდარი არჩევანი, ხოლო მესამე არის ჭეშმარიტი ესო თავად ღმერთი ზეხვთისა დაპირებული მესია. ახლა ვინც აიჩემებდა, ამას აკეთებდნენ ფარისევლები, რომ იესო იყო შეშლილი, ამას სატანით აკეთებდა, ისინი სულეთიდან შეურაოცხყოფდნენ. მაგრამ საქმე იმისია, რომ შეშლილი ადამიანები ვერ კურნავენ ავანტყოფებს და შეშლილი ადამიანები ვერ აყალიბებენ ღვთიურ დოქტრინას, როგორც იესო მთის ქადაგებებს და სხვადასხვა ქადაგებების დროს ამტკიცებდა და სახარებას უქადაგებდა ადამიანს. ამას შეშლილი ვერ გააკეთებს. თუ ვინმე იტყვის იესოზე, რომ ის შეგნებულად იტყუებოდა, მაშინ აღარ უწოდებთ მას კეთილ მოძღვარს, იმიტომ რომ კეთილი ფილოსოფოსები ან ადამიანები, ვინც რაღაცა მოძღვრებას აყალიბებენ, ისინი არ იტყუებიან. სახარებაში ცნობილია და ჩაწერილია იესოს მიერ ნათქვამი სიტყვები, რომელიც მოწმობს იმაზე, რომ იესო არის ღმერთი, მან თავადკვა: მე და მამა ერთი ვართო, იესო არის ზეხვთისა. სხვა ვარიანტი უბრალოდ აღარ არსებობს და ვინც სულიწმინდას დაგმობს, მას ეს არასოდეს მეიტევება. მაგრამ ახლა საქმე რაში არის, რომ მხოლოდ ღმერთმა იცის, როდის გადააბიჯა ცოდვილმა იმ ზღვარს, საიდანაც შემობრუნება აღარ მოხდება. ჩვენ ეს არ ვიცი. ჩვენ არ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ რომელიმე კონკრეტულმა ადამიანმა ისე გაიქოვა გული, რომ მას უკვე აღარაფერი ეშველებაო. ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის. ჩვენ ის უნდა დავიჯეროთ, ეს უნდა ვიწამოთ ბიბლიიდან, რომ ღმერთს უნდა რომ ყველა ადამიანი გადარჩეს. ეს წერია პირველი ტიმოთეს წერილში მეორე თავის მეოთხე მუხლში: ღმერთ ნებავს რომ ყველა ადამიანი გადარჩეს და მიაღწიოს ჭეშმარიტების შემეცნებას. ეს არ უნდა დაგვაუწყდეს. ეს ტიმოთესთან ჩაწერილი და აგერ სხვა მოციქული პეტრე გვეუბნება მეორე პეტრეს წერილის მესამე თავის მეცხრე მუხლში: უფალი სულგძელია თქვენ და მე, რადგან ის კი არ სურს რომ ვინმე დაიღუპოს, არამედ ის სურს რომ ყველა მოინანიოს. აი ეს უნდა გვახსოვდეს. ჩვენ თავი აქ ციტყვა არის: ყველა მოინანიოს, ყველა გადარჩეს. ეს არის ღმერთის ნება. მაგრამ სამწუხაროდ ტონობით ადამიანი ძალიან ბევრი აღმოჩნდება, რაც ძალიან დასაწყვეტია, რომ ისინი სხვა არჩევანს გააკეთებენ. ისინი უმალ სხვა ტიტულს მიანიჭებენ იესო ქრისტეს, მაგრამ მას უფლად და ღმერთად არ აღიარებენ და ამითი ფაქტობრივად სულს წაიწმენდნენ და ვინც ამაში დარჩება ბოლომდე და ვერ მოასწრებს მონანიებას, ისე გადავა იმ ქვეყნად, იმას უკვე აღარ ეპატიება და ფაქტობრივად შეურაცხყოფს სულიწმიდას, იმიტომ რომ სულიწმით ადასტურებს იესო იმას, რომ ის არის ზეხვთისა. უან ურსპის მოყავს სამი მაგალითი. იოანე ნათლისმცემლის მაგალითი: მამა ღმერთმა რომ მოავლინა, იოანე ვიცით ქადაგებდა ცოდვების მონანიებაზე, რომ გაემზადებინათ იესოსთვის, მესიასთვის გზა. იყვნენ ადამიანები, რომლებიც იოანე ნათლისმცემელს არ გახვდნენ, მაგრამ იესომ რო იქადაგა, ის იწმინეს. მოვიდა იესო ქრისტე, ქადაგებს სახარება სამთნოს მათ ცათასასუფეველზე საუბრება. მაგრამ როდესაც იესო ჯვარცმული არის, ნახეთ, ასეთ რამეს ევედრება უფალს. თქვა იესომ: მამაო, მიუტევე ამათ, ვინაიდან არიციან დასაკეთებენ. ნახეთ, ზეხვთისას ვინ შეურაცხყოფს, ვინც იესოში ვერ შეიცნობს, იმ ინფორმაცია არ აქვს საკმარისად, არ ფლობს იმ ამბავს, რომ ეს არის ზეხვთისა. თავად იესო ლოცულობს: მიუტევია ამათო. მაგრამ ის, ვინც ახლა უემურისთვის მესამე მაგალითი მოყავს, იოანე ნათლისმცემელი უკვე ახსენეთ იესო ქრისტეს მაგალითი ჯვარზე, რომ გაკვირია და ლოცულობს, რომ ეპატიოს მათ. მაგრამ მესამე კულმინაციური მაგალითი არის სტეფანეს ქადაგება, სადაც უკვე მთელი რიგი რაღაცები ხალხისთვის ნათელია. მოციქულებმა მაგ ქადაგება დაიწყეს და სასწაულებს ახდენენ იესოსნაირად. სხვებმა შეიცნეს, რომ ესენი არიან მოციქულები, რომლებიც იესოსთან იყვნენ. უკვე სულიწმინდა მოქმედებს ძალით და ვინც ამას უარყოფს, უკვე სტეფანე მკაცრად ეუბნება მათ. ეს ჩაწერილია საქრონიკულას მეშვიდე თავის 51-მე მუხლში: რომ ქედმა გარნო, გულითა და ყუით წინა დაუცხეთონო, ყოველთვის რომ ეწინააღმდეგებითო, მიაქციეთ ყოველდღე შემდეგ სიტყვათ, ეწინააღმდეგებით სულიწმინდას, როგორც თქვენი მამები, ისევე თქვენს. აი ნახეთ, რეგისტრი უფრო მაღლა ადის და ის ვინც იოანე ნათლისმცემლის მონანიებას უარყოფს, ის ვინც იესოში ზეხვთისას არ შეიცნობს და ის ვინც შემდეგ
სულიწმინდას და მის ძალას შეეწინააღმდეგება და იესოს არ აღიარებს ძეღვთისა და უფლად, ის უკვე არის ყურის წინადაუცვეთელი, ქედმაგარი, გულგაქვავებული და მას უკვე აღარ ეპატიება. ასე რომ ჩვენ ამუხლებმა არ უნდა შეგვაშინოს. ჩვენ პირიქით აქ ნუგეში უნდა ამოვიკითხოთ, რომ ღმერთს ჩვენი განკურნება უნდა და წინასწარ გვეუბნება. შეიცნობთ იესოში ძეღვთისას, მაშინ გადარჩებით, იმიტომ რომ გადარჩება ის, ვინც მოუხმობს. ახლა მიაქცეთ ყურადღება კიდევ უფლის ძალიან დიდ წყალობას, რომ როდესაც იესოს ბელზებულობას აბრალებენ, 33 მუხში წერია: მოუხმო, დაუძახა იესომ იერუსალიმიდან ჩამოსულ წიგნობებს. აი მისთვის ყურადღება ადრიან ქონდა მიქცეული. ესე იგი, ზოგადად კი არ ქადაგებს და წიგნობართა ყურამდე კი არ მივიდა იესოს ნათქვამი, არამედ ასეთი სურათი არის ჩვენთვის დახატული 33 მუხშიო: დაუძახა იესომ, ახლოს მიიზიდა იერუსალიმიდან ჩამოსული წიგნობები და მათ პირდაპირ ეუბნება, როგორ შეუულია სატანას სატანის განდევნა. და ამ ძალიან მარტივი შედარებით იგავურად მათ ესაუბრება და აგებინებს. ეხლა რა არის იგავი? ბევრჯერ გვითქვამს, პარაბალო გვერდით დაგდებას ნიშნავს, საუბარი, მიმსგავსება, რომელიც გაგებინებს თუ რა მოიაზრება ამ ფრაზის მიღმა. ეს არ არის ილუსტრაცია. ქრისტეს იგავი მსმენელს დააფიქრებს და ინდივიდუალურ გადაწყვეტილებას მიაღებინებს საკუთარ ცხოვრებასთან დაკავშირებით ხუთიურ ჭეშმარიტებას და მიმართებაში. ესე იგი, როგორ მიუდგებით ჩვენ ხუთიურ ჭეშმარიტებას, უკვე ჩვენი გულის არჩევანი იქნება, როცა იგავს გავეცნობ. იგავი უწყება სურათ, იწყება სურათის აღწერით. ესე იგი, იგავს ჩვენ მოგვიყვება უფალი და ხვდებით პერსონაჟებს. შემდეგ ეს სურათი გადაიქცევა სარკეთ, რომელშიც ადამიანები იხედებიან და ხშირად იგავის მოსმენისას ადამიანს არ მოსწონს, რასაც ისმენს ამ იგავ სარკეში. როცა აღმოაჩენს, რომ სარკეში თურმე რამახინჯი ყოფილა, რომ სულიერ სარკეზეა ლაპარაკი. მაგრამ ის, ვინც სულიერ სარკეში დანახულს აღიარებს, რომ კი, ეს მე ვარ ცოდვილო, ისე იგი იგავში თავისთავად ამოიცნობს და მოინანიებს, უკვე მისთვის ეს იგავ სარკე, სურათი, რომელიც თავდაპირველად მიეწოდა, ხდება სარკმელი. სარკმელი, რომელიც შეგვახედა ჩვენ ღვთისასუფელში და დაგვანახებს უფლის ჭეშმარიტებას. იგავებით საუბარი ერთდროულად ორამეს ახდენს. ზოგისთვის იგავი ფარავს, საბურველს მოსავს ღვთის ჭეშმარიტებას და მსმენელი ვერ ხვდება, ვერაფერი ვერ გაუგია, ხოლო ზოგისთვის კი იესოს იგავი ღვთიურ ჭეშმარიტებას ნათალს ხდის. აი ესეც რომ ამოვიკითხე, ძალიან მომეწონა ეს შედარება და მოგაწოდეთ: იგავი როგორც სურათი, მე როგორც სარკე, მე როგორც სარკმელი, რომელიც ჭეშმარიტებას განახებს, და ღმერთმა ინებოს, რომ თითოეული ჩვენგანი ამოშდეთ იმ ჯგუფში, რომისთვისაც იგავი ისეთი გაუგებარი რამ კი არ არის, რომელსაც გვერდზე გადავდებ და დავიწყებთ. რამეთ ეს არის იგავი, რომელიც ჩვენ ღმერთის ჭეშმარიტებას უფრო კარგად გაგვაგებინებს და დაგვაახლოებს. და ამ თავზე საუბარს დავასრულებდი, აქ რომ წერია ბოლო 35 მუხში: ვინ ითვლება იესო ქრისტეს ოჯახის წევრად? იესო არანაირად არ აკმინებს თავისი დედმამის ან დედის მამობილი მას გარდაცვლილიყავს ამ პირველი შეშად განასად არ არის ნახსენები იოსების სახელი. ესე იგი, დედას და მის ძმებს არ აკმინებს იესო. როდესაც ამბობს, რომ ვინ არის ჩემი დედა და ჩემი ძმები ვინ არისო, ის უფრო აქცენტს უსმევს და ხას უსმევს, აქცენტს უსმევს იმაზე, თუ ვინ ჩაითვლება ღვთიური ოჯახის წევრად. და ეს არის ჩვენთვის ძალიან მოკლე ფორმულად მოცემული. 35 მუხში: ის, ვინც ღვთის ნებას შეასრულებს, ის არის ჩემი ძმაც, დაც და დედაც. მადლობა ღმერთს, რომ აქ დედრობითი პიროვნებებიც არის გათვალისწინებული. აქ არ არის მხოლოდ აი კაცები და კაცების მიღმა მოიაზრებიან დედრობითი პიროვნებები, არ, აქ ხაზია გასმული, ნახეთ, დებიც იყვნენ იქ ჩასმული, ნახევარდები იესო ქრისტეს იქ ჩასვლები არიან კაპერნაუმში, რომ მათი ჭკუით წამოიყვნონ და გადაარჩინონ შეშლილი ძმა. არა, ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ხვდებით და სულიერად იესო ქრისტესი, სულიერად შვილი მისი, იმიტომ ეს არის ჩვენი უფალი, ხვდებით ოჯახის წევრები, თუ აი ეს არის მნიშვნელოვანი, ღვთის ნებას შევასრულებთ. და ბოლოს გავიხსენებდი ერთ ფსალმს, რომელიც შეაჯამებდა ამ თავს ხელის გაწმენაზე. სულიერად გამხმარი ხელები უკვე თითოეულ ჩვენთაგანს. 62 ფსალმის 3-4 მუხლებში წერია: ღმერთო, შენ ახარ ჩემი ღმერთი, შენ დაგეძებ, შენ სწული ხარ ჩემ სულს, სიცოცხლეზე უკეთესია შენი წყალობა, გაქებენ შენ ჩემი ბაგენი, ამიტომ გადიდებ, სანამ ვიცოცხლებ, შენი სახელით აღვაპყრობ ხელებსო. აი ესეთი ხელის აღპყრობა მოსწონს ღმერთს და ასეთი გულის აღვლენა უფლისთვის
რომ ვიოცოთ ერთმანინებოს, რომ ეს ჩვენ სულიერ გაკვეთილებად მივიღოთ და არ იყოს მხოლოდ მექანიკური წაკითხვა ამ თავის. მადლობა მოსმენისთვის. კეთილი, აი მესამე თავით დავამთავრეთ და გადავაბათ ხოლმე გასულ თავებთან, პირველი ორი თავი. მოგესალმებით ყველას, ვინც გვიან შემოგვიერთა და გაზდას და სულიერ აღზევება დავარქვათ. რა დავარქვათ? ეს იგი დაბადებას ვუსურებ ყველა იმას, ვინც საღვთო წერილს გულდასმით კითხულობს, რათა მთელი რიგი პრობლემები, რომელი პრობლემები ჩვენ სოციუმში გვხვდება, ჩვენ მართის ისეთ გარემოში, სადაც ადამიანები არიან და ადამიანები თავიანთი წარმოდგენებით, ემოციური წარმოდგენებით იგულისხმება, თავიანთი თქვა აღზრდა განათლებით გარკვეულ საშიშროებას წარმოადგენენ ჩვენთვის, თითოეული ჩვენთაგანი. ხო, ერთმანეთის მიმართ ისინი თვლიან, რომ ჩვენ ვართ მტრები. ჩვენ ვთვლით, რომ ისინი არიან მტრები. გამოსავალი არ არის ხო ამ სოციუმში, რომ ადამიანები კლათ ცხოველებს არ დავენ, მსგავსოთ. ხედავთ, ღმერთის მიერ დადგენილი კანონი თითქმის ყველა სარგებლოს. რა არის ეს? სახელმწიფო და კანონები. სახელმწიფო და კანონები არეგულირებს ადამიანის სოციალურ გარემოს, ერთმანეთი არ დავჭამოთ და იმ მთელი რიგი ინფრასტრუქტურებია, ათასნაირი სფეროები და ინსტიტუტები, რომ თვალყური ადევნონ ადამიანების, ვთქვათ, გომარეობა მოქმედებას და მაქსიმალურად შეინარჩუნონ სიმშვიდე. Ну, ასეთი სახელმწიფო, რა თქმა უნდა, მიახლოებულია გარკვეულ ღვთის ნებასთან და ელოდება დასასრულს, ხომ? დასასრულს როგორც კონკრეტულს თავის ცხოვრებისას, ასევე სახელმწიფოს და დედამიწისას, რაც აუცილებლად მოხდება. ეხლა რა გაკვეთილი შეიძლება ავიღოთ აქედან და თანამედროვე კონტექსტში ეს რას გვეუბნება? ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში, საუკუნები თავისთავად არაფერს არნიშნავს, თუ ადამიანი არ გამოიცვალა. ამიტომ საუკუნეთ კი არა ვართ ჩვენ უფრო განათლებული. მაშინ რა აზრი ექნებოდა იმას, ყველაზე განათლებული მაშინ 21 საუკუნის 8 მილიარდი ადამიანი იქნებოდა, ხო? და ყველაზე ბნელი იქნებოდა ჩვენგან დაშორებული 2000 წელს წინანდელი ამბები. თუმცა ჩვენ თუ დააკვირდებით, ვსწავლობთ ძველი ადამიანების ნაშრომებს. თანამედროვე სკოლებში, ინსტიტუტებში თუ დააკვირდებით, ძველი ადამიანის შრომებია გათვალისწინებული და გადამუშავებული სახით ჩვენ იმ პოლიტიკურ და სოციალური კონტექსტის გათვალისწინებით, რომელშიც ცხოვრობთ, ამას გვიტენიან თავში. გინდა არ გინდათ, მაინც ჩვენ გვასაზრდოებს გარდაცვლილი ხალხი, თუ რამეს ვაკეთებთ და ძალიან ის. ესე იგი, არა ვართ აღმატებული ჩვენ საუკუნის გამო იმ ხალხზე, ვინც ძველ წელთ აღრიცხვით, ვთქვათ, 2500 წელს განცხოვრობთ. არანაირად არ ვართ აღმატებული. უბრალოდ სოციალური გარემო თავისი ინფრასტრუქტურით განსხვავდება იმ სოციალური გარემოსგან, რომელშიც ახლა იესო ქრისტე მოღვაწეობს. იესო ქრისტეს სოციალური გარემოში არის იმ ადამიანებით, რომელი ადამიანებს დღეს არაფერ განსხვავდება, ვთქვათ, რომელიმე სექტის წარმომადგენლები, სახელმწიფო რელიგიის წარმომადგენლები, იგივე ასეთი არის საშეგვაშინო სამან ფარისეული დამოკიდებულება ღმერთთან. ფარისეული დამოკიდებულება ღმერთთან ყველას აქვს, ხომ? სხვადასხვა დოზით. და უცნაური ის არის, რომ მათ შეხება ქონდათ აი ფარისევლებს, მწიგნობრებს, იმ პოლიტიკურ ორგანიზატორებს და ორგანიზაციის წევრებს, ჰეროდიანეებს, როქ ესენი პატრიოტობას რო აწევებოდნენ, ზილოტები და ასე შემდეგ, ხო სადუკეველები კიდე, რამოდენიმე ძლიერი დაჯგუფებაა ქრისტეს მიმართა, სულ ყველა უჯამდა მას თლიანად. ცდილობენ რამეში გამოიჭირონ და ტყავი გააძრონ. დასწამეს ცილი, რაც იმაში მდგომარეობს, რომ გაურცელეს ჭორი, სარახალია ძველია ჭორების გავრცელება და ოჯახის წევრების ყურამდეც მიაღწია ამბამ, რომ ეს გაგიშთა, შეიშალა. ხო, არ გაჭერა ამან. შემდეგ აქ რელიგიური მწოდნე ექსპერტებიც მოდიან და ამოწმებენ, აბა, რამდენად სწორია და ღვთაებრივია და ღმერთის ნებიდან არის ის, რასაც იესო ქრისტე აკეთებდა. აი, სასწაულებს. და ხო, ისაპირველი ექსპერტები ადგენენ, რომ ეს ბელზებულით აკეთებს და ბელზებული და ეშმაკი საშინელებაა, ხო, ეს დიდი ბრალდება. ან ისეთი ბრალდება ვისე ამონებს გითხრას, რომ შენ ბელზებულით აკეთებ ყველაფერს და ესე იგი ხარ წარმართული ღვთაების რაღაც წარმადგენლი სატანა და საწინააღმდეგო ქმედებებს აქვს ადგილი, რითაც შენ უნდა რისხვას ექვემდებარებოდე, ხო? უცნაურია და ვიზალოთ სადაც როგორი იგავი პარაბოლით აქ ბერძნული სიტყვა თლათ არ გამოხატავს ქართულში იგავს რო ვიძახეთ ჩვენ პარაებოლა ეს პარაბოლა ორი ბერძნული სიტყვა არის გვერდით დაგდებას ნიშნავს და იესო ქრისტემ იგავებით და პარაბოლებით მაშინ დაიწყო საუბარი როცა სინაგოგიდან ამას აკეთებენ მონებრივია სინაგოგიდან აწარს დღევანდელი გაგებით რო უწოდეთ გამოაკეთეს და მისთვის უკვე მთელი ეს ესეც კარგი ნიშანი არის სიმბოლო მისთვის ტაძარი უკვე ღია ცისქვეშეთი არის. აი დადის ქუჩაში, უდაბნოებში, კარდაკარ, სოფელ-სოფელ, აი დააკვირდით მისი მარშრუტი როგორია რუკაზე დახედეთ და ახალ აღთქმაში ამას ვკითხულობთ და ტევა არ არის.
იმდენად რომ ეს შეწუხებული ავიწროებენ ამას და უცნაურ რაღაცას აკეთებს, ნავით გადის გარეთ, ადის ზემო და გადაგებას იწყებს. ზირთადი მისი მიზანი იესო ქრისტეს არის არა სასწაულები რომელსაც იგი ახდენს, ამისთვის კი არ ჩამოვიდა, იგი ჩამოვიდა სასწავლო ქადაგებისთვის, ცათა სასწრაფველზე წარმოდგენა რომ შეექმნა მსმენელებისთვის და პარალელზე იმის დასამტკიცებლად რომ ეს არ არის შარლატანი, აი მაგიტომ აკეთებს სასწაულებს და აუცილებელი სასწაულები, იმიტომ რომ საჭიროება არის სასწაულებს, აი დავდომილები, ხეიბრები. წარმოიდგინეთ, დღეს ასეთი განვითარებული პლანეტაზე ვართ და რამდენი ავანტყოფი არის, ხო? ძალიან ბევრი ავანტყოფი არის და გადაჭედილია ავანტყოფები და რიგშიდაც დგას ხალხი წლობით ოპერაცია რო განიკურნოთ. წარმოიდგინეთ, მაშინ რა იქნებოდა. განვითარებული სამედიცინო ისენია ქვეყნებში და მიუხედავად ამისა, წლობით ხალხი რიგში ელოდება ოპერაციებს და თელი ისეკტებიან რომ ვერც აღწევენ მაქამდე. და მაშინ ხა წარმოიდგინე იესოს როგორ ებრალებოდა ეს ხალხი და ძალიან დამღლელი იყო ეს იმდენად დამღლელი ხანს გაწყვეტილი ნავში და სწინავს ამას ზეკერ როგორ არის აი რო არ გაჭყლიტონ გაერიდებ ერთ ისევ შემოვა მერე ის აი ხა აწყდებიან ყველა კუთხიდან დაიძრა ხალხი და ჩამოთვლილია ეს ადგილი სოფლები ქალაქები ხომ აი სადა ჩამოთვლილია ამ წიგში ეს მესამე თავში უკაცრავად და შემდგომ ამისა ნახეთ ნავიდან ადის ზემო და იწყებს გადაგებას და გადაგება რომელიც მარკოზი ხო ძალიან ისეთი დინამიური თხრობის ოსტატი არის აი ეს როგორ არის თითქოს რაღაც სიჩქარეები არა რომ წაიკითხავ ჩაირიხინებს ყველაფერი და შეკუმშული ფორმით ძალიან შემჭიდროებული ერთ თავში უამრავი ეპიზოდები რასაც უფრო გავრცელებითი ფორმა აქვს მათესთან გახსოვთ მათესთან სწავლებანი იესო ქრისტეს ეს სამ თავს მოიცავს მეხუთე მეექვსე მეშვიდე თავი საერთო სახელწოდებით ამ თის გადაგება რა ქვია აი აქ ეს ნახეთ მარკოზი რაზე ამახვილებს ყურადღებას იმის გამო რომ ადრესატი რომია წარმართული საერთოდ რომში განდევნილი ეკლესიის წარმომადგენელი რომში და არსებული ეკლესიები და აი ეს ითვალისწინებს ამ სტილს წარმართებისთვის რომაელებისთვის ეს სტილიც დაცულია მათ როგორი მოკლე პასუხებით არის და ძალიან შეკუმშული ფორმით არის და თან მოვლენას ცვლის და გადადის ერთიდან მეორეზე და აი იმავე წუთში ყისიერად იმავდროულად ესეთ სიტყვას ხარ იმავდროულად აი გადააბამთ ამას და დინამიზმი ილუზია ძალიან თვალსაჩინო არის ამიტომ შეიძლება ბევრმა ეს ვერ აღიქვას ასეთი დინამიზმი თხრობისა და დაიბნეს ამიტომ არის საჭირო სინოპტიკური სახარებები პარალელებით გავაღრმავოთ ჩვენ ცოდნა და ის ადგილები როგორც აქ არის მოცემული, როგორც არის მაგალითად მოციქულების არჩევა, მოწოდება უბრალოდ კი არჩევა მოუწოდა მოციქულებს თავად მაცხოვარი მოუწოდებს მოციქულებს შევატაროთ მათესთან და ლუკასთან შესაბამისად მეექვსე მეათე მათესთან მეექვსე ლუკასთან და არ დავიბნეთ სახელებზე ხო მოგახსენებათ რამოდენიმე სახელები ქონდათ ადამიანებს და როგორ იხსენიებენ ზოგ სამი სახელი ქონდა და ამას დაუკვირველი ადამიანი რო კითხულობს იმ წუთში იტყვის რომ წინააღმდეგობა აქ სხვა სახელი ქვეყს სხვა სახელი არ ქვია მაგალითად გააჩნია როგორ მოიხსენებ ადამიანს იმ ვითარებაში რომელშიც იმყოფება და თავად პავლეც ნახეთ პავლე რო პავლია სავლე მერე პავლე და იცოლება სახელები ასევე პეტრე სიმონად წოდებული სიმონი პეტრე და როგორ ხმარობს იესო ქრისტე რა კონტექსტში ხან ერთ სახელს უწოდებს ხან მეორეს ხო და ამას მივაქციოთ ყურადღება. ასე რომ წინააღმდეგობა გამორიცხულია ბიბლიაში, ეს ღრმად ჩაიჭედეთ. წინააღმდეგობას თუ წააწყდებით, ეს თქვენი თავიდან არის და ჩვენ თავში უნდა მოუძებნოთ გამოსავალი და გულისყურით რომ წავიკითხავთ ბიბლიას, გაგება შეიძლება ბიბლიური პარალელებით, ნუ დაგეზარებათ. და დასკვნებს, ნაჩქარებს ნუ გააკეთებთ, იმიტომ რომ შეიძლება ერთ შეხედვით ნახეთ რა სახელებს იძახის, იქ რა სახელებია. ხო, არის ერთი მოციქული სამი სახელი აქვს მაგას გამეკე და არ დაიბნეთ, ხო? სახელები არის რამოდენიმე პერსონაჟი ერთ და იგივე სახელებს ატარებს, ხო? ად მარიამი, მარტო ეს მარიამი კი არა, ძველ აღთქმაში ჯერ ერთი მარიამი ლათინიზირებული ფორმაა მირიამისა და მირიამი არის მოსეს და ლათინიზირებული სახელი არის მარიამი. ეს მირიამი ებრაულიდან, ხო? და ესე შემოვიდა მარიამი ქალი სახელი რო არის. რამოდენიმე მარიამი ვიცით ჩვენ? ერთი კი არ არის. და ასევე რამოდენიმე იუდა, რამოდენიმე იაკობი, არ დაგვაბინიო სამან სიმონი და ასე შემდეგ. ასევე მეფეთა წიგნებიდან იყო მეფეები ჩრდილოეთში და სამხრეთში ერთ და იგივე სახელები იყო და იბნევით. მაგრამ დაბნევა აი ეს იმას კი ანიშნავს, იქ შეცდომები არის. გულისყურით წაკითხვა მაგიტომ არის საჭირო. ყლა ჩვენ რო სწავლობთ მარკოს, რომელიც თითქოს მან გამეორებას აქვს ადგილი, იმიტომ რომ მათე ვისწავლეთ, შემდეგ ლუკაც ვისწავლეთ და იოანეც თითქოს აქ ახალი არაფერი არ არის. ვინ გითხრათ რომ სიახლის გულისთვის ვკითხულობთ ამას?
სიახლის გულისთვის კი არ ვკითხულობ, სხვადასხვა რაკურსით დანახული სხვადასხვა ეპიზოდები ის სად ვინმე რაც გამოტოვა. მაგალითად სინოპტიკურში ბევრი რამე მეორდება, ამიტომ არის სინოპტიკა, ხედვა, სინქრონული თანამიმდევრული ხედვა ერთ და რაღაცას, ხო? და ეს მათე, მარკოზი და ლუკა მოცემულ ფაქტ რეალობას როგორ დაინახავს და რას გაუსმავს ძირითადად ხას. ამიტომ ის რაზედაც ამახვილებს ყურადღებას ლუკა, მარკოსთან შეიძლება არ შეხვდეს, მაგრამ მარკოზი რაზედაც ამახვილებს ყურადღებას იქ არ შეხვდება. და ძირითადად მაინც ეს სამი სინოპტიკური არის. იოანესთან მსგავსი რამეები არ ხდება, ხო? მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ იოანესთან ქრისტე არაფერს არ აკეთებდა. ამიტომ ეს ოთხ თავი რო არის, ეს არის ერთიანი პიროვნების გამოვლენის კარგი დოკუმენტი, რომ ჩვენ წინ მოცემული იესო ქრისტე, ეს ის დაპირებული მესია ედემის ბაღში, ურებ ჩამოყრილ ადამსა და ევას ცოდვის გამო, განაჩენი და მერე გარკვეული პერსპექტივა, ხსნის პერსპექტივა, რომ რწმენით გამოატანა ადამსა და ევას. ხო და რამდენ ხანს ელოდებოდა კაცობრიობა ამას და ნანატრი დოც დადგა, ჯერ ჩვენ არ ვიყავით დაბადებული და ჩვენ ჯერ კიდე გზაში ვიყავით, როცა უკვე ეს შესრულდა, აღსრულდა. მესია მოვიდა და ცოდვილი ბუნება გამოსყიდული იქნა ჯვარზე, ეს არის ჯვარის მისტერია, რომ იცოდ არა პოციალის კინებით რომ დააპოციალებს საქართველოს ამჯორებს გონიათ იქიდან რამე გამო, რკინიდან აფილი არ გამოდის. გამორიცხულია. და აკვირეთ ახლა ძალიან საინტერესოა თანამედროვე იმას შევადაროთ რა ხდება ახლა ხმაში. აი დღეს მღვდლები ხომ ერთიდან არის მოწოდებული? აბა დააკვირეთ აქ მოციქულებს როგორ ქრისტე მოუწოდა ყველას. საქართველოში და სხვა ქვეყნებში ის დიპლომს დაამთავრებ კურსებს, აი სახელმწიფოს განათლების სამინისტროს მიერ დადგენ რაღაც ამ სასწავლებელს გაივლი შესაბამისად კურსებს, გამოცდებს ჩააბარებ, უცნაური არა? იესო ქრისტემ გამოცდები მიიღო ამებისგან. გამოცდებს იბარებ და ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები წერაკითხვის უცოდენ რომ მეთევზეები უცნაურია რა კრიტერიუმით მოუწოდა იესო ქრისტემ. ეს ჩვენ არ ვიცით. გამოცდები არ ჩაუტარებია, არც კონკურსი მოუწყვია. და რა შეაჩერა მხოლოდ და მხოლოდ 12-ზე, მეტი არავინ არისო? რატომ 12 რა სიმბოლური იყო? თუ 10 უფრო არასიმბოლური რიცხვია? არა, უბრალოდ ეს არის 12 კაცის ძალის ხმევა ღმერთის სიყვარულისკენ და ეს ვინ თუ არა ღმერთმა უნდა შეამჩნიოს. რადგან მოუწოდა ამას და 12-დან 11 უკვე აკეთებს იმ საქმეს, რომელსაც ქვია გავრცელება კიდით კიდემდე ახალი აღთქმისა და ის ერთი რომელიც გზაყვალარეული იყო შეცვალა წელიწყრით მათათიამ იცით მათე მათათ ესე ქვია არ შეგეშალოთ ეს ამისგან მებაჟისგან რომელიც საქმე მოციქულთაში უკვე კენჭისყრით შეავსებს 12 მოციქულის იმას პავლე თავიდან არ იყო მოწოდებული იცით თქვენ პავლე ეს ქრისტიანების დაუძინებელი მტერი იყო და აღმდგარი იესო ქრისტე უკვე აღმდგარი იესო ქრისტე ხდება პავლეს დამასკოს გზაზე როცა იგი მორიგი ტერორისტული აქტისთვის ემზადება იგი დაძდევდა ქრისტიანებს და ძალიან გულმხურვალედ ემსახურებოდა ოფიციალურ რელიგიას და გულგრილად უყურებდა ქრისტიანების ტანჯვას. სწორედ მოხდა სასწაული დამასკოს გზაზე ამის გული მოტრეალდა და მას მერე ეს იყო ყველაზე ძლიერი მოციქული. მოკლედ მოციქულებში ჩაეწერა. უცნაურია ხო? 12 მოციქული პავლე მიმომატოთ ამას, იუდა ამოვაგდეთ და ის ხო შეავსო მათათიამ. ესე იგი 13 გამოდის. ესე იგი რიცხვი 13. ცურ მორწმუნეებში რომ იმათ არის რაღაცა უბედურებად მიჩნეული, ამას ბიბლია არ ადასტურებს. ჯერდი 12 მოციქული და 13 იესო ქრისტე იყო. მერე ისევ იუდას ადგილს ერთი იკავებს 12-ია და ამჯერად უკვე 13 პავლე არის. რომელიმაც აი ნამხელდა შრომა გაწია და 27 წიგნში ახალი აღთქმა 27 წიგნს მოიცავს, აქედან 14-ის ავტორად ღმერთმა განაწესა პავლე. მოდემეთ ხართ ეს სასწაული არ არის. პავლე რომელიც დაუძინებელი მტერი იყო ქრისტიანების და აი ეს დოქტრინები რომელიც ჯერ აი ესე ყოველდღიური ცხოვრებისეული ეპიზოდებით გაჯერებული მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე, მერე ამას პავლე აი ამ დოქტრინად ნახცული წმინდა რასაკეთებს სწავლებანს და მისი გზავნილები სულ ეს არის რაღაცა დოქტრინალური სწავლებანი. სხვადასხვა ეს პირადული იქნებეს თუ საეკლესიო და ამას მერე გავეცნობით ხო წერილებში. ესე იგი უკვე დაწროლებით არის განფენილი ის თუ რას ასწავლიდა იესო ქრისტე. და იესო ქრისტე მოღვაწეობა კი ძირითადად დატვირთვა მოდის რაზე? ჯერ ერთი გაუთავებელი დავაკამათი არის რა საქმეს
რო აკეთებს იესო, იქვე დაესხმებიან თავზე. მოკლედ არც აცლიან საქმის გაკეთებას ხო? კი არ უხარიათ. არ გაახარა დამბლადად სემულის ფეხზე დადგომა ფარისევლებმა. ეტაკნენ და შაბათს, რატო დაარღვიე კანონიო. ამ დროს კანონის დამღები როგორ შეიძლება იესო იყოს და რომ წდაარღვიოს, მე შენ მიკითხავს, შენ წინ ღმერთი არის და ის კანონი მის მიერ არის შედგენ. მხოლოდ ვინც კანონს ადგენს, მას შეუძლია კანონი შეცვალოს. კანონები ადამიანის დადგენილი არ არის. ფიზიკური კანონები. არც ფიზიკური კანონები არ არის ჩვენ, არც ერთი კანონი რაც ხდება ფიზიკურ სამყაროში, ჩვენ დადგენილი არ არის. ყველა კანონები, ქიმიური, ფიზიკური, ფიზიოლოგიური და ასე შემდეგ, რომელიც გინდათ, ხო? ეს ღმერთის დადგენილია და არა აქ უფლება ღმერთს თუნდაც ამ კონტექსში დაარღვიოს კანონი. და შემოვიდეს მაგალითად ფიზიკური კანონი. ფიზიკური კანონის დაარღვევა არის, როდესაც მაგალითად გრავიტაციის კანონს არღვევს და წყალზე გაივლის. და როცა შენ ეს თავში გაქვს ჩაჭედილი, ეს ზღაპრათ არის აღქმული ან მითოწარმოდგენებით, ხო? და არ არის სწორე ეს. ასევე უცებ ერთი ადგილიდან მეორეზე რო გადადის, ამ კიდე ფიზიკური კანონის, ყველანაირი კანონის, ქიმიური კანონის დარღვევა არის მაგალითად წყალი ღვინოთ აქციო. თუმცა თანამედროვე ქიმიამ ეს მამაძალი მეღვინეებმა ძალიან ბევრი წყალით და შაქრით ღვინოს აკეთებენ. ამიტომ ასე რომ ძალიან ბევრი ქიმიური კანონების რღვევა ადამიანმა თავის გასაუბედურულად გააკეთა და უკვე თაფლიც ხელოვნურია, ყველაფერი ხელო, ყველაფერი ქიმიურია. აი ეს კი ნამდვილად დარღვევაა კანონებისა და ამ კანონებს ადამიანი რო არღვევს, თვითონ მოყვება ამ ხაფანგში. მაგრამ ღმერთი რო არღვევს კანონებს, ვინმე დაზარალდა ამით? ჯერ ისბრალდება რომ შაბათი დაარღვიაო, არ დაურღვია მას შაბათი, იმიტომ რომ პირდაპირ პასუხი რა არის კარგი შაბათის, ესე იგი სულის ხსნა არის თუ დაუყვა? კეთილის კეთებაა თუ ბოროტის? ხმებს გასცეს. ხო და რო იცოდეთ ამიტომ აგებს, ესე იგი შაბათი ადამიანისთვის შეიქმნა თუ ადამიანი შეიქმნა შაბათისთვის? მაინტერესებს რომელი უსრევს წინ. ამიტომ უნდა ვიცოდეთ რომ შაბათის უფალიც არის შენ წინ რო ლაპარაკობს მაცხოვარი და ამაზე არ უნდა გამოიკიდო ადამიანს. მერე ასევე რატო ჩაითვალა შრომა და თქვათ არადასვენებად ის რომ მოციქულები პურს იმაშვებიან ხელით ფშვნიან და ჭამენ და აუ როგორ ჭამენ ესენი შაბათ დღეს ასე ესე შრომა ჩაითვალა ისინი ხელმძღვანელობენ თალმუდის კანონებით რომლებმაც საქთო წერილი ღმერთის მიერ დაწერილი მათ კომენტარები დაურთეს და დაამატეს უამრავი რაღაცები და კანონები გაზარდეს და დაამატეს 613-მდე კანონი გააწამეს ხალხი და შაბათის მანძილიც კი გაზომეს ესე იგი თუ დაარღვევდი შაბათის მანძილს რომელიც დაახლოებით არის კილომეტრ საკლია რაღაცა დავამღოლოთ კილომეტრი თუ იმაზე მეც გავივლიდი ეს უკვე დაარღვევა იყო კანონის და იჟებოდი ხო და ამიტომ იძახის იესო ქრისტე კაცო ორმოში რო ჩაგევარდებათ ხარი ამბატკანი არა მოიყვანთო და ადამიანი რაოდენ აღემატება ხო ცხარს და ძროხა იქნება თუ ხარი ისენი დუმდნენ მოკლედ ვერაფერი ვერ გაიგეს და საერთოდ ისინი გაუგებრობას ემსხვერპნენ ფარისევლები. გაუგებრობას, იმიტომ რატო შეა ამ პიროვნებას? რა დააშავა? მოწმეები ვერ იპოვეს. რა და შური და ბოღმებია და ყველანაირად ესე იგი ეს სატანის სამსახურში იყვნენ. სატანას უნდა ყველანაირად დაებლოკა იესო ქრისტეს გამოსყიდვის ის აქტი, რომელიც ჩადენილი იქნა ჯვარზე დაკვრის დროს. ვერაფერი ვერ დააკლო. მაინც გაიმარჯვა იესომ და აღსრულდა მესამე დღეს აღდგა და სიხარულით შემოიტანა. ამ სიხარულის ტრანსფორმირებული მოციქულებს აღარაფრის აღარ ეშინოდათ. მანამდე როგორ კურდღლებივით იყვნენ, ყველა გაიქცა. ჯვარცმის დროს ასევე მანამდე პეტრემ რა გააკეთა, ვითომ ერთ შემთხვევაში რადიკალურად რო იცვლება მისი ფსიქოემოციური გამოხტომები იქ ბაღში, ხანჯალი იძრო, მერე ისევ ჩააგებინეს ყური რო ჩამოთავა მალქოს და უკვე სამჯერ სანამ ამალი ყიდა და რო გასცა, ისე აგანკალდა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. რა არის ადამიანი, როგორი მერყევი ესე რა? რა ფსიქოლოგიურად არის დაწერილი ესე რა? არაფერი ტყუილი არ. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ბიბლია თავიდან ბოლომდე ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა, რომელიც 66 წიგს მოიცავს, პირადად ჩემი აზრი თუ გაიგე, პირადად ჩემი აზრი, არსად ფსიქოლოგიური სიყალბე არ არის რა. მე მაგან გამაოცა. აი ფსიქოლოგიურად, ლოგიკურად, ფსიქოლოგიურად ვერ გამოიჭერთ, რომ აი ეს ტყუილია. აი ეს ესე ვერ მოიქცევა ადამიანი ეს. ძალიან რეალურია, ძალიან დოკუმენტურია. ეს არ არის რომელიღაცა სამხრეთ ამერიკული სერიალი, რომ ლოგიკური ისენი და ალოგიზმით რო არის წარმოჩენილი და გაგაბრუებს და ცხოვრებაში რო საერთოდ ასეთ რამე არ შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად არ არის სწორი. ფსიქოლოგიური სიყალბეები სერიალებში რამდენიც გინდა იმდენია.
ხომ? აი თუ ამ კუთხით შეხედავთ და ეს აღშფოთებულია კვალიფიციური მაყურებელი და ვისთვის არის ჯოგისთვის, აი დაბალი დონის ინტელექტივის საერთოდ გამოათაყვანო და იყო და გაართო რა, აი პენსიონერები და მიბმული არიან და ოჯახის წევრებით რო არის, სერიალი შენ ოჯახში შემოდა, გმირებიც უკვე როგორ არის, წლობით რომ იდის 100 სერია, 200 და 10 წელი, 20 წელი, აი იტალიური სერიალები, იგი დალასი რო იყო ამერიკული, საქართველოსიც გადიოდა, აღარ დაადგა საშველი, უკვე ოჯახის წევრებივით იყვნენ, ეს ყველაფერი არის ჯოგზე გათვლილი გამიგე და სიყალბე არის. ბიბლიაში ვერსად ვერ ნახავთ ეპიზოდ სიყალბეს. აი თუნდაც ეს რაღაცა ესეთი დინამიური ეპიზოდური თხრობა იესო ქრისტეს შესახებ მესამე თავში. ანუ იქნებ წაიკითხოთ ასე და თუ თქვენ რამეს იპოვით, ჩამაყენეთ საქმის ყურში, მაინტერესებს, იქნებ მე გამოგჩა. მე ვერსად ვერ ვიპოვე. ვერსად, აი ესეთი მითაც რო კრიტიკულათაც რო მიუდგე ამას. ეს ჩემთვის არის ეტალონი ეს წიგნი. ამ წიგნით ვამოწმებ ყველა მხატვრულ ლიტერატურას, კინოფილმებს და თქვენ წარმოიდგინეთ ადამიანს. ადამიანის შეფასების საზომით ჩემთვის არის საფრთხო წერილი. ჩემ წინ ვინ არის ეს მეუბნება, საკმარისია მოусმინო და ვერანაირად თავის ვერ გამიმართლებს, იმიტომ რომ ისეთი კრიტერიუმი მაქვს მე, რომ ამის წინაშე შენ ვერაფერს ვერ გააცხობ. ამიტომ არის კარგი ამის შესწავლა ისე, რომ ჩვენში აი ეს წიგნიდან გულში გადმოვიდეს და ჩვენი ლოგიკა დაიქვემდებაროს. ჩვენი ლოგიკა კიდე ისეთი რამე ლოგიკის კანონების ავტორი ღმერთია. ამიტომ ქრისტესთან როცა დაახლოვდებით, ლოგიკური კანონები ქრისტესთან დაახლოებული იმდენად ღვთისმიერია, რომ ჯერ შენთვის ხო კარგია და მეორე ადამიანისთვის მამხილებელი იქნება თუ იქნება და მეორესთვის დამამშვიდებელი. ესო ვერ ჯგუფს ამხელ და დანარჩენებს შვებას გორი და ნახეთ როგორი ლოგიკა აქვს იესო ქრისტეს, სრულ გამთლიანებულია. სულ ყველა არსად წინააღმდეგობა არ აქვს. ვერ გამოიჭერთ ამას რა, სიტყვებზე რომ გამოკიდება, არა, არა, ხილებულია ყველა. თუნდაც ამით ჩანს, რომ ეს ადამიანი არ არის. ადამიანის სახე, ფორმა და განსხეულებულია, მაგრამ არ დაგვაიწყდეს, რომ ღერთია. 100% ამის ჩამოჭრა ღვთიური რაღაცა ნაწილი და გადაგდება და დატოვება ადამიანს არანაირად სწორი არ არის, როცა ასე უყურებენ, ან შეშლილად მიიღე, ან კიდე ღმერთად, ან კიდე ადამიანად, ხო? აი ახლა ამ სამიდან არჩიეთ, რომელიც გინდათ. და უნდა გადააგდოთ ერთიც და მეორეც გარდა პირველისა, რომ იესო ქრისტე არის დაპირებული მესია. და თუ ეს დაპირებული მესია, მაშინ მე მაქვს პრობლემა. თუ ამის უკუგდებას მოვახდენ მე, მე ისევ რჩები ცოდვილ ბუნებაში. ვერ მიშველის ვერანაირი რელიგიური ფილოსოფიის კითხვა, ვერანაირი რიტუალები, რანაირი კარგი ადამიანიც არ უნდა ვიყო ამ თვალსაზრისით, რომ მე ყველაფერს ვასრულებ. არა, ეს არ ითვლება. ვასრულებ, გარწმუნებული ვარ, საქართველოს ძალიან ბევრი ასრულებს ყველაფერს. ამ ფლატისე ხომ არა ვარ ისეთი ახირებული კაცი, რომ 3 მილიონი ქართველი და ყველა ის არის. არა, იქ იქნებიან უმცირესობა, რომელიც გულწრფელად ასრულებს მითითებებს. მაგრამ რო დავეკითხოთ, ცუდად არის ის რა. არც სიხარული აქვს, არც არაფერი, ვერც აზროვნებს. შეშინებულია, გულგახეთქილი არის, რაღაცა ემოციური არის. და რა ვიცი, ეს დაგვავალა იესო ქრისტე. მან თქვა, რომ უფრო კარგი ვიყოთ, ვიდრე ვარ და რიტუალების შესრულებით რომ ვერ გავხდი კარგი? ვასრულებ ამ რიტუალებს, მოცემულ ინსტრუქტას, რომელიც განწესებული მღვდელი მიგვითითებს, რომელსაც თვითონ არ ასრულებს და მე დავიტანჩე. ესე იგი, ჯულის კანონით ვერანაირ გადარჩება. ეს ხო თქვა იესომ. იმიტომ რომ ჯული გვამხილებს, რომ ცოდვილი ვართ. თითოეული ქართველი, როცა თქვენ ინსტრუქციას ასრულებთ, დაუკვირდით, რატო ასრულებთ? თქვენ სახსნელად კი არ ასრულებთ, ადასტურებთ თქვენ ცოდვილობას. იმიტომ რომ თუ ცოდვილი არ ხარ, რატო ასრულებს ჯულს? იმიტომ რომ ცოდვილი ხარ. რატო ხარ სულმუდამ აღსარებებში? იმიტომ რომ გაწუხებს ცოდვილი ბუნება. ხო და ქრისტემ თქვა, არო, ყოველდღიური აღსარებებში იყავითო? ერთხელ მივიღეთ, მოვინანიეთ და მორჩა, დამთავრდა ამის რიცხვი, ოჯა, მშენებლობა ჩვენი სულიერებისა. და თუ გადაცდომას ედგება ადგილი ცხოვრებაში, ვწდებით იმავე წუთში ჩვენ იესოსთან გვაქვს ურთიერთობა, იმ მღვდელთან რაზე წავიდე, რომელიც ვერ გავიგე ვინ არის ესა, ხო? რატო ჩავაბარ იმას საჩოტები? რა უკვე აღარ არის ის დრო, რომ წავდგეთ ღმერთთან ყოველგვარი შამავლის გარეშე? აბა რა გააკეთა იესო? თუ ეს კაცი შამავალი არ არის ისე და შამავლად ისე მღვდლები და ცერემონიალებია, იესო ამაოდ მოსულა და გაკრულა ჯვარზე. ხედავთ, იესო ქრისტეს მიღებით უქმდება სახელმწიფო რელიგია. მე ამას დათმობს ვინ მე? გადახედეთ ხოლმე კათოლიციზმი რამ დიდარია და მართლმადიდებლობა და პროტესტანტების გარკვეულისა. ამას ვინ მე დათმობს? რა ასლაპარო, მაგის უკან ეკონომიკა დგას და კარგი ისენი გამართლებულია მღვდლები ბრჭყალებში ეკონომიკა, მაგრამ მრევლი რამ გამოათაყვანა?
არჩევანი გაქვს ან იესო ქრისტე მიიღე ან სახელმწიფოში მერე ყაჩაღების ბუნაკში მიდი და იქ ხატებს იამბორე არჩევანი შენი ან იესო ან შუამავალი სახელმწიფო რელიგია და მისი ბოთემკვლელები რომელი ჯობია მითხალით თავისუფლებისთვის იესო ქრისტე რა თქმა უნდა ხო და იესო ქრისტეს იღებ რა შენ მორჩა გაგაქვს თავისუფლ ამ ბორკილებისაგან ცერემონიალები რო ქვია და ნუ გიშინიათ რა ხო მიიღე ქრისტე ხო გახდი ქრისტიანი მაგრამ სიტყვით კი ნუ იქნები იყავი შემეცნებით თორე სიტყვით თუთიყუშიც გამიმეორებს რო ასწავლოთ მე ქრისტიანი ვარ იყვის თუთიყუში მე ქრისტიანი ვარ თუთიყუშები ხო იცი რა საჩადები ამოძახებს ჩვენ თუთიყუში ქრისტიანები კი უნდა ვიყოთ ცოცხალი გაცოცხლებული და თვისებრივად ახლები მე რო უყურებ ჩემს გამოცდილებას აი ცხოვრებისეული გამოცდილება იგულისხმება ადამიანთან ურთიერთობები სხვადასხვა ასაკის ხო გვაქვს რაც უფრო მეტი დაკვება ხანიერება ცხოვრებაში 60-70 წელი მეტი გამოცდილება გვაქვს ურთიერთობებში თუ კარჩაკეთილ ცხოვრებას არ იწევი 70 წელი ხო და თუ გატიხარ და აკრიფ ამას და გადახვდები რომ ძალიან ბევრი ადამიანები ვითომ კითხულობენ ვითომ ქრისტიანები არ და ელემენტარულში იჭრებიან რა აი სულ ელემენტარულში იმიტომ რომ ემოციით უსმენენ ადამიანებს. ისინი არ უსმენენ გონებით, ღვთაებრივი გონებით. ჩვენ ხომ ღმერთის შექმნილი ვართ, ესე იგი გონება ღვთაებრივი გვაქვს ჩვენ. მიწიერი კი არ არის. ის რაც ჩვენ გვაქვს, რაღაცა არა მატერიალური, ეს ღვთაებრივი არის. სული ღვთაებრივია. სული ღვთაებრივია უბრალოდ ის ანგელოზები, რომლებიც დაეცნენ. ის ღმერთის ქმნილებანი არიან, ის დაცემული არიან ამ ბოხის გამო. ამდენად ღმერთიდან ჩვენ რა გვაქვს ბოძებული? აი მისი მსგავსება სად არის? ის ახლა ჩვენ ხო ფიზიკურ მსგავსებაზე არ არის ლაპარაკები. ჩვენ არის ფიზიკური მსგავსების კი არის ყო ღმერთი. ის მოგვემსგავსა ჩვენ. ჩვენ კი არ დავემსგავსეთ ფიზიკურად მას, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ წარმოიდგენთ ღმერთი როგორია. ეგ არავინ არის ის. იმიტომ რომ არავის არ უნახავს ღმერთი იმ არსებით როგორიც არის. გამოვლინებები უნახია, თეოფანია როქვია და ასევე განკაცებული, განხორციელებული. განხორციელებული იესო ქრისტესთან დადიოდა ეს ხალხი რო ვკითხულობთ და თვით მხილველებმა ეს ჩვენამდე მოიტანეს. შესაბამისად ჩვენ ამ დოკუმენტს ვენდობთ და ჩემი რწმენა ჩამოკიდებული ჰაერზე კი არ არის. აი ამ დოკუმენტს ვენდობი რომლის გამო ძალიან ბევრი 2000 წლის მანძილზე ისჯებოდა და სიცოცხლეს წირავდნენ და ამოწმებდნენ ქრისტეს სიყვარულს, მარტვილები იყვნენ. მარტვილობა მაგას ნიშნავს, დამოწმებას. ბერძული სიტყვა მარტვილოსი, მარტვილობა, წამება, წამება კი არა წამება ფიზიკურად, აი მოწამება ესე იგი, მოწმეობას ნიშნავს, დამოწმება. აი შუშანიკის წამება ხო გახსოვთ? შუშანიკი კი არ ეწამა, ესე კი არ აწამებდნენ მან. მან თავის ცხოვრებით, ესე წერი იქა და ისე მე სხვა აზრს ავარ, დაამოწმავითომ ამ თავის ტანჯული ბუნებით რომ ქრისტე არის. როგორც აი ესეთი რაღაცა მხატვრული ლიტერატურის ის არის, მაგრამ ეს მაინც იაკობ ხუცესის აზრი ამ ქალზე. ესე იგი მარტვილები იყვნენ მთელი ისტორიის მანძილზე. ესენი გიჟები იყვნენ. თან ახლა რა ხალხი იყო რომ ჩამოთვალოთ რა? ჯერ მარტო სტეფანე რა დღირს ხო? სტეფანე რომ აღარა ვთქვა ყველა იმ მოციქულებს რომელიც ყველა ისტორიულად დადასტურებული პერსონაჟია და ყველა მოწამებული სიკვდილით გარდაიცვალა. ესე იგი იმ სიკვდილით, რომელმაც დაამოწმა იესო ქრისტე როგორც რეალობა. და ჩვენ ვიმყოფებით ისეთ საუკუნეში, რომ საერთოდ ისე გაზოლუქებული არის, გაამაყებული საზოგადოება ამ რაღაცა სულელური ტექნიკური მიღწევებით, საერთოდ ადამიანები ძალიან ტექნოკრატები გახდნენ, რომ გაამაყდნენ. და ეს ახლა გამოქვაბულის დროინდელი ვის რა თუნდა. და დოკუმენტიდან მოწოდებულზე იწყიან რომ იცი რა ეს ახლა მეცნიერება ეს მეცნიერული არა მეცნიერულია ბიბლია და თავში ხო გითხარით არა მეცნიერულია ნებისმიერი ისტორიული წიგნი ის რა მეცნიერულია ისეც ადამიანის დაწერილია ადამიანის დაწერილი რომელიც მოვლენების ცენტრში იყო თქვათ ჰორე ჰეროდოტე იყო მოვლენების ბერძენ სპარსეთა ომების იმაში იყო გარემოში და ეს ჩაწერა ხო ჰეროდოტემ ასევე როცა წერს რომელიღაცა იმ თავის მონაკვეთის ისტორიას მოწმე იყო ხო ეს იქნება ტაციტუსი ეს იქნება სვეტონიუსი თუ რაღაცე ასე შემდეგ ხო ასევე თანამედროვე ისტორიას როცა აგვიწერს რომელიღაცა პირველი მსოფლიო ომი მეორე მსოფლიო ომის ისტორიკოსი ის მონაწილეა ამისა ან უშუალოდ ომში მონაწილეობდა მე მეცნიერულ გზას დაადგა ვთქვათ ჰუმანიტარულ მეცნიერებას და ეს ფაქტების მხილველი რო იყო იმანეს მოაწესრიგა და ჩაგვიწერა ხდებით? ეხლა რატომ არ უნდა მივიღო მე თუ ამას იღებთ იესო ქრისტე ვინც თვით მხილველებმა ნახა და ჩაწერეს ეს. თანაც ავტორი სულიწმიდა. აი ეს რატომ არის არამეცნიერული და
რატომ არის მეცნიერული საქართველოს ისტორია? იქნებ ამიხსნათ. საქართველოს ისტორია მეთვმეც რომელიც წყება მე7 საუკუნე ძველი წელთა აღრიცხვით, აი სადღაც მე3000 წელულის დასასრული საქართველოს ისტორია ავტორთა კოლექტივით არც ერთი ავტორთა კოლექტივის მონაწილეს არ უცხოვრია და არ ყოფილა თვითმხლელი მოვლენებისა, რომელიც აღწერა მათ. რით ხემძღვანელობდნენ? წერილებით. ახლო მომენტი, ვინც აღწერდა იმას, ვთქვათ, სამეფო კარის ისტორიკოსმა ჩაწერა რაღაცა და ჩვენამდე მოაღწია იმან. მე-19 საუკუნის, ვთქვათ, პიროვნება, რაღაცა მოვლენები ჩაწერა თვითონ. აი ესენი შეკრიბეს ყველაფერი ერთად, გადაამუშავეს და მეთოდოლოგია მარქსიზმი, მარქსული მეთოდოლოგიით მოაწესრიგეს და სახელმძღვანელო გამოაცხეს. და აი ამას რო კითხულობ შენ, ნიშანი უნდა მიიღო და გამოდიხარ, რომ შენ რწმენით იღებ საქართველოს ისტორიის გმირებს და ცთაში ისინი არ გეძლევა. ცთაში არავის არ ეძლევეს. არავინ არ ვიცით, როგორი იყო რუსთაველი. არავინ არ ვიცით, როგორი იყო თამარ მეფე. ღოღარ გონე თამარ მეფე ის იყო გელათის იმაზე ფრესკარუარი. ის კაც უფრო გავს. და რუსთაველის იმას არ ემთხევა რა ლამაზი იყო, ხო? ხოლო რომელი ფრესკარია? ანის დავით აღმაშენებელი რა გაფანჩრული რაღა ისა ფუჩვაშვილი და რაღა ის რო შეხედავთ რა რაღაცა ფოხოხი რა. რა ვიცი ეს რა არის? ეს ხო ფანტაზიით არის დაწერილი, ვინც თვითმხილველი იყო მაგისი და მის თავში აირეკლა და ხელოვნების ფრესკის სახით ესე შემო. ეს არ არის დოკუმენტური სურათი. ეს არ არის კამერით აღებული. და როცა მხატვარი ხატავს, ახლა ისეთი იყო მეზობე, როგორც ფიროსმანს აქვს დახატული? იმიტომ რომ ხელოვნებას არ აქვს დანიშნულება ასახოს პიროვნება ზუსტად ისეთი, როგორიც არის. ზუსტად ისეთი. ой არის ესეთი ბოქები როცა ასე კლასიკოსები აკეთებდნენ მაგას მაგრამ ყველა ხომ არ არის კლასიკოსი მაგალითად პიკასოს სურათები რო ნახოთ გულ გაგისკდებათ ადამიანს ხატავს და ადამიანის გარდა კუბიკებია ხო და დააწერს სამი ხალი და რაღაცა აბსტრაქტული რაღაცებია ეს უკვე სხვა რაღაცა არის ეს უკვე ხატვრის ფსიქოლოგიური და შინაგანი წვდომა იმ რეალობისა რომელი რეალობაც არაკმაყოფილებს რომ ეს იქნას დატანებული ტილოზე და შედის აი ესე როგორც რედგენი არში და ეს გამოაქვს გარეთ. წერლობაში იგივე საკეთებს კაპკა. კაპკა მაგალითად ისეთ რაღაცას ხედავს, რაც თვალით და ყურით არც დაინახება და არც მოისმინება. რაც ადამიანში გრძნობებში არის, ამას იჭერს. აი ესეთი მაგალითი რო წარმოვიდგინოთ, კაპკა რას ხედავს? ბევრჯერ მითქვი ეს მაგალითი, რომ გავა თვალსაჩინოთ, რომ კარგად გავიგოთ კაპკას პარაბოლები. ეს პარაბოლების ოსტატია კაპკა და ესეც ბიბლიიდან არის ნასესხები, რო იცოდეთ. ხოეს იგავების ოსტატი იყო კაპკა. პარაბოლა არის მისი მეტამორფოზა. ასევე ის ნოველები პატარა ძერა და ასე შემდეგ და კაცი კაცს რომ ვერ მისდევდა, სადაც ადამიანების დამალული ისენია გამოტანილი ამ წერლის თვალით. რედგენივით გავიდა და სიყალბე გამოიტანა გარეთ. და ასეთი ილუსტრაციით გაგაგებინებთ. მაგალითად, ჩვენ ხედავთ დავრდომილ ხმარს, ავატარის და გვერდზე უზის ცოლი. შევიდა ადამიანი და რას ხედავთ ჩვენ? როგორ მსრონველი არის ეს ხალი, როგორ ეფერება, სიტყვერად აჭმევს რაღაც ყველაფერი და შემიმუშავდა აზრი მე რიგით ადამიანს, ბიჭო როგორ ყარებია ცოლს ხმარი. ახლა კაპკა შედის აქ, ხო, კაპკას თვალები. კაპკამ რა დაინახა, რასაც მე ვერ ხედავ. კაპკამ დაინახა ის, რასაც მე კი არა, ვერან ვერ დაინახავს. მან დაინახა როგორ აღჩობს ხალი ხმარს. აი ეს არის კაპკას შემოქმედებაში. ეს არში წვდომა. ხო და ამით არის ის ძლიერი. ადამიანი ხო ყველაფერს მალავს. და უნდა ლამაზად წარმოადგინოს ყველაფერი. მხატვრულ ლიტერატურაში ეს არის რეალობის და რაღაც გარკვეული წარმოჩენა მხატვრისა და ლიტერატურის ფსიქოლოგიის გათვალისწინებით. ბიბლია ასეთი არ არის. აი პარალელებს მაგით ხარ. ბიბლია არის დოკუმენტი. ეს არ არის ფორმა ლიტერატურული, თორემ ლიტერატური იდეით არ არის. ფორმა. მხატვრული ლიტერატურა ფორმითაც ლიტერატურა არის და შინაარსით იდეით ლიტერატურა არის. ხოლო რეალიზმის გადამუშავება. ბიბლიაში რეალიზმი კი არ არის გადამუშავებული და მარკოზმა კი არ გადაამუშავა იესო ქრისტე როგორც პერსონაჟი და თავის თავში აირეკლა ესა და მე ისა გაყვა გმირს და თვითონაც მიყვებოდა და დაგვიხატა იდეალური სახე ერთი რელიგიური რეფორმატორისა. ეს თუ ესე გავიგე ეს რატომ ამის კითხვაა? ჩვენ წინ ისეთ სხვადასხვა სვანაირი სტილია ბიბლია როგორც სტილიც რო წავიკითხოთ გაგაოცებთ. სრულიად განსხვავებულია წიგნებისაგან. და ძალიან ნადვილია თუ დებილია რა რომ ნახოთ რომ ამის ავტორი არ შეიძლება ადამიანი იყოს რა. ადამიანები ესე არ წერენ. ადამიანები არ წერენ ეს. აი უძლურის დღიურები აქვს ვასაცეს ხო? ახლა წაიგეთ ხათ იქ უძლურის რა მოგახსენოთ? ეს არის ქედმაღლური ადამიანის ბოდვები რაღაც გარკვეულ მოვლენაზე. აღსარება აქვს ტოლსტოის. აღსარება ბევრმა დაწერა ახლა მოდაში იყო აღსარება რუსოსი, ავგუსტინესი, ტოლსტოისი. ბევრს აქვს მაგრამ ძალიან ბევრში აღსარებაში თვითონ ეს პიროვნების
ისა ჩანს, კაი ტიპობა. ამ ჩემი თავგადასავალი არ გაგიწერეთ ლის. რაბა საკითხიათ. ესე იგი ადამიანს მიდრეკილება აქვს, რასაცყვება იმაში თავისი თავი ფონი სოციალური და კარგად წარმოაჩინოს. ასეთი რამე ბიბლიაში არ არის. ნახეთ, იესო ქრისტე წარმოჩენილი არ არის როგორც იდეალური პიროვნება, რეალური პიროვნება, რეალური. როგორი ძუნწი თხრობა არის. ეს არ არის რომანისტის თხრობა. არც კაპკასებური ხედვა არის ეს. ხო, კაპკა მწერალი არის და მწერალი ყალბ ცოლქმრულ სიყვარულს აღწერს. და ამით არის საინტერესო და დაგვაფიქრებს. ეს სიყალბე ხო მაღალ დონეზეა, მაგრამ ფარისევლები. ეს ფარისევლები რა, ღმერთის მაგარი მოყარულები არიან? და ამათ აინტერესებთ ახლა რომ საზოგადოებაში არ იყოს მოტყუებული ხალხი ქრისტეს მეშვეობით და შენი სასწაულები და დევნე ამ ეშმაკებს რითი ბერძებულით. ეს რო გამოდევნე, უცნაურის იყო თვით დემონები აღიარებდნენ რომ ღვთის ძეს უწოდებდნენ იესოს. დემონები, უცნაური არ არის? მაშინ იტყოდნენ ჩემი არი ხარ, ბელზებული ხარ და რატვინია ქასე ადამიანს, რამე გამოცვლილია ქონია. დახარებას თუ ჩვენ კარგად ვკითხულობთ, ჩვენ ასაშენებლას უნდა წავიკითხოთ. თავის გამოსაჩენად კი არა, რომ მე ბიბლია წავიკითხე. მეცი მორწმუნე ვარ. ჩვენ მორწმუნებით კი არ უნდა ვიტრაბახოთ. არ შეიძლება წმენით ტრაბახი. წმენა უნდა გამოვლინდეს აზროვნებაში და ქმედებაში. გახლა არ გვლინდება არსად და რანაირად. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი ლაპარაკობთ არ ახლა აბსტრაგირებული ჩემგან სხვა. არა, მე ლაპარაკობ ახლა პირველ პირში. მეც მორწმუნე განასიტყვით უნდა ვიყო. ჩემი წმენა უნდა გამოვლინდეს აზროვნებაში და პრაქტიკ მოქმედებაში. ყველა ნიუანსში. ყველა ნიუანსში ყოფით საყოფო ცხოვრო მოვლენაში. აი ამის 100% გამხორციელებელი იყო იესო ქრისტეს დაზრდენ. და ასე მოციქულები. თლიანად კონფლიქტში მოდიოდა საზოგადოებასთან, იმიტომ რომ საზოგადოები სხვა კრიტერიუმით ცხოვრობს. აი მაგალითად საქართველოსი რატომ არის რომ არ მიგიღებენ როცა ქრისტიანი ხარ? თვით ოჯახის წევრები არ იღებდნენ იესო ქრისტეს რო იცოდეთ. სანამ არ აღდგა მართლა არავინ არ მიიყო ეგა. ძმებმა განსაკუთრებით და ამ დროს აღდგარი იესო ქრისტე უკვე ნახეთ სულიწმინდა რასა ორივე მიძმას ნახევარი ძმა უწოდებ თუ გინდა და აი ეს ტერმინი არ მომწონს მე ნახევარი ძმა არის ნახევარი ის მთლიანი. ხო, ღმერთის არის სიცოცხლე და ჩემ ლექსიკონში არ არსებობს ნახევარი ძმა და ნახევარი და. ხო, ან ძმა არის, ან არ არის. აი ეს ორი იაკობი და იუდა ეს არის მარიამის შვილები. გააგებინეთ ამას კათოლიკებს და მართლმადიდებლებს. და რამდენი მართლმადიდებელიც თქვენ მორწმუნე გაუწდება, არა, მარიამს იესო ქრისტეს გარდა არავინ აღარ ყოლია. ესე იგი ეს ცოლი იყო იოსების და საწყალი იოსები ანანის მცეცეოთა. აი რა კარტინიზმი ესა? რანაირად კაცო? და მახსოვს ამას ფსიქოლოგიური, სექსუალური კუთხითაც გავაანალიზეთ და ესე ესეთი არგუმენტებით გავანეიტრალე ტიპი, რომელიც იცავდა მარიამის უბიწოებას ქრისტე რო ყავდა მე რა უბიწო იყო მისი საქალწული აპკა შიგნიდან გარეთ გაიყვა. საქალწული აპკა ეს დეფლორაცია მოხდა შიგნიდან, იზნუტრი. ხო და ეს რა უბიწოა მაშინ? მე ვერ გავიგე. თან მარიამი არ იყო ვთქვათ უბიწო იმ გაგებით რომ ცოდვილი ბუნება არ ქონდა. მარიამი ცოდვილი იყო. იმიტომ რომ ის გაჩენილი იყო იმ საშუალებით და ფორმით ჩვენ როგორ ვჩდებით. ამიტომ მარიამი რატომ ამოირჩიეს კაციშვილმა არის ის. აი ეს ზუსტივისა, მაგრამ გენეალოგინა თუ მიხვდები ძალიან ადვილი ამას პასუხი გავცეთ რატომ. ჯერთი იუდას შტოდან გამოდის იესო ქრისტე. ორივე მარიამიც და იოსები მაგ შტოდან მოდიან. ამიტომ ამას კარგად გავიგებთ მათეს გენეალოგიში და ლუკასთან. ერთი ერთიდან არის, მეორე ორივე არის, საიდან მოყვება დავითის ხაზი არის. დავითის შვილები ორი. სოლომონი და ნათანი. აი ეს თუ არიცით, არაფერი არ გამოვა შემოკარგებო. მარიამი ისეთივე ცოდვილი ბუნების იყო როგორც ჩვენ. ასევე მარიამს სჭირდებოდა მხსნელი როგორც ჩვენ. მაგრამ მარიამი მე აირჩია, ეგ არ ნიშნავს ეს წმინდანი გახდა და ჩვენ უწმინდურები ვართ. და შესაბამისად ამის მერე მარიამს ახალგაზრდა ქალი იყო და რატომ არ შეიძლება თავისუფლად ავდეს ქას იმ დროს 5-6 შვილი, როცა ლევან ვასაძეს რაღაცა 20 წლის განმავლობაში თუ 10 წლებში 8 შვილი ყავს. რატო არ შეიძლება? თან ერთი ქალისგან. ახლა 2 და 3 ქალისგან რო ყავს არ არის პრობლემა, ხო? თითო-თითო ის და ერთ წელიწადში სწრაფად გამრავლდება, მაგრამ ვასაძეს ერთი ქალისგან 8 შვილი ყავს და 50 წელს არის თვითონ. ახლა წერი აი მაშინ სახარებაში თუ მარიამი ქრისტეს მერე რამდენი ხანი იცოცხლა? ან რა, ბერახჩუა კაც გაყვაცოლათ, რომელსაც არაფერი არ შეუძლია? ამიტომ აი ეს არგუმენტები ძალიან უსუსურია, რომ
მარიამი ახალგაზრდა გოგონა ქალი იყო და ის მოხუცი კაცი მოკვდა და ბავშვები არ ყავდა და ან კიდე გერები იყო ეგ იაკობს გაყვა მარიამი ხუთი შვილი ყავდა და გადა აგერი ეს არის ყველაფერი ფანტაზიები საღთო წერილი ამას არ ადასტურებს აგერ წერია პირდაპირ აი მესამე თავი მარკოზი ხო აგერ მოადგნენ კარზე და დედა ძმები დევი გარეთ გელოდებიან გარეთ არიან წაყვანაუნდათ გაყოჯავენ და გახსოვთ რა პასუხს თემს ესე არიღებდნენ ოჯახის წევრებიც არიღებდნენ რომ გავიდა გარეთ არავინ არის ეს რასაკეთებს გაიხსენეთ იოანესთან ქორწილი კანაში აძამაიმე როგორ ასეუნებ წადი რომ რა გააკეთე რაღაცე სამე თუ მართლა რაღაცა შეგიძლია გადი რამე გააკეთე სახში კონფლიქტია მაგრამ როგორც გითხარით ბიბლია არ არის ფსიქოლოგიური რომანი ეს არ არის რომანი რომელიც მწერალი გმირის სამშვინველს მოგვითხრობს თავისი ფსიქოლოგიური განწყობით როგორც არის მაგალითად შარლ ბოვარის ისტორია და ემა ბოვარის წიგნიდან მადამ ბოვარი ეს არ არის არც ჰარი ჰალერის ისტორია რომელიც ჰერმან ჰესია ეს არ არის ბიბლია ესეთი ამიტომ გამიჯნეთ რა თუ თქვენ ლიტერატურული ფორმის წყეობაში ხართ აი ეს გადადის კითხვის პროცესში და დაბრკოლება იქნება განთავისუფლდეთ აღქმის პროცესში და თქვენ წმენით ღმერთთან გაქვთ ურთიერთობა კითხვის პროცესში განწყობა ისეთ უნდა ქონდეს რომ თქვენ ღმერთთან შეხვედრა რა მოგიწევს ერთადერთი გზა ღმერთთან ჩვენი შეხვედრა არის საღთო წერილთან გაცნობა სხვა გზა არ არის სულ ტყვილა და ყალობთ ამ ტაძრებში რა ეგ გააუქმა გააუქმა მეორედ მოსვლამდე ამას აზრი აღარ აქვს უბრალოდ შენობას აქვს მნიშვნელობა შეიკრიბოს ადამიანს და ღვთის სიტყვა მოისმინოს ახლა რასაც საქართველოს სამღვდელოება აკეთებს ქადაგება ქვია იმას რაც ეგენ დასავლეთის გინება ამერიკის გინება რუსების ქება ეს ქადაგება ახალი აღთქმისა აბა მოუსმინეთ უგლე ამოყარეთ აბა სად არის მათ ქადაგება მოხსენება საერო პარტიული ნომენკლატურის მოხსენებისგან არაფრით არ განსხვავდება იაკობის გარდა წვერი მოშვებული როა რაღაცა რო შეგაშინებს რა და რას გვანან ეს კაბა ჩაცმულები რაღაცნაირად ჯოხე ვითო იბღვირებიან ისე ბღვირები შეჩემის გადარეკილო შენი წარსული მაინც არ ვიცოდეთ ნახევარზე მეტი კრიმინალებით არის სავსე სამღვდელოება პედოფილები და გამოფინეს მაგრამ მაინც ეს ბოთეერი არიღებს ამას ხო და რისხვაცაც დაიმსახურებენ ჩვენ კი გავემიჯნოთ ამას და ღმერთ შევიყაროთ და ეს რომ შეგვაყვარებს ყველაზე უღირს ადამიანებსაც ისე კი ოხრათ არის უღირსი ადამიანები ჩვენ სირგულე ამიტომ რომ დავძლიოთ ეგ ამიტომ ჭირდება ეს რომ დამაძლევინა ღმერთს და შემაყვარე შეუყვარებელი ადამიანები იმიტომ რომ ტანჯავს ეს ჩვენ რა ტანჯავს ჩვენ წინ არიან ადამიანები რომ მართლა არ არიან შესაყვარებელი იმ ნერვებს გიშლის ახლობლებიც შეიძლება ხმარიც ცოლიც მეზობლებიც აბა დაფიქრეთ იმიტომ რომ მართლაც შეიძლება თქვენ უფრო უკეთესი იყოთ ვიდრე თქვენ წინ არსებული საზოგადოება მაგრამ ეს არ გვაძლევს გამართლებას რომ შევიზიზღოთ ის ამიტომ ღმერთის გარეშე ამათ ვერ შევიყვარებთ არა დაუცილებელი ამის შეყვარება შეყვარება მტრის გვასწავლა იესო ძალიან ძნელია მაგრამ არა შეუძლებელი ამიტომ ეს რომ დავძლიოთ იესო ქრისტეს უნდა გაუხსნათ კარები და სული წმინდის სახით უნდა შემოვიდეს ეს მან თქვა ამიტომ სულ თქვენთან ვიქნებიო არ დაგტოებთ ობლებად გავალ ადგილს ვამზადებ თქვენთან დამელოდეთ თან რა 10 დღე ლაპარაკი არა 10 დღეს დავლოდება ხო 50-ე დღეს 40 დღე რო დადიოდა ამასთან საქმე მოციქულთან მეორე თავი გახსოვს 10 დღის მერე მოხდა რა შეხვედრა მესამე ჰიპოსტას სული წმინდის მოფენა ხედავთ სული წმინდამ აირჩი ეს ხალხი ღმერთმა აი ახლა შიოლაშვილი ვისი არჩეულია შიო ვისი არჩეულია მან რა არის რე ან კირილე რუსეთში და კირილეს მონარუ არის შიოლაშვილი. თქვენ ხო იცით რომ რელიგიური მით ჩვენ მონები ვართ. რუსეთი არის ლიდერი და დამონებული საქართველო. ერთ მოწმუნე და რა. ამ დროს აგინებთ ამ რუსებს და ვერაფრით ვერ ჩავწყვეტ რაც სატანური ურთიერთობა მაგასთან. რელიგიით ჩვენ გადაფსკვნილი ვართ რუსეთთან და რას აგინებთ მე ვერ გავიგე. აი ეს არის წინააღმდეგობა რა თუ არის. ამიტომ ხმას ვერ დამოაღებინებთ მართმადებელ ყდეს რუსებზე ცოტს. თუ დააკვირდებით რომ რუსებს თუ აკრიტიკებს ჩვენ ეს არის სეკულარი ლიბერალი ახალგაზრდობა და მასთან მიმული პარტიები. მაგრამ მართლმადიდებლებისგან თქვენ რუსების კრიტიკა მოგისმენიათ მაღალჩინოსნებისგან? მე მომისმენია დასავლეთის გინება და რუსების თუ არაქებენ ჩუმად არიან. არ არიან მამაძაღლები? იმიტომ რომ იციან რომ მათ კავშირი აქვს რელიგიური სატანული კავშირი კრემლთან, კირილესთან, კრემლი კირილესე, ხო? ხო და სეკულარები კი განდგომილი არიან. უცნაურია სეკულარიზმით კონფლიქტში შევდივართ რუსებთან და რელიგიურად ძმები ვართ. ახლა ეს წინააღმდეგობა არ არის? და წინააღმდეგობა ცხოვრებაში დავინახოთ, ბიბლიაში ნუხედავთ რა. ბიბლიაში წინააღმდეგობა არ არის. ბიბლიაში არის თანამიმდევრობა. ღმერთი ველაპარაკება, ის გადაგვჩენია ჩვენ რომ მივიღოთ ეს როგორც უპირობო. არანაირი ცდას შემოწმება ამას არ ჭირდება. თქვენ ახართ შემოწმებელი თქვენი ამისა
სწავლის პროცესი მოდმევი კითხვის პროცესი ესასწავლი მოხდება. მხოლოდ სწავლის ეს აუცილებელი ლოცვა რომ ღმერთი დაიხმარეთ რომ თქვენი დახურული კარები გაიღოს. ლოცვა აუცილებელია. ლოცვა განაიმისა უმაღლესი მომაწყე. ეს ახლა кайთ რა. ან ისე სამშაო მასოვნი. ან ის მომირჩინე, ეს მომჭი. ბჭო, ექიმბაში კი არ არის მარტო ქრისტიანი. ამის დანიშნულება ის კი არ იყო მოსულიყო ექიმის როლში. მაშინ რას გააკრეს ჯვარზე მე ვერ გავიდი. ამის დანიშნულება ადამიანის ცვლილება არის, აღორძინება არის. ეს კი სასწაულია. ამ სასწაულს ადამიანი ვერ ახდენს და არის ჩვენ მიმყოფებით სასწაულ პლანეტაზე. რეალურად შეიქმნა ეს. დარვინისტები გადამიგდეთ რა, მარქსისტები, დარვინისტები, კომუნისტები, მატერიალისტები, ეს გვერდზე გამიწიეთ რა. ვერაფრით ვერ დამაჯერებს ათეისტი დარვინს. რა საკუთნობა ათეისტი? რწმენას. დარვინმა რა საკუთნობა როცა იხილავს რაღაცას და დაჭყაფნა ის სულელე? რწმენას. იმიტომ რომ ცთაში გვეძლება ეგა, რომელმე ცთაში მოგეცათ რომ რომელი მაიმუნი გაადამიანებულა მითხარით. რა, მანდამაინც 4 მილიარდი წელიწად უნდა დაველოდოთ. მე რე მიში ამოწმებს ამას. მე ახლა ვარ. ცთაში გვეძლება ჩვენ რომ ჩვენი წინაპარი მაიმუნია. აა, მაიმუნი მაიმუნია. მაიმუნი არასოდეს არ გაადამიანდება, მაგრამ ადამიანი კი გამაიმუნდება. თავისი ქცევებით ღმერთს რომ მიატოვებს და იმიტომ ავარტ პლანეტა მაიმუნების გალიას რო დაემსგავსა და მაიმუნებივით რო ვკინკლავთ, ხო? გაცხოველება ადამიანში არის, მაგრამ ცხოველში გაადამიანება არ არსებობს. დაცემა სწორედ ამას ქვია, დაეცემე და ცხოველი ხარ. სხეულიც კი უკვე ემსგავსება ცხოველს და განუვითარებელი ინტელექტუალურად გამართ წმენით და და ისეთი ადამიანები უნდა ნახოთ აბორიგენები როგორ არის და აი ამას ამსგავსებენ მაიმუნს. ის პირიქით ადამიანი ისე დაეცა რომ მაიმუნს მიემსგავსა, თუმცა მაიმუნი მაინც არ არის. არც ერთი ადამიანი მაიმუნი არ არის. მაიმუნს კი დაემსგავსა ყველანაირად. იმიტომ რომ დაეცა. დაეცა ჩემო კარგებო ესე დაცემა ეგ არის ხო? და საიდან დაეცა სატანა? ასევე ცოდვა დაცემა სწორედ საშინელებაა და აი ეს დაცემული ადამიანი წამოაყენა ღმერთმა რომ ისევ აგვიყანოს იმ სიმაღლეზე, სადაც მას აღარ ეუხერხულება თავის შვილს შვილი უწოდოს და ნახეთ მიგვიღო თავის ოჯახში და გითხრა, შენ ჩემი შვილი ხარ, დღეს გშობე. მართლაც ეს უნდა ვთქვათ, ხო? ერთ-ერთი ფსალმოინდა ხო? მართლაც ღმერთმა თუ არ გშობა, ჩვენ ძველი ადამიანები ვართ ღმერთს დაშორებული, მაინც არ ვიქნებით ცხოველთა სამყაროში რომ გადავალთ იქით, მაგრამ სამუდამოდ კი ღმერთს დავშორდებით, რომელიც მეორე სიკვდილი. ამიტომ მადლობა ღმერთს, რომ ეს აგვარიდა, თავისი ძის ჯვარზე გაყრით და ახლა ჩვენზეა დამოკიდებული რა არჩევანს გავაკეთებთ. არ გავიმეოროთ ედემის ბაღის არჩევანი. იმ არჩევანმა დაგღობა და თუ ეს არჩევანი აქ განმეორდება, სამუდამოდ ვეღუპებით ჩვენ, დაქრობით არ გავქრებით. ყველას უსურვებ ქრისტე გაეცნოს ისე, რომ სწორი არჩევანი გაეკეთოს სული სახსნელად. დიდი მადლობა მოსმენისათვის და დაგემშვიდობებით.